მოგებისამ 30 მარტის საქმიანი დილას ორშაბათს დილიდან BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად ვიწყებთ ტემა პირველზე. სამგრელოს ტერიტორიაზე საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილებამ შეზღუდულია რეგიონის მუნიციპალიტეტის შესასრულებში დამატებით ბლოკპოსტები დგას რეგიონში მკაცრი კონტროლი სახელმწიფო კანცელარიაში აფხაზეთის რეგიონში გართულებული ეპიდემიოლოგიური ვითარებით ახსნეს. ირაკლი ჩიქოვანის თქმით, სამგრელოში დამატებით საპოლიციო ძალები იქნება მობილიზებული, ასევე მკაცრად გაკონტროლდება საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში უკვე მოქმედი ყველა შეზღუდვა, მათ შორის სხვადასხვა ობიექტების ფუნქციონირება და შეკრებები. ზუგდიდის მუნიციპალიტეტში მერის გადაწყვეტილებით სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფებისათვის პირველადი მოხმარების სასურსათო პროდუქტების გაცემა დაწყებულია. მუნიციპალიტეტიდან ამბობენ, რომ სასურსათო კალათა მარტოხელა დედებს, მრავალშვილიან ოჯახებს, მარტოხელა 60 წელს გადაცილებულ ხანდაზმულებსა და შინმოვლის პროგრამაში ჩართულ ბენეფიციარებს გადაეცემათ. გრძელდება მოქალაქეების ჩართულობა სოციალურად დაუცველი მარტოხელა მოხუცების დახმარების აქციაში დედაქალაქში თბილისის მერისა და საქართველოს წითელი ჯვრის საზოგადოების ორგანიზებით. ამ კამპანიის ფარგლებში მოქალაქეებს აქვთ საშუალება, რომ ჰიპერმარკეტების ქსელებში შეიძინონ პროდუქტი, რომელსაც წითელი ჯვრის მოხალისეები დააფასებენ და რაიონული გამგეობების თანამშრომლების ჩართულობით ხანდაზმულებს დაურიგებენ. სოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ საქართველოს ეკონომიკური მართვის და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებისათვის 45 მილიონი ევროს ოდენობის დაფინანსება დაამტკიცა. ეს ინფორმაცია თავად სოფლიო ბანკის მიერ არის გავრცელებული. საფინანსო ინსტიტუტი განმარტავს, რომ პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს საქართველოში მიმდინარე რეფორმების განხორციელებას ინკლუზიური ეკონომიკური ზრდისთვის მნიშვნელოვან სფეროებში. ის ასევე დაეხმარება ქვეყანას შეამსუბუქოს COVID-19 პანდემიის ეკონომიკური გავლენა. შეერთებული შტატები საქართველოს ჯანდაცვის სფეროს დასახმარებლად $1,100,000 გადასცემს დაფინანსება ლაბორატორიული სისტემების მომზადება, ეპიდემიოლოგიური გამოკვლევები, მეთვალყურეობა, ტექნიკურ ექსპერტთა დახმარება და მომზადება, ინფორმაციის გაცვლა და ასე შემდეგ იქნება ამ თანხის მთავარი სამომხმარებლო მიმართულებები. ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი ალექსანდრე ძნელაძე ამბობს, რომ ცეცხლების უმეტესობამ ბანკების მიერ შეთავაზებული სამთვიანი საშეღავათო პერიოდით ისარგებლა. მისი განცხადებით ზუსტი მონაცემების თქმა ჯერ რთულია, რადგან ფორმალური თვალსაზრისით პროცესი არ არის დასრულებული და ჯერჯერობით ზუსტ მაჩვენებელზე საუბარი ადრეა, თუმცა ამბობს, რომ საუბარია მილიონზე მეტ კლიენტზე, ამიტომ საჭიროა ეს ყველაფერი პროგრამაში აისახოს. ბიზნესი ცდილობს სახელმწიფოსთან ერთად მცდელობა იმისა, რომ ეკონომიკა ბოლომდე არ გაჩერდეს და კორონავირუსის გავრცელების საფრთხე არ გაიზარდოს, სახელმწიფო და კერძო სექტორი ერთობლივი შეთანხმებული მოქმედებით წავიდნენ წინ. ახალი შეთავაზება აქვს მაგალითად ბიზნესებისათვის საქართველოს ბანკს ადაპტერი, სახელი შინაარსობრივად თავის მხრივ ამბობს სათქმელს და ამ პროგრამის მიზანია დახმარება ბიზნესებისათვის, რათა ისინი ადვილად ადაპტირდნენ ციფრულ პლატფორმებზე, რაც გულისხმობს ადაპტერი და რა ფორმით შეიძლება ის სხვა ბიზნესებისთვის იყოს დამხმარე. ჩვენი სტუმარი ექსტრაჯის მაგალითზე მოგვიყვებათ. ამუნა ბუაძე, ექსტრაჯის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. მასშტაბური 5 მილიონიანი პროგრამა და პროექტი დაიწყო TBC-მაც. TBC-ის შენთვის COVID-19 მიერ მიყენებული ზიანის შესამცირებლად ყველა პროექტს გააერთიანებს და ყველა მათგანი ორ ძირითად კომპონენტზე იქნება დაფუძნებული. 2 მილიონი ლარი სოციალური დახმარების ინიციატივებისათვის, სადაც აქცენტი გაკეთდება დისტანციური განათლების ხელშეწყობაზე, ხანდაზმულების დახმარებაზე და ციფრული ტექნოლოგიების გავრცელებაზე და 3 მილიონ ლარზე მეტი მომდევნო 2 თვის განმავლობაში ასევე მომხმარებლების საკომისიო ხარჯის შესამსუბუქებლად, როგორც ფიზიკური პირებისათვის, ისე ბიზნესებისათვის. საქმიანი დილის ეთერში ნიკა ქურდიანი, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე და პატა ხაძაძე, TBC-ის დაზღვევის გენერალური დირექტორი დისტანციურად შემოგვიერთდებიან. კორონავირუსი და ეროვნული ვალუტის რეაქციები, ლარის გაუფასურების მრუდის შეფასება ტყუილ მართალის გარკვევისათვის კიდევ ერთი მიზეზი ხდება. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ ვალუტის გაუფასურება სხვადასხვა ფაქტორზეა დამოკიდებული და ეს გავლენას რამდენიმე კონკრეტული გარემოებით ახდენს. მათ შორის არის ქვეყნის პოზიცია და მისი ეკონომიკური მდგრადობა. ობა გონეტაძის განცხადებითვე არსებობს რამდენიმე მაგალითი, სადაც ეროვნული ვალუტა უფრო მეტად გაუფასურდა, ვიდრე ქართული ლარი. რიცხვების სიზუსტე მithumetes ამ სფეროში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ლარის კურსის ცვლილება 24 მარტამდე 1 კვირით ადრე და იანვრიდან დღემდე. არის თუ არა ეროვნული ვალუტა რეკორდსმენი, არჩილ მესტურიშვილის SEB-ის ვიცე-პრეზიდენტი იქნება ამ თემაზე ჩვენი სტუმარი. ბექა ბაციკაძე და მისი სტუმრები კი გადაცემის ბოლო ბლოკშიც ვერაულიან გვერდს კორონავირუსის გავლენას, ვერც ერთი მიმართულებით. არსენ გვენეტაძე, გიორგი მოლოდინაშვილი, მარიამ ხრევიშვილი, ქრისტინე ბაგრატიონ-მუხრანელი, დავით კლდიაშვილი და ზაქარია შველიძე საქმიანი დილის 10 საათიან ბლოკში.
რაღაცა ისეთი საქმიანი დილა, ხო? დატვირთული და ძალიან დატვირთული და უხუ. დილამშვიდობისა. COVID free. დილამშვიდობისა ყველას მოგესალმებით. 30 მარტია 2020 წელი დგას. ყველას მოგესალმებით, მივესალმებით თელ საქართველოს, ყველას ბედნიერ მშვიდობიან და ჯანმრთელ დღეებს გისურვებთ. ძალიან მნიშვნელოვანი კვირაა, როგორც ჩვენი ეპიდემიოლოგები, მთლიანად მედიკოს და ექიმების კორპუსი გვეუბნება. ამ დღეებში სახლში დარჩენილებისგან და ასეთი ლამის მთელი მსოფლიოა. სხვანაირად შანსიც რო არ არის დაამარცხო და ვერ შევძლებთ კორონავირუსისგან გათავისუფლებას. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ კორონავირუსის სახელწოდება არ არის COVID-19, ეს არის ვირუსისგან გამოწვეული დაავადების სახელწოდება. თავად ვირუს კი SARS-CoV-2 ეწოდება, რომელსაც ასე ერთგულად ებრძვის მთელი მსოფლიოს ჯანდაცვის სისტემა და წყევლიან ბოლო ხმაზე ქართველი ბებიები, რომელთა ჯანმრთელობა ჩვენს ბაბუებთან ერთად, ჩვენ მშობლებთან ერთად არის უმთავრესი, ჩვენს ახალგაზრდებთან ერთად, ჩვენ შვილებთან ერთად. მიდის საუბარი უამრავ ვაქცინაზე, რომელზეც ქართველმა სპეციალისტებმა ჯერ კიდევ რამდენიმე კვირის წინ ბრძანეს, რომ კი ბატონო, ვაქცინა არსებობსო, მეტიც ის მსოფლიოს რამდენიმე კლინიკაში აქტიურად მუშავდება, მაგრამ მოქმედი ვაქცინა, რომელიც დაუპირისპირდება კორონავირუსს და მისგან მომდინარე დაავადებებს, დიახ, ეს ყველაფერი საკმაოდ და სწრაფად ცვლადია და მუტაციას განიცდის. მოკლედ, ესეთი მოქმედი ვაქცინა არ არის და ის რამდენიმე თვე არ იქნება, ისევე როგორც მაგალითად ბოლო 35 წელიწადია მსოფლიო ცდილობს HIV-ს წინააღმდეგ შექმნას, ანუ ეს არის ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი, რომელიც ფაქტიურად ანადგურებს ადამიანის იმუნურ სისტემას და მისი ბოლო სტადია ცნობილია მსოფლიოში და თქვენთვისაც შიდსის დაავადების სახელით. თუმცა მსოფლიომ შეიმუშავა HIV-ს, ანუ იმუნოდეფიციტის პროფილაქტიკური მედიკამენტები, შესაბამისი დაკვირვება, კურნალობის და რეაბილიტაციის პროგრამები, რაშიც სხვათა შორის ქართველი ექიმები და ინფექციონისტები აქტიურად იყვნენ ჩართულები და შიდსი აღარ გვრის უпростоრად მსოფლიოს ისეთ ასე ვთქვათ პანიკურ შიშებს, როგორც ეს სულ რაღაც 3-10 წლის წინ იყო. თავისი ნაწინასწარმეტყველო ნახევი აპოკალიფსით რეალურად უამრავი დასნეულებული ადამიანით, გარდაცვლილებით, მაშინაც და დღესაც იყვნენ პლანეტის უცნობილესი ადამიანები, რომელთა დასნეულება HIV-ს ბოლო სტადიით აღმოჩნდა ნაწილისთვის ფატალური, როგორც ეს გენიალური ფრედი მერკურის შემთხვევაში მოხდა, ნაწილისთვის ცხოვრება გრძელდება. ცხადია გარკვეული დათქმით, მაგრამ ჯანზე არიან და NBA-ის ერთ-ერთი გამორჩეული ვარსკვლავი, ერვინ Magic Johnson-ი, ამის საუკეთესო მაგალითია, მას შიდსით არის დაავადებული 1991 წლიდან. და სრულად ჯანსაღად გზნობს თავს, რადგან მიყვება პროცედურებს, არის სოლიდარული, ღია და პასუხისგებლიანი საქართველოს საზოგადოების ნაწილი. საქართველოში კვირას საღამოს მდგომარეობით ჩვენ გვყავს 18 გამოჯანმრთელებული პაციენტი, რომლებიც რეაბილიტაციის საბოლოო ორკვირიან ეტაპს უკვე იზოლაციაში, მაგრამ სახლის პირობებში გადიან. დაინფიცირებულთა რაოდენობაზე ჩვენ დაახლოებით 3 საათში გვეცოდინება განახლებული ინფორმაცია, რომელსაც უკვე ჩვენი ინფექციონისტები და ექიმები მოგვაწვდიან. დღეს მდგომარეობით ეს ხდება, როგორც გითხარით, დღეში 2 ჯერ, დილით და საღამოს და შესაბამისად მოდი დაველოდოთ ქალბატონი მარინა ეზგუბაიას თუ სხვების ინფორმაციას ამ თემაზე. მხარდაჭერას შეძლების და გვარად სხვადასხვა ქველმოქმედების სახით გამოხატავენ საქართველოში მოქმედი ბიზნესის წარმომადგენლები, ხო და ვიდრე მსოფლიოს ვარსკვლავების მხარდაჭერაზე გადავალთ, მოდი გადავხედოთ მონაგარს ამ დროისთვის, რითი შეეწია ქართული ბიზნესი, მოწოდებით თუ მოწოდების გარეშე ბრძოლას უხილავი მტერის წინააღმდეგ, მაშასე საქართველოს მთავრობის მიერ შექმნილ სპეციალურ ფონდში მათივე ინფორმაციით და ამ დროისთვის მობილიზებული არის 16 მილიონ ლარზე მეტი და აქ ასე ვთქვათ პარასკევის მდგომარეობით განახლდა ინფორმაცია და შემდეგმა კომპანიებმა და პირებმა მიიღეს მონაწილეობა სამწუხაროდ საერთო სია ვინ და რამდენ დონაციას აკეთებს არდებს, ასე რომ არიან ბიზნესები სხვათა შორის, რომლებიც კონტრიბუციას და ქველმოქმედებაზე აკეთებენ დათქმას, რომ არ სურთ ტირაჟირება საკუთარი მონაწილეობისა. მაშასე პარასკევიდან მოყოლებული ამ სიას დაემატა კიდევ სილქნეთი მილიონი ლარით, კომპანია ფერი, ანაგი
საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი და საქართველოს ბიზნეს ასოციაცია, რომელთაც 300,000 ლარი შეიტანეს აღნიშნულ ფონდში. Dariali Energy 200,000 ლარით, VTB ბანკი, Bolero and Company, Dariali Energy და VTB ბანკი 200,000 ლარი და რაც შეეხება Bolero and Company-ს, ლევან ვასაძეს და შავი ზღვის ტერმინალს მათ 100,000 ლარი შეიტანეს აღნიშნულ ფონდში. ჭიათურ მანგანუმ ჯორჯია 100,000 ლარი, ჯინო ჰოლდინგი 150,000, Realty Aulabari 50,000 ლარი, Solari თბილღვინო 50,000 ლარებით. სუპერმარკეტების ქსელმა, უნივერსამმა და მოდუსმა ასევე 50,000 ლარი შეიტანეს. მათ არ ჩამორჩათ არც დარბილდინგი, საქართველოს სადაზღვევო ჯგუფი 50,000 ლარით და ავეჯის კომპანია ტაო კი 30,000 ლარი შეიტანა ფონდში. Neuroadi, Prime Marine, GTM Group-ი, პირველი ორი 30,000 ლარებით, ხოლო რაც შეეხება GTM Group-ს, ელექტრონიკის და საქართველოს პროფკავშირების გაერთიანებას, მათი დონაცია 20,000 ლარია, ცხადია თითოზე. ლილომოლი 20,000 ლარი, Sinensi 20,000 ლარი, კომპანია თბილი ქვეყანა ასევე 20,000 ლარი, აკვატერა, საკონდიტრო მადარტი 15,000 ლარი, აკვატერა 20,000 ლარს იკვლრის ამ შემთხვევაში შემოწირულთა შორის. VTG ჯგუფი 15,000 ლარი, აზერბაიჯანის რკინიგზის საქართველოს ფილიალმა 10,000 ლარი შესწირა COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლას, Road Construction-მა 10,000, Eurocom Investment Georgia 10,000, კომპანია იდია მელიქიშვილი ასევე 10,000 ლარით არის წარმოდგენილი. NG და კომპანი Medical Support and Technology, კომპანია ბორანი, ლუტეცია და კომპანია ნილი 10,000 ლარით არიან წარმოდგენილი. მაგისტილი, New Construction-ი, მაგისტილი 10,000 ლარი, New Construction-ი Spectri 5,000 ლარი, კოლხური სახლი 2,500 ლარი, Softline საქართველო 1,500 ლარი, Dreamland-ი 1,000 ლარი, Medico ბიოლოგიური სამეცნიერო კვლევითი ცენტრი, Alexis-ი შენ ხარ ჩემი ბატონი და ასევე გიმედი 1,000 ლარი. როგორც გითხარით, ეს არის განახლებული სია, მხოლოდ 27 მარტის მდგომარეობით. ცხადია, ამის მიღმა არიან კომპანიები, რომელთაც გასწიეს ქველმოქმედება სხვადასხვა ფორმით, გასული კვირის დასაწყისი ნაწილმა იმაზე ადრეს გააკეთა, ესეა ახდება და ბიზნესები, რომლებიც აკეთებენ სხვადასხვა ტიპის დახმარებას, მათზე ინფორმაციები BMG-ზე შეგიძლიათ ნახოთ და ჩვენს ყველაფერს დაწვრილებით თითოეულ კომპანიაზე აუცილებლად მოგიყვებით. გმირების და დამხმარეების სოლიდარული საზოგადოების გარდა სამწუხაროდ ყოველთვის არსებობენ შეუგნებელნი და ანტიგმირები, მათ შესახებ შინაგან საქმეთა სამინისტრო იუწყება, რომელიც ბოლო 24 საათის განმავლობაში მთელი ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონში საგანგებო რეჟიმის დარღვევისთვის 125 დარღვევის ფაქტზე აკეთებს განცხადებას. აქედან 96 მოქალაქეა დაჯარიმებული, საჯარო სივრცეში 10-ზე მეტი პირის შეკრების გამო, 3 იურიდიული, ხოლო 8 ფიზიკური პირი დაჯარიმდა ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული შეზღუდვების დარღვევის გამო, მიკროავტობუსით მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანის ფაქტზე დაჯარიმებულია 5 პირი, ხოლო იზოლაციის და კარანტინის წესის დარღვევაზე დაჯარიმდა 13 მოქალაქე. მე მგონი ღირს შეხსენებათ კიდევ ერთხელ, რომ საგანგებო რეჟიმით გათვალისწინებული შეზღუდვების დარღვევა ფიზიკური პირისთვის 3,000 ლარი, ხოლო იურიდიული პირისთვის 15,000 ლარის დაჯარიმებას ითვალისწინებს და ესეთი რამ თუ განმეორდა, მე უკვე დანაშაულის 3 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთასაც ითვალისწინებს. რაც შეეხება შსს სტატისტიკას, ეს ძალიან სევდიანი ამბავია. ძალიან შეუგნებელი და საზოგადოებაში მხოლოდ სადღეგრძელოს თქმით სოლიდარობის დონეზე დარჩენილების შესახებ. მე პირადად ეს სტატისტიკა გაცილებით მეტად მასევდიანებს და მწყვეტს გულს, ვიდრე კორონავირუსით ახალი დაინფიცირებული, რადგან მათ პატრონი მაინც ყავთ ჩვენი მედიკოსების სახით. აი ამ ხალხს კი ნამდვილად არც პატრონი ყავს და არც პერსპექტივა არ აქვს, გარდა ერთისა, რომ არის საფრთხე, რომ გახდნენ 31 პაციენტები, ეგრეთ წოდებული, როგორც ეს სამხრეთ კორეაში მოხდა, სადაც ერთი რიგითი მომლოცველის დაუდევრობამ 30 დაინფიცირებულთა საერთო რიცხვი ქვეყანაში მყისიერად 1200-მდე გაზარდა. აი ეს ხალხი, რომელთა რიცხვი დიდია საქართველოში, შეუგნებელთა, გაცილებით დიდი საფრთხის მატარებელნი არიან, ვიდრე თავად ახალი კორონავირუსია და აი ამაზე მოგვიწევს ყოველს მსჯელობა, ეხლაც და მერეც თავის დროზე, როცა აი ამ ძიმე დროებას გადავაგებთ.
კარგი, ამ პერიოდში, როცა სახშია გამოკეტილი ცივილიზებული მსოფლიოს დიდი ნაწილი, რა არ შეხვდებათ ინტერნეტში. რომელიც გაივსო სახში გადაღებული ვიდეოები, დამბებით, ის კი არა, რამდენიმე ოჯახი სრულიად სახელდახელოდ აგიჟებული ვარ, ეხლა წამოვა ვიდეო, ახერხებს საკუთარი აქტივობის არა მხოლოდ მუსიცირებას და მუსიკალურ გაფორმებას, არამედ ამის შესაბამის გატიტორასაც კი ხალხმა. როგორც ეს ერთ-ერთმა ოჯახმა მოახერხა, თავისი იმიტირებული ჩართვიდან მარბელაზე ხდება ეს ამბავი ქალბატონებო და ბატონებო არაჩვეულებრივ ესპანეთში, რომელსაც დღეს ძალიან მძიმე დროება უდგას. არაჩვეულებრივ კომპოზიციაზე ჯერ კიდევ 2018 წელს გიყვებოდით. დღეს დადგა რომ We Are The World-ზე ჩემი ძველი მონათხრობიც გავიხსენო. 1985 წელს შექმნილმა ამ ნამდვილმა მუსიკალურმა შედევრმა, მათ შორის პირადად ჩემი მუსიკალური გემოვნებაც განაპირობა, ჯერ კიდევ საბჭოთა საქართველოს ბავშვები შუაგულ ვერაზე ვახერხებდით ერთმანეთთან სამეზობლოში ამ და სხვა გენიალური კონცერტების მოსმენას, ვიდეოების ნახვას, ვცლიდით ვიდეო კასეტებს, რომლის ზომის ახლა iPad-ებიც აღარ არის. მე და ჩემს ძმას, ჩვენ სხვა მეზობლებს უფრო გაგვიმართლა, რადგან მეზობლად ცნობილი თამაზ თათუზა ყურაშვილი გვყავდა, არაჩვეულებრივი ოჯახობით, სადაც აურაცხელი რაოდენობის და უმაღლესი ხარისხის მუსიკა და მისი შემსრულებლებიც იყრიდნენ თავს, სხვათა შორის ცოცხალი ბილი ჯოელიც აქ ვნახე პირველად. დღეში რამდენჯერმე ვნახავდით ფილმს თუ როგორ იქნებოდა We Are The World, ბაძავდით შემსრულებელს, ვინაწილებდით და ხოცავდით ერთმანეთს მონაწილე კუმირებისთვის 44-ვეს შემსრულებლები და მგონი არ მეშლება სახელების ზეპირად ვიცოდით, აღარაფერს ვამბობ თავად ტექსტზე, რომელსაც დიდი სიხარულით ქვემოვერის ნიკოლაძის ეზოშიც ვასრულებდით, რეი ჩარლზი, სტივი ვანდერი და მაინც ბრუს სპრინგსტენი განსაკუთრებულად არავის ეთმობოდა. ვიდრე მაიკლ ჯექსონი და ლაიონ რიჩი ყველა დროის ჰიტ შექმნიდნენ, არანაკლებ გენიალური ჰარი ბელაფონტეს ჰქონდა გადაწყვეტილი აფრიკის დასახმარებლად კონცერტი ჩაეტარებინა შავკანიანი ვარსკვლავების მონაწილეობით. კენ კრეგერს სატელევიზიო და ხმისჭამწერი კომპანიის მეპატრონე, მას განსხვავებული აზრი ჰქონდა, მას Band Aid ამერიკული ვერსიის შექმნა უფრო ხიბლავს და აქ თავის კლიენტს ლაინელ რიჩის უზიარებს ამ ამბავს, ხო და იდეამ ძალიან სწრაფად დაიმსახურა მოწონება. ლაიონ რიჩის მეუღლე ტელეფონით უკავშირდება სტივი ვანდერის მეუღლეს, რაც უზრუნველყოფს მის ჩართულობას პროექტში. სიმღერის შექმნას საკუთარ თავზე იღებენ მაიკლ ჯექსონი და ლაიონ რიჩი, ხოლო κουინსი ჯონსი აცხადებს თანხმობას პროდიუსერობაზე. ვიდეო, რომელსაც აიხლა ხედავთ, სწორედ აი ამ გენიალური კომპოზიციის ნაწილია, რეალურად ბექსტეიჯის და იმავდროულად მისი დასაბამის ან გნებავთ ისტორიის განუყოფელი ნაწილია. სიმღერის ჩაწერის თარიღიც American Music Awards ეს ღამეა, ანუ ყველა ვარსკვლავი ადგილზეა, მთელი ღამის განმავლობაში ჩაწერის პროცესით გათანგული ვარსკვლავები პაუზას სწორედ ჰარი ბელაფონტეს ბანანა ბოატ სონგით ასრულებენ. რითაც გარკვეულწილად მადლობას უხდიან ამ ყველაფრის დასაბამისთვის. $1985 წლის მარტში We Are The World 800,000-ის რაოდენობით გამოდის გაყიდვაში. პირველივე შაბათ-კვირას უკლებლივ ყველაფერი გაყიდულია, ერთი ორიგინალი ჩვენი უბნის სამეზობლოშიც იყო. მე წინასწარ ვიცი, რომ სრულად დაბლოკავს სოციალები ამ ვიდეოს, რომელიც ისიც ვიცი, რომ ამ დაბლოკვას ჩვენი თიკო ჯავრიშვილის და BMG-ის გუნდის სხვა წევრების დახმარებით იოლად გავუმკლავდებით. ეს სიმღერა
კი დილიდან ნამდვილად დაგვეხმარება ამაღლებულად ვიყოთ ამ 30 მარტსაც. კიდევ ერთხელ დილომშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო, დღეს 30 მარტია 2020 წელი, ეს ტევე პირველია. სადაც გვიამაყება, რომ ჩვენს კოლეგებთან ერთად ვართ წარმოდგენილნი ყოველ დილით. ეს არის ტელევიზია, რომელიც არ ერიდება კითხვების და სწორი კითხვების დასმას, გვაქვს პრეტენზია, რომ არ ძნე და ზრდილობა გვეშლება და თუ რაიმე შეცდომა დაგვიშვია, ოდესმე, თუნდაც ასეთ რთულ დროებაში, ჯიბეში ხელი ბოდიშისთვის არასდროს მიგვემართავს. ესეც გაივლის და ყველაფერი დაალაგდება, მათ შორის ურთიერთობები, თუმცა ის რაც ვერ დაალაგდება არის მოსმენილიდან და გაგონილიდან სწორი დასკვნების გაკეთება. აი აქ კი აშკარად კლინიკაა და სამწუხაროდ დადასტურებული და მძიმე ანამნეზითაც. მანამდე კი ყველანი დადგმით მაიკლ ჯექსონის და ლაინ რიჩის ყველა დროის ყველაზე სოლიდარული და საუკეთესო მუსიკალური კომპოზიციით. Change. We all a part of God's great big family. And the truth, you know, love is all we need. We are the world. We are the children. We are the ones who make it brighter than day. So let's start giving. So we all must lend a helping hand. We are the world. We are the children. We are the ones to make a brighter day. So let's start giving. Oh, there's a choice we're making. We're saving our lives. Get through and make a better day. Just you and me. When you're down and out.
საქართველოს საგარეო ვალმა 31 დეკემბრის მდგომარეობით 18 მილიარდ 600 მილიონი დოლარი შეადგინა. ეს 2019 წლის მთლიანი შიდა პროდუქტის 105%-ს აჯანყებს. საბანკო სისტემა გამოწვევას ხდება მომზადებული. ეს არის იმის შედეგი, რომ ჰქონდა კარგი საზრდამხედველო პოლიტიკა, ამბობს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. მისი თქმით, კორონავირუსით გამოწვეული პანდემიამ გამოწვევა მთელი მსოფლიოსათვის. ვალუტის კურსზე გავლენა კი ყველა ქვეყანაში იგრძნობა, თუმცა ეს მეტნაკლებად განსხვავებულია. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის განცხადებით, საგანგებო სიტუაციაში მნიშვნელოვანია ბიზნეს სექტორი განსაკუთრებით სოლიდარული იყოს, რათა მოსახლეობას პროდუქციის ფასების და მიწოდების კუთხით პრობლემა არ შეექმნას. სამეგრელო ზემოსვანეთში კორონავირუსის გავრცელების პრევენციის გასატარებელი ღონისძიებები მკაცრდება, საზოგადოებრივი ტრანსპორტი გაჩერდა, მუშაობას პოლიციის, სამხედრო ძალების და ჯანდაცვის სფეროს ერთობლივი ჯგუფები იწყებენ, რომლებიც იმ მოქალაქეებს გააკონტროლებენ, ვინც რეკომენდაციებს არ ასრულებენ. გადაუდებელი შემთხვევის გარდა არავინ უნდა მოძრაობდეს ქალაქსა და სოფელში, ასეთია რეკომენდაცია. საირმის საკარანტინო ზონა კი ინკუბაციური პერიოდის გასვლის გამო 30 ადამიანმა დატოვა. ამ დროისათვის კარანტინში 186 მოქალაქე წყალტუბო პლაზაში, 92 წყალტუბოს ყოფილ სამხედრო სანატორიუმში კი 75 ადამიანი რჩება. ქართულმა მეცნიერმა გიორგი ბაბუაძემ კანადაში მეცნიერების გუნდთან ერთად COVID-19-ის ვაქცინა გამოიგონა. ეს ინფორმაცია ამერიკის ხმამ გაავრცელა და გამოცემა აღნიშნავს, რომ ახლა გიორგი ბაბუაძე ვაქცინის პრეკლინიკურ ცდაზე მუშაობს. დადებითი პროგნოზების გამართლების შემთხვევაში კი ვაქცინა 1 წელიწადში გამოყენებისათვის იქნება მზად. ამერიკის შეერთებული შტატების საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ COVID-19-ის სწრაფი 15 წუთიანი ტესტის ლიცენზია გასცა. CNN-ი აღნიშნავს, რომ ტესტის შემქმნელი კომპანია Abbott Laboratories-ი ორშაბათიდან ყოველდღურად 50,000 სწრაფი ტესტის გამოშვებას შეძლებს. NN-ის ინფორმაციით, ტექნოლოგია, რომელთაც ვირუსის გამოვლენა ხდება, ბაზარზე უკვე არსებული PCR, ანუ პოლიმერაზული ჯაჭვური რეაქციის ტესტების მსგავსია. ევროპას ხილის და ბოსტნეულის დეფიციტი ემუქრება, წერს ბლუმბერგი. გამოცემის ინფორმაციით, დეფიციტის მთავარი მიზეზი მუშახელის ნაკლებობა გახდება. ევროპული ქვეყნების ხელისუფლებები იმედოვნებენ, რომ ფერმერულ მეურნეობებში დროებით სტუდენტები დასაქმდებიან, ასევე ის ადამიანები, რომლებიც ეპიდემიის გამო დროებით უმუშევრად დარჩნენ. რუსულმა ნავთობკომპანიამ როსნეფტმა ვენესუელაში თავისი აქტივები გაყიდა და ქვეყანაში საქმიანობა შეწყვიტა. ამ ფორმით ინფორმაციას თავად კომპანიის პრესსამსახური ავრცელებს. როსნეფტის აქტივები შეიძინა კომპანიამ, რომელიც მთლიანად რუსეთის მთავრობას ეკუთვნის. აქტივების გაყიდვის შედეგად როსნეფტი თავისივე აქციების 9,6%-იან წილს მიიღებს. გიორგი გახარია კი შაბათს აფხაზეთის მიმდებარე სოფელ რუხსტუმრობდა, რომელიც ბევრი ძველი და ახალი გაჩერებული პროექტების ადგილ-ალაგია. ერთ-ერთი მათგანი ჩემთვისაც ბევრი მიზეზით გამორჩეული პროექტია. საერთოდ ყველაფერი ზოგადად რაც რუხში ხდება და ეს კონკრეტულად კი რუხის მრავალპროფილური საავადმყოფოა, რომელიც 2014 წლის აგვისტოს თვეში დაისტარტა სახელმწიფოს მიერ, მასეთ გამოიყო 41 მილიონ ლარზე მეტი. იმ კურსით, რაც 6 წლის წინ იყო და სამუშაოების სახელმწიფო სამშენებლო კომპანია ასრულებდა პროექტში სხვადასხვა მიზეზით 2, 3, 4 წლის წინ მუდმივად იყო სხვადასხვა შეფერხებები. ეს იყო საპროექტო თუ სამშენებლო მიზეზებით, რომელზეც არასდროს იყვნენ საქმის კურსში გადასახადის გადამხდელები, ისი ფულითაც აშენდა კომპლექსი, რომელზეც სახელმწიფო ბიუჯეტიდან რამდენიმე ათეულობით მილიონი ლარი დაიხარჯა და რომელსაც სრულად უნიკალური და სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს დარი ალბათ ანაკლიას პროექტისა და რუხში შესაძლო სხვა აქტივობებისა თუ არსებულების ამოქმედებისა. მოკლედ მე დაახლოებით ხვდები რა და როგორ ძალიან წყდება ზოგადად გული, რომ წლებია დაკარგული და ამის მიზეზი სრულიად ესეთი კონკრეტული საკადრო გადაწყვეტილებებია, მაგრამ რაც არის ეგ არის და ძალიან მიხარია, ძალიან რომ გახარიამ ამ რთული რუტინის, ურთულესი რუტინის პერიოდში შეძლო მოახერხა გაახსენდა ეს სრულიად უმნიშვნელოვანესი ობიექტი, რომელიც 20 კილომეტრში აფხაზეთიდან, სადაც ასევე საგანგებო ვითარება გამოცხადდა კორონავირუსის გამო და თუ გავითვალისწინებთ აფხაზეთის მკვიდრთა
საკმაოდ აქტიურ ასე ვთქვათ ჩართულობას და გამოყენებას ენგურსაკეთ საქართველოს ოფიციალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებსა იმედია კორონავირუსი იქნება საკმარისზე მეტი მიზეზი აც უკვე გალშიც კომენდანტის საათის გამოცხადებულია გაანჭვრიტო ის შესაძლო სიკეთეები რაც პანდემიიდან გამოწვეულმა უბედურებამ შესაძლოა სიკეთით დაუბრუნოს აფხაზებს და მოუტანოს აფხაზებს და ქართველებს მეტი დაახლოვებისთვის და დამეგობრობისთვის. მოდი მოусმინოთ პრემიერ-მინისტრს როგორ აფასებს ვითარებას რუხის მრავალპროფილურ კლინიკაში. ეს საავადმყოფო აშენდა როგორც მრავალფუნქციონალური საავადმყოფო, საკმაოდ ესეთი სერიოზული შესაძლებლობებით, თუმცა მოგეხსენებათ, რომ დღემდე ეს არ იყო გაშვებული. დღეს ესეთი სამწუხარო პირობები გვაქვს, მდგომარეობა გვაქვს და გამოწვევები გვაქვს სერიოზული, ამიტომ შევნახეთ, რამდენად სწრაფად შეიძლება ამ საავადმყოფოს ამოქმედება. უახლოეს დღეებში აქ ამოქმედდება 100-მდე პოტენციურად მოემსახუროს კორონავირუსით ინფიცირებულ ჩვენს მოქალაქეებს და ასევე რა თქმა უნდა ფუნქციონირებას შესაძლებლობა იქნება საკარანტინე ზონების აქ მოგეხსენებათ გასწორებას არსებობს. ეხლა ჩვენთვის თავარია რომ მაქსიმალურად სწრაფად ეს ყველაფერი ავამოქმედოთ. მე მოუწოდებ თითოეულ ამ რეგიონის მკვიდრ მედიკოს ექიმს რომ სრული მობილიზება უნდა გამოაცხადოს. და ჩვენ არ საუბრობთ ახლა მხოლოდ მარტო დასავლეთ საქართველოზე, ჩვენ საუბრობთ საქართველოზე, სრულიად საქართველოზე და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს გვესმის რომ ამ საავადმყოფოს აქ გაშვებას და სასწრაფო ფუნქციონირებას აქვს სხვა დატვირთვაც. წარმოდგენა არ მაქვს ჯერჯერობით იქნება თუ არა ამ დროს შეგონება გაგონილი, ჩვენ ამას მოვიკითხავთ, ისევე როგორც კორონავირუსის გადავლის შემდეგ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ კონკრეტული ხარჯის და ასევე სხვა რამდენიმე ხარჯას, მათ შორის სტივ ჯობსის დარი იდეებისთვის დახარჯულ ჩვენ მილიონებსაც მოვიკითხავთ სახელმწიფო ფონდებიდან, ისევე როგორც არც ანონიმების სასახლეს და სხვა აქტივების პრივატიზება გამოგრჩება. ყველაფერი მონიშნულია შემსრულებლებით და თანხების მიმღებებითაც, მანამდე კი პრემიერ-მინისტრის მორიგი გზავნილი აფხაზეთ. ჩვენს თითოეულ მოქალაქეს საოკუპაციოს ორივე მხარეს, ხაზის ორივე მხარეს მივეხმარებით. აქ იქნება ჩვეულებრივი რეჟიმი, ყველა ადამიანი, რომელიც საოკუპაციო ხაზს გადმოკვეთს, რა თქმა უნდა, ვისაც ჭირდება სამედიცინო დახმარება, ის მიიღებს სამედიცინო დახმარებას, ვისაც ჭირდება საკარანტინე ზონა, მიიღებს საკარანტინე ზონას. რუხიდანვე დააბრუნა ხოთაშორის პრემიერ-მინისტრმა ანტიკრიზისული გეგმის მეორე ფაზასთან დაკავშირებული პასუხი, უпростоრად მეორე ტალღასთან მიმართებით, რომელიც ორივე კვირის წინ თავად მთავრობის მხრიდან იყო დაანონსებული და მისი ეკონომიკური გუნდის წევრები აქტიურობდნენ ამ მხრივ. პრემიერი თვლის, რომ გეგმა არის მზად და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებთან სულ უფრო აქტიურად მიდის ამ თემებზე მოლაპარაკებები. დღეს ქვეყანაში არის ეპიდემია, სოფლიოში გლობალური გამოწვევა. თითოეული ლარი დამატებითი ინვესტიციების ნიშნავს დამატებით სამუშაო ადგილებს ჩვენი მოქალაქეებისთვის. დღეს ჩვენ ისეთი გამოწვევების წინაშე ვდგევართ, რომ ფოთიც უნდა აშენდეს და ანაკლიაც უნდა აშენდეს და ვინმეს რაიმე რესურსი თუ აქვს და შეუძლია ანაკლიაში ან რაიმე კიდე სხვა მსხვილ პროექტში, ეს იქნება ნესკრა, ხუდონი, ნამახვანი, დამატებითი ინვესტიციები მოიტანონ, მე გვპირდებით პირადად, რომ თითოეული ლარი იქნება დათვლილი და სახელმწიფო გაუწევს ყველანაირ მხარდაჭერას იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის შექმნათ დამატებითი სამუშაო ადგილები. ამასთან ერთად ყველა ბიზნესმენს, ვისაც შეუძლია შექმნას ადგილობრივი წარმოება, რომელიც შეძლებს ჩაანაცვლოს იმპორტი, ყველა მიმართულებით, ეს იქნება სასურსათო პროგრამები, ინდუსტრიალური წარმოებები, თითოეულ მათგანს მე პირადად და მთავრობა დაუდგება გვერდით. ამიტომ ყველა ის ინვესტიცია, რომელიც უნდა განხორციელდეს ფოთის სპორტში, ჯერ ერთი გაითვალისწინეთ ერთი რამ. ფოთის სპორტის განვითარება არის შეზღუდული. მაქსიმუმ განვითარდეს დაახლოებით 6 მილიონი დამატებითი ტონით. მეც ვეღარ განვითარდება. ფიზიკურად იქ არ არის მეტი ადგილი. რაც ნიშნავს იმას, რომ ანაკლიის ღრმაწლოვანი პორტი, რომელიც ყველას კარგად გვახსოვს, რომ 100 მილიონ დამატებით ტონაზე იყო გათვლილი, არის ჩვენი ქვეყნის მომავალი და სტრატეგიული პროექტი. ამიტომ ვისაც უნდა განავითაროს ანაკლია, მოიტანოს რაც შეიძლება სწრაფად დაფინანსება და ჩვენ მას გავუკეთებთ ყველაფერს. და ფოთმა რა ვალდებულებაც აიღო დამატებითი
შექმნას დამატებითი ტვირთების მოზიდვის და დამატებითი სიმძლავრეების შექმნას სასწრაფოდ უნდა შექმნას 2 წელიწადში და ფოთი სპორტის ვალდებულება არის რომ უახლოესი 2 წლის განმავლობაში მოახდინოს 350 მილიონი დოლარის ინვესტირება და შექმნას მინიმუმ შენებლობის ეტაპზე 1500 დამატებითი სამუშაო ადგილი. ვინმე, ვინც იქნება ამის წინააღმდეგი, დაუჯდები ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერი ფორმით ამ თემაზე. BMG თავის მხრივ ჩვენ კვლავაც ვადასტურებთ აქტიური კომუნიკაციის სურვილს და მზაობას ნებისმიერ ფორმატში დავუთმოთ ეთერი მთავრობის ეკონომიკური გუნდის ნებისმიერ წარმომადგენელს განვრჩევნოთ რანგისა, სახელმწიფო ჩინისა, რომელსაც ექნება მანდატი და რა თქმა უნდა ინფორმაცია საქართველოს საქმიან საზოგადოებას გადასცეს დეტალური ინფორმაცია იმ მასტიმულირებელ თუ ანტიკრიზისულ ზომებზე, რომელსაც მთავრობა გეგმავს, რომ გაატაროს კორონავირუსის თუ პოსტვირუსულ ვითარებაში, რომელსაც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეკონომიკის თვალსაზრისით ზარალით შევხვდებით. და აქვე დასტური იმაზეც, რომ ვართ მოხარულები ეროვნული ბანკის გააქტიურებით საზოგადოებასთან ურთიერთობის და ინფორმირების მიმართულებით, რასაც არაერთხელ აღვნიშნავს კიდეც, რომ ეს გადაუდებელი საჭიროება დღევანდელ რეალობაში დგას, მაგრამ ცხადია რეგულატორსაც ეხება მოწოდება, რომ სხვა მარეგულირებელ საბჭოებს და საქართველოს მთავრობასაც, მით უმეტეს დღევანდელი დისტანციური ჩართულობით, საკმარისია მხოლოდ 10 წუთი იყოს თქვენგან გამოყოფილი, მოწყდეთ თქვენ საქმიან რუტინას და ნებისმიერი ქსელით BMG-ს ჩაერთოთ და რა თქმა უნდა ამით მიაწოდოთ ინფორმაცია საზოგადოებას, არა მხოლოდ ჩვენ. დიახ, მართალია და დასტურია სწორი კომუნიკაციისა. ის გარკვეულწილად ლარზეც აისახა, რომელიც კვირის ბოლოს შედარებით გამყარების მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა. კვირის ბოლოს ოფიციალური შეწონილი კურსი დოლართან მიმართებაში უკვე 3.28 იყო, ევროსთან მიმართებაში 3.62. პანიკური შოკი, რომელიც მიიღო ეროვნულმა ვალუტამ, იგი კონკრეტული დროის მონაკვეთში მსოფლიოში ყველაზე გაუფასურებელ ვალუტადაც აქცია, თუმცა ლარის იმუნიტეტი საკმაოდ არის მზად გაუკლავდეს კორონავირუსის შემოტევებს, რომელმაც იგი საზრდოს გარეშე დატოვა და ეს საზრდო იყო შემოსავლები ტურიზმიდან, ექსპორტიდან, გადმორიცხვების მზარდი დინამიკა წინა წლებში თვეებიდან გამომდინარე. დღეს ამისათვის არსებობს სახელმწიფო, მისი ეროვნული ბანკი, წარმოდგენილი საკმაოდ სოლიდური რეზერვებით და ეს რეზერვები 3 მილიარდ 400 მილიონ დოლარზე მეტია, რომლის ჩართულობის, ანუ თანამონაწილეობის მზაობა დაადასტურა ეროვნულმა ბანკმა და მისმა მესვეურებმა ლამის ყოველდღიურ რეჟიმში. ეს ნიშნავს, რომ იმ ფონზე, რომ მოგვაკლდა ტრადიციული შემოსავლები გადმორიცხვებით, ანუ რემიტენსებით, ტურიზმით და ექსპორტით, ეროვნული ბანკი სახელმწიფო მთლიანად მზად არიან დააკომპენსიროთ აღნიშნული დანაკლისი ამ რეზერვებით, რომელსაც რუდუნებით აგროვებდნენ წინა წლებში და ამის ყოველმხრივი მხარდაჭერა ჰქონდათ და ექნებათ მომავალში, როცა ამის დრო კვლავ დადგება. დღეს კი დადგა დრო, რომ გონიურულად და არა ემოციურად ცივი-თავით და არა პანიკური მიდგომებით დავაბალანსოთ ის შესაძლო დანაკლისი და მივეხმაროთ საქართველოს ეკონომიკის ნომერ 1 პაციენტს, რომელსაც ვირუსი სჭირს და ეკონომიკიდან სწორედ ის იქნება პირველი, რომელიც გამოჯამრთელდება და აჩვენებს საუკეთესო ფორმას. ლარის ეკვილიბრიუმზე საუბარი ჯერ არის ნაადრევი. ისევე როგორც ნებისმიერი სოლიდური კვლევითი ჯგუფები დაცლილნი არიან შესაძლებლობისგან გააკეთონ სწორუპოვარი პროგნოზები, თუმცა ის რომ ამ ვითარებიდან ამოვალთ გამარჯვებულნი, ამის იმეს პირველ რიგში მაძლევს საქართველოს მედიკოსთა კორპუსის მშვიდი და გონიერი მიდგომები, რაც სრულად ასახულია მთავრობის კოორდინირებულ საქმიანობაში და ასევე წინასწარი მზაობა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციებისა ხელი გაუწოდონ საქართველოს და მის ეკონომიკას, დაეხმარონ მის მდგრადობას. ეს 10-ოდე დღის წინ დაადასტურა სავალუტო ფონდმაც, რომელიც შესაძლოა ყველაზე დიდი ინექციით არ გამოვიდეს საქართველოს ეკონომიკის მხარდასაჭერად, მაგრამ ტრადიციულად მისი სიტყვა და დადასტურებული თანხა იქნება ერთგვარად მწვანე შუქი, რომ დანარჩენმა საფინანსო ორგანიზაციებმა გააკეთონ დროული ფინანსური მხარდაჭერები. მე მსურს საქართველოს საქმიანმა საზოგადოებამ იცოდეს, რასთან გვაქვს საქმე, რატომ არის ძალზედ რთული ამ დროს ამ ფინანსური დახმარების მიღება. პირველი, მიუხედავად გაცხადებული მილიარდობით ფონდებისა, რასაც სოფლიო საფინანსო ინსტიტუტებმა გადადეს და გამოყვეს სოფლიოში კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად, ნუ დაგვავიწყდება, საქართველო არ არის პლანეტაზე ერთადერთი სახელმწიფო, რომელმაც სერიოზული დარტყმა მიიღო კორონავირუსისგან. გაჩერებულია ფაქტიურად მთელი პლანეტა. ამ ძიმე და სტრესულ ვითარებაში ღირს გავიხსენეთ, რომ ისეთი სახელმწიფოები, როგორიც თუნდაც იტალია და ესპანეთია, მინიმუმ $1 ტრილიონ ინექციას
საჭიროებენ ცალკე აღებული, რომ დროულად ამოვიდნენ ვითარებიდან, რაც შეიქმნა პანდემიის შედეგად. გასაგებია, რომ მათი მზაობა და რეზერვები სხვა არის, ვიდრე მცირე და ერთი ციდა საქართველოსი, თუმცა სხვადასხვა გათვლებით ჩვენი უპირატესობას და იმავდროულად გამოწვევად არის ის, რომ $1.5 მილიარდი არის მინიმუმი, რომელიც ამ ურთულეს და ზეკონკურენტულ, დიახ, ასე, პანდემიის დროსაც გვიწევს დავამტკიცოთ მნიშვნელობა ჩვენი დახმარებისა, ისევე როგორც მშვიდობიან ვითარებაში და $1.5 მილიარდი არის ალბათ მინიმუმი, ისევე როგორც $5 მილიარდი იქნებოდა ყველაზე გადაზღეული ფინანსური ბალეში, რაც სრულად გაგვიყვანს ფონს ამ ურთულეს ვითარებაში, სადაც სწორუპოვარ პროგნოზს ვერავინ აკეთებს, მათ შორის ყველაზე უტყუარი და სანდო ანალიტიკოსები. ეს ეხება უტყუარ და სანდო ანალიტიკოსებს. ეხლა მოდი ცოტა არასანდო და მრავალხრივ პერიოდულად პოლიტიკურად ანგაჟირებულებზეც ვთქვა 2-3 სიტყვა, რატომ არ არის საგანგაშო, რომ საქართველოს წელს დახარჯავს იმ რეზერვებს, რომელსაც ასე საგულდაგულოდ აკრიტიკებდით რეზერვების დაგროვებას წინა წლებში. მიზეზი ძალიან მარტივია. სწორედ ესეთი ვითარებისთვის გროვდება რეზერვები პასუხისმგებლიანი სახელმწიფოს და მისი განშტოების რეგულატორის მიერ, რათა კრიზისულ ვითარებაში, რომელიც მსოფლიოს 12 წელიწადში ერთხელ აუცილებლად ესეთი რამ დგება, როგორც კრიზისი, მათზეც მოხდეს სწორი და ადეკვატური პასუხი, ანუ შოკების და სხვა ფინანსური გამოწვევების გასანეიტრალებლად. ყველანაირი ლოგიკით, თუ მართლაც მეორედ ან 52-ად მოსვლა არ არის, დგება ამ კრიზისების და შოკების შემდეგ აღმასვლა, როცა ეს რეზერვები აუცილებლად შეივსება და კვლავ მოხდება მზაობა რეზერვებით და სხვა მარეგულირებელი გადაწყვეტილებებით ქვეყნის ფინანსური სისტემის მორიგი გამოწვევებისთვის და კრიზისული ვითარებისთვის მომზადებისა, რომლის დარი ამ კრიზისს აქამდე არ ყოფილა და კორონავირუსის შედარება 2008 წლის ფინანსურ კრიზისთან, მე არასწორი მგონია, იმ კრიზისის წარმომავლობა სხვა იყო. კომპენსირებაც გაცილებით იაფად შედგა და ამიტომ კორონავირუსის მეორე მსოფლიო ომის დანაკარგების დონეს ადარებენ და დამსახურებულადაც ომზე და 2008 წელზე გამახსენდა, ბარემ და აგერ სკეპტიკოსებსაც გადავსემ, თუ სხვებს, თუ პესიმისტებს, თუ უბრალოდ ნირდაკარგულებს, რომელთაც არასატელევიზიო ენაზე კი სხვა რამე ჰქვია, მაგრამ ეხლა ვითარება და მოქმედება სხვა არის და ამ ლექსიკა ფრაზეოლოგიისგან დაცლილი ვარ სატელევიზიო ეთერის დროს. მოკლედ, იცით თუ არა, რა მოხდა 2008 წელს საქართველოში, როგორ მოვახერხეთ კრიზისიდან გამოსვლა, რა დაიხარჯა და რა მივიღეთ. თუ გახსოვთ 5 დღიანი ომი საქართველოს და რუსეთს შორის, მაგრამ არ გახსოვთ, რომ საქართველოს ფაქტიურად ხელით მართვა მოუწია მისი საფინანსო სისტემისა. არ ვიცი, გახსოვთ თუ არა, რამდენი $1 მილიარდი მივიღეთ მაშინ? დიახ, ეს არასრული $4 მილიარდი იყო დახმარება, რამაც შეგვინარჩუნა ქვეყანაც და მისი ეკონომიკაც. და თუ იცით, მაშინ დაიხარჯა და რა დაიხარჯა ეროვნული ბანკიდან. მე მაპატიეთ თუ არასწორად მახსოვს, მაგრამ თუ არ ვწდები, საუბარი იყო დაახლოებით $800 მილიონ, რომელიც ეროვნული ბანკიდან ინექციის დონეზე გაკეთდა, რომ ლარი არ გატოყებულიყო და შეენარჩუნებინა სტაბილურობა. დიახ, აი ასე იყო. დღეს ამ და სხვა შიდა თუ გარე ომების შემდეგ არც თუ ცუდი რეზერვებით ვიწყებთ, ჩვენს ხელთ $3 მილიარდ 400 მილიონია და დაახლოებით 1 მაგდენის მოლოდინი მაქვს მინიმუმ, რაც მოვა დახმარების და ფინანსური ინექციების სახით. რატო ვარ ასე დარწმუნებული? იმიტომ რომ, რა ვიცი, ერთ-ერთი წამყვანი რეფორმატორი ქვეყნის დახმარება არის იმ მუნდირის ღირსება იმ ფინანსური ინსტიტუტებისთვისაც, რომელთანაც ასევე გვაქვს პირდაპირი კავშირი, რომელთა პორტფელის შეფასებისას საქართველოს ამაყად და ყოველთვის ეჭირა საჩვენებელი და სანიმუშო ადგილი, როგორც ერთ-ერთი გამორჩეული მიმდევარი. ზოგჯერ შენელებული და გადახვევებით მარცხნისკენ, ხან უკუსლით, მაგრამ ამ ნაბიჯს უკან აუცილებლად მოსდევდა ნაბიჯი წინ. ისევე როგორც დღეს დავირუსებული ლარის მაგრამ სრულად ჯანსაღი საფინანსო სისტემის დასახმარებლად იქნება თანხები. მათ შორის გარე ინექციები სერიოზული და მნიშვნელოვანი, რაც მომავალში მოგცემს საშუალებას მალე გავიმართოთ და ჩვენი რეზერვებიც დროულად შევავსოთ. იცით, თითქმის დარწმუნებული ვარ ჩემი ციფრების და რიცხვების ისტორიაში, აი თითქმის ეხლა გეტყვით რაში ვარ, მაგალითად 100% დარწმუნებული. აი ეს ყველაფერი ჩაივლის და ეროვნული ბანკის გუნდი დაიწყებს, როცა იქნება საშუალება
რომ შეისყიდოს დოლარი ბაზარზე და ყოველთვის გამოჩნდებიან ის კონიუნქტურულად მოლაპარაკე თავები, რომლებიც დაიწყებენ რეგულატორის კრიტიკას, არა და მათი კრიტიკა შეიძლება და ღირს არს უამრავ სხვა კონკრეტულ თუ მარეგულირებელი кейსების გამო. ამაზე არ ღირს. ისევე როგორც არ ღირს იყო რომის პაპზე მეტი კათოლიკე. პატა იმნაძეზე ან ხათუნა ზახაშვილზე მეტი ეპიდემიოლოგი, ამირან განყველიძეზე მეტი მცოდნე დაავადებათა კონტროლის მართვის დეტალებისა. იცით, ყველანაირ რჩევას და პოლიტიკურ შეთავაზებასაც ალბათ აქვს თავისი ფორმა, შესაძლებლობები და მიწოდების უნარები. მით უმეტეს, როცა ეს უნარები შესაძლოა დავხვეწოთ ონლაინ, ამ რთულ ვითარებაში და სოლიდარობის გარდა ვიყოთ საქმიანები. რაც არ ნიშნავს არ იყო კრიტიკული, ან არ გასცე საკუთარი მოსაზრებები. პირიქით, ეს არის საჭირო და აუცილებელი ამ კუთხით. თავში სხვადასხვა ნივთიერებები ნურც ხელისუფლებას გაერევა, რომელსაც პერიოდულად მოჭარბებულ და გადაჭარბებულ, ასე ვთქვათ, პოზიციებს და მოქმედებას ვატყობ სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით. ურავის დაავიწყდება, რომ ცხოვრობთ ქვეყანაში, რომელსაც ქვია საქართველო, რომელიც ბოლო 10 წლეულების განმავლობაში მისი არსებობისა იშვიათი პერსონალური გამონაკლისის გარდა ყველა მმართველები შემჩნეულნი არიან მართვისას ფოცხზე მუდმივი დაბიჯების ჩვევაში. თან პირდაპირ საკუთარი გენიტალიებისკენ დამიზნებით. ისიც უნდა გვავიწყდება, რომ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც სწავლობთ ხელის დაბანვას, სუფრებზე, სეფებზე, დროებით, სულ დროებით ვარის თქმას, დისტანცირებას ერთმანეთისგან, მაგრამ ვისაც ეკუთვნის, ისიც გახსოვდეთ. საქართველო ის ქვეყანაა იმ ხალხით, რომელსაც უყვარს თავისი გმირების ხელში ატაცება და ცამდე აყვანა. ოღონდ აი ნებისმიერ სიტუაციაში ამავე ხალხისგან მიწაზე დანარცხებას უნდა ელოდოთ. ასეთია ხალხის ბუნება და იმიტომ. მადლობა ამ ჩემი ედიტორიალის მოსმენისთვის და ყურადღებისთვის და გადავედით სიახლეებზე ბიზნესზე და ეკონომიკიდან. ამისთვის BMG-ის გუნდი ემზადება და მათ უკვე მომზადებული აქვს გასული კვირის მნიშვნელოვანი ეკონომიკური მოვლენები. ნუ გაგიკვირდებათ თუ აღმოაჩენთ, რომ გასულ კვირაშიც იყო ამბები და არც თუ ცოტა კორონავირუსის მიღმა. ლევან თაღიაშვილია დღეს მესაჭე და ველით მას და BMG-ის გუნდის სხვა წევრების ჩართვას. ლევან, დილამშვიდობისა და გისმენთ ყურადღებით. გიორგი, ანა დილამშვიდობის, მივესალმები ასევე ჩვენს მაყურებელს. მოკლედ დღეს ისე გამოვიდა რომ ცვლი ნინი ლონგორაშვილს საბატეო მიზეზების გამო და მედია ეს ამბები მალე გადაივლის და ნინით შემოგვიერთდება. მანამდე კი გზად მელოდებიან უკვე თათია ჩაფიჩაძე და ანუკა ჯოხაძე, რომლებიც შემოგვიერთდებიან და ერთად განვიხილავთ მიმდინარე და გასულ ეკონომიკურ ამბებს, რომელიც საკმაოდ ბევრი იყო, მიუხედავად იმისა, რომ ძირითადად კვლავ კორონავირუსზე გვიწევს ლაპარაკი, მაინც ძალიან ბევრი თემა დაგროვდა კვირის განმავლობაში, რომელიც ღირს ნამდვილად გასახილოა. დილამშვიდობის. როგორ ახართ? კარგად, მოკლედ საქართველოში წარმოებული პირბადეები მოსაზრებული. სამივე აღჭურვილ ვართ პირბადით, ხო? ძალიან კარგი. კი, რომელიც სხვათა შორის ჯერ მართალია კომერციალიზაცია არ დაწყებულა, იქიდან გამომდინარე, რომ რისკ ჯგუფებისთვის რიგდება, რომელთა შორის ჩვენ შევდივართ. ცხადია, მაგრამ როგორც ეკონომიკის მინისტრი აცხადებს, ბევრი კომპანია უკვე ჩართული და ყოველდღიურად იზრდება აწარმოებს საქართველოს პარკებში. კი, ათამდე კომპანია უნდა ჩართოს საერთო ჯამში, ორმა საწარმოომ უკვე აქტიურად დაიწყო მუშაობა, ეს არის საჭიროა ტექსტილი და მოვი. ძალიან კარგი. მე მგონი დროად დავიწყოთ, ხო, მიმდინარე გასული ეკონომიკური მოვლენების განხილვა, მაგალითად გალთენ დაგარდის კვლევა და პროგნოზები იყო ძალიან საინტერესო, სამი სხვადასხვა სცენარი შემოგთავაზა. პოზიტიური შემთხვევაში იანვარ-მაის-ივნისზეა საუბარი, რომ გამოსწორდება და ამ შემთხვევაში გალტი ამბობს, რომ 1.7%-იანის დაგვექნება. საშუალო სცენარია სექტემბერში ამ შემთხვევაში უკვე რეცესიაზეა საუბარი და ყველაზე უარეს მინუს დაახლოებით 6% იყო, ხო, და იმედი მაქვს ეს ყველაფერი არ იქნება რეალური და მაგრამ საქართველოსგან დასავლით მსოფლიოს მასშტაბით უკვე დაიწყეს ესე მასშტაბურად რეცესიაზე საუბარი, ნუ კონკრეტულ. კი, იმიტომ რომ თვალი უნდა გაუწევთ ხალხობას, შეჩერებულია გლობალური ეკონომიკა და პროგნოზები შეიცვალოს და ძალიან მძიმეა ეს ყველაფერი, მაგრამ უნდა ვივარაუდოთ, რომ ასე მოხდება. კიდე სხვა რა თემები იყო ეს ყოველ შემთხვევაში. სხვათა შორის გალტი აქვე სექტორების მიხედვითაც შლიდა ამ კვლევას და ამბობდა, რომ ზოგიერთი სექტორისთვის მყისიერი ნეგატიური ეფექტი აქვს, მაგალითად სასტუმროებს, ტურიზმს და ასე შემდეგ, მაგრამ თქვათ არსებობს სექტორები, მაგალითად საფინანსო, რომელსაც დროთა განმავლობაში ექნება და დადებით სექტორებად მოიაზრებს ჯანდაცვას,
ინფორმაციას, ელექტრონულ ვაჭრობას. ამ მიმართულებითაც ბიზნესის პოზიციაზე არაერთი შეფასება უკვე ჰქონდა და მიმდინარე კვირასაც რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ბიზნესის წარმომადგენლების ჩაწერას და საუბარს ამ მიმართულებებით. სასტუმრო ბიზნესი ახსენე და სასტუმრო ბიზნესი განსაკუთრებულად დაზარალდა ხშირად ყოველთვის ამ კორონავირუსის ეფექტებზე ტურიზმზე საუბრობდა სასტუმრო ბიზნესი და სწორედ ამიტომ პირველადი ეფექტი მათზე იყო. კვირას ამოქმედდა მცირე და საშუალო სასტუმროების მხარდაჭერის პროგრამა და ეს პროგრამა არის მსგავსი, რაც იყო კარგად გვახსოვს ივნისის მოვლენების შემდეგ რომ გაკეთდა და აწარმოეს საქართველომ გააკეთა მოკლედ და ეხლაც იგივე პროგრამა უბრალოდ შედარებით უფრო შერბილებულია ის მითითებები, რასაც უნდა აკმაყოფილებდნენ ეს სასტუმროები და ცესხის თანადაფინანსება 6 თვეს გულისხმობს და თუ არ ვწდები ლარის შემთხვევაში 20%-იანი თანადაფინანსება და უკვე დოლარის შემთხვევაში 70%. ლარი რახან ახსენე, მოდი ვახსენოთ, რომ გასული კვირის ბოლო დაასრულა ლარმა მაინც დადებითად შეიძლება ითქვას პარასკევს გამყარდა თითქმის 20 თეთრით, როგორც დოლართან ასევე ინტერვენციების დამსახურება, რომელიც ინტერვენციების დამსახურება ხო, გასულ კვირას 40 მილიონი დახარჯა და ჯამურად ორ კვირაში სებმა 100 მილიონი დოლარი გამოიტანა. მაგრამ ამის მიუხედავად ცუდი შედეგები იყო წინა კვირას, უბრალოდ პარასკევს დაფიქსირდა დადებითი ტენდენცია და იმედია ეს პროცესი რაღაცნაირად დაალაგდება, იმიტომ რომ რეგიონის მასშტაბით ყველაზე მაღალი იყო საქართველოში გაუფასურების ინიციატივების ნაწილი მინდა გავაგზელო და ცოტა პოზიტიური ამბავით სუთხრა ჩვენს მაყურებელს. Stop COVID-ის ესე იგი ფონდი არის ძალიან კარგად გააქტიურებული, 16.9 მილიონი ლარი არის უკვე აკუმულირებული და ძალიან ბევრმა ბიზნესმა, ზოგმა 100,000 ლარი, ზოგმა 5 მილიონი, ძალიან ესეთი მრავალფეროვანი იყო, როგორც ბიზნესების ჩამონათვალი, ასევე თანხის და ძალიან მიხარია რომ მე მგონი კიდე ძალიან ბევრი მობილიზება. და სხვათა შორის ის უნდა აღნიშნოთ, რომ საკარანტინე სივრცეებად ბევრმა სასტუმრომ დათმო უსასყიდლო და ეხლა არ მინდა რომ უბრალოდ გამოვყო ეს თუმცა თითოეულ მათგანს მე მგონი მადლობა ეკუთვნის მინიმუმ ჩვენგან და ძალიან დასაფასებელია ეს ნაბიჯი. სხვათა შორის მთელი მსოფლიოს მასშტაბით არის ეს ტენდენცია და ძალიან მიხარია რომ მსოფლიო იგივე თუნდაც celebrity-ები იქნება ბიზნესები გაერთიანდნენ ამ ყველაფრის გაშენება. ხო, გზა არ არის და ეს რეალურად ის პრობლემაა და იმდენად დიდი გამოწვევა. კი, ყველას გვეხება და იმიტომ ყველას მოვალეობაა რომ ჩვენი წვლილი ამაში შევიტანოთ. კიდე ის არ მინდა გამოგჩეს ლართან ერთად მინდა დამეთქვა, მაგრამ ლევანმა ისეთ კარგ თემაზე დაიწყო ლაპარაკი. ის 9 პროდუქტი, რომელზეც ხო, რომელიც არ უნდა გაძვირდეს 10 მილიონი დადგენილი პირველადი მოხმარების სასურსათო პროდუქცია. ხო, რომელშიც 10 მილიონს გამოყოფს და ჯამში არის ეს პროდუქტები, მათ შორის არის შაქარი, ბრინჯი, წიწიბურა, ფქვილი, ეს პროდუქტებია, რომელზეც ფასება და კურსდაშორის ხოვებას დაფარავს ამ პროგრამით ხმარობა. და სწრაფი ტესტების თემაც თქვა და ავიდეთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იყო, მედია როგორ ხდება ამ ტესტების კუთხით. ბოლო აპდეითი რაც გვაქვს ინფორმაცია, შეწყვეტილია ხელშეკრულება ერთ-ერთ კომპანიასთან, იმიტომ რომ წუნდებული იყო ეს პროდუქცია. ხელშეკრულება შეწყდა, მაგრამ როგორც ეკატერინე ტიკარაძე ამბობს, 4 კომპანიასთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები, მაგრამ ჯერ ვადები და ამეტი კონკრეტიკა არ ვიცით ამ მიმართულებით. და მე ვიქონიოთ რომ სწრაფი ტესტები მალე შევიდა. მედია მალე იქნება და ნაკლები იქნება დაინფიცირებული. კი, დროა დავასრულოთ, მე მგონი ჩვენი მიმოხილვა და ბოლო მოწოდება რა თქმა უნდა დარჩით სახში და ვიმუშავებთ ჩვენ თქვენთვის და თქვენ დარჩით ჩვენთვის. დროებით. მადლობა მიმოხილვისათვის, თათია და ანუკა მომზადებიან, ლევონი რამდენიმე წუთში შემოგვერდება. იქამდე ბიზნესი ახლებები, აი ესეთის დათვლებით საქართველოს ეკონომიკამ თებერვალში ტურიზმის პოტენციური შემოსავლის 3-დან 9%-მდე დაკარგა. საბანკო სისტემამ გამოწვევას ხვდება მომზადებული ეროვნული ბანკის პრეზიდენტის შეფასება კოპაგონეტაძის კორონავირუსთან გამომდინარე შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით ის ამბობს, რომ საბანკო სექტორის ძირითადი მაჩვენებლები ძალიან კარგია და აღნიშნა, რომ ახლა მნიშვნელოვანი არის საკრედიტო აქტივობა გაგრძელდეს. საგზაო სატრანსპორტო სფეროში ჩადენილი სამართალდარღვევისათვის ჯარიმისა და საურავის გადახდის ვალდებმა გადაიწია. მთავრობის 27 მარტის დადგენილების მიხედვით მოქალაქეებს დროებით ავტომობილების ტექინსპექტირების ვალდებულება აღარ აქვთ. დოკუმენტის თანახმად ეს ვალდებულება მათ შეუჩერდებათ ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის მოქმედების პერიოდში. VTB ბანკი COVID-19-ის წინააღმდეგ ბრძოლის მხარდასაჭერად საწყის ეტაპზე 200,000 ლარს გამოყოფს, რომელიც მიმართული იქნება ამ გამოწვევის გადასალახად, რის წინაშეც ახლა მთელი ქვეყანა დგას და ეს თანხა COVID-19-ის შესაჩერებლად შექმნილ სპეციალურ ფონდში ჩაირიცხება.
ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს ახალ ვირუსთან საბრძოლოდ $1,100,000 გადასცემს. ეს ინფორმაცია თბილისში შტატების საელჩოს ოფიციალური გვერდის მიერ არის გავრცელებული და იქ აღნიშნული არის, რომ $1,100,000,000 ჯანდაცვის სფეროს დასახმარებლად იქნება გამოყოფილი, კერძო დაფინანსება ლაბორატორიული სისტემის მომზადება, ეპიდემიოლოგიური გამოკვლევები და მეთვალყურეობა, ტექნიკურ ექსპერტთა დახმარება და მომზადება და ინფორმაციის გაცვლა იქნება სამიზნე. სოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ საქართველოში ეკონომიკური მართვის და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებებისათვის 45 მილიონი ევროს ოდენობის დაფინანსება დაამტკიცა. ეს ინფორმაცია თავად სოფლიო ბანკმა გაავრცელა და ამ პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების განხორციელებას ინკლუზიური ეკონომიკური ზრდისათვის მნიშვნელოვან სფეროებში. ახალი კორონავირუსის გავრცელების შემდეგ 23 მარტიდან ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების საფუძველზე საქართველოდან სამედიცინო პროდუქციის ექსპორტი შეიზღუდა. BMG-ის სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს ხელმძღვანელმა ზაალ კაპანაძემ უთხრა, რომ სააგენტოს ექსპორტიორთა კონკრეტული შემთხვევების შესასწავლად შექმნილი ჯგუფის ზედამხედველობა დაევალა და მისივე განმარტებით მინისტრის ბრძანებაში მითითებულ ჯგუფში შესული არიან სხვადასხვა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებიც. ინფექციონისტები, რეანიმატოლოგები, სამინისტროს თანამშრომლები და რეგულირების სააგენტოს მათი ზედამხედველობა დაევალა. ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების გამო სავაჭრო ცენტრი ლილომოლი დაიხურა. ცენტრში 350 თანამშრომელი და 6500 მოიჯარია დასაქმებული. სავაჭრო ცენტრის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით მიმდინარე თვეში მოიჯარეებმა გადასახადის მხოლოდ 30% გადაიხადეს. BMG-ის ლილომოლის დირექტორმა უთხრა, რომ სხვა ხარჯების გათვალისწინებით დასაქმებულების იჯარისაგან სრულად გათავისუფლება ვერ მოხერხდა. ღვინის მწარმოებელი კომპანია თბილღვინო საწარმოო პროცესის შეჩერებას არ გეგმავს და უფრო მეტიც მისი დამფუძნებელი ამბობს, რომ წელს მათი ვენახების გაფართოების გეგმა უცვლელად განხორციელდება. როგორც კომპანიის დამფუძნებელი აღნიშნავს, საწარმოებში დაცული და გათვალისწინებულია ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ გაცემული რეკომენდაციები იმისთვის, რომ დაცული იყოს მათი თანამშრომლების უსაფრთხოება. ევანი უკვე შემოგვერთა. კორონავირუსის გამო გაჩერებული ეკონომიკა და დაკარგული სამსახურები განსაკუთრებით იმ ადამიანებს დაასარალებს, ვისაც ფინანსური ვალდებულებები აქვს საკუთარ თავზე აღებული. ჩინეთში ასე თუ ისე გვირაბის ბოლოს სინათლე გამოჩნდა, როგორც ამობენ და ეკონომიკა ნელ-ნელა იღვიძებს. მიუხედავად ამისა, ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ახერხებს საკრედიტო ვალდებულების გასტუმრებას. რა ელის დანარჩენ მსოფლიოს, როდესაც ვირუსის გავრცელების პიკი გადაევლის და ხომ არ არის ეს ყველაფერი გლობალური სამომხმარებლო დეფოლტის დასაწყისი. თაღიაშვილის სიუჟეტში უნდა ვნახოთ, შემდეგ ის უკვე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. ცხადია, მსოფლიოსთვის მთავარი დანაკარგი იმ ადამიანების სიცოცხლეა, რომლებიც კორონავირუსმა შეიწირა. თუმცა არანაკლებ მძიმე გადასატანი ის ეკონომიკური ზარალია, რასაც თითოეული სახელმწიფო განიცდის. ჩინეთში ვირუსის პიკმა უკვე გადაიარა და შეგვიძლია დაახლოებითი სცენარი სწორედ მასზე დაყრდნობით წარმოვიდგინოთ. ადამიანებმა სამსახურები დაკარგეს და მილიონობით დასაქმებული აღებული ვალების წინაშე დადგა. ეს სცენარი კი სამწუხაროდ მთელი ჩინეთის მასშტაბით გავრცელდა, რადგან ვირუსის გამო ეკონომიკა თითქმის 3 თვის განმავლობაში იყო გაჩერებული. სავარაუდოდ იგივე ელის დანარჩენ მსოფლიოსაც, სადაც ვირუსი გავრცელების პიკში სწორედ ახლა შედის. როგორც ბლუმბერგი და მისი ანალიტიკოსები წერენ, მხოლოდ დროის საკითხია და დანარჩენ მსოფლიოშიც ადამიანებს ვალების გადახდა გაუჭირდებათ. ჩინეთში ვადა გადაცილებული საკრედიტო დავალიანებების რაოდენობა თებერვალში 50%-ით გაზრდილია შარშანდელ მაჩვენებელთან შედარებით. ბლუმბერგმა ადგილობრივი ბანკები გამოკითხა და აღმოჩნდა, რომ ვადა გადაცილებული სესხების წილი 13-დან 20%-მდე გაიზარდა. თუ გავითვალისწინებთ, რომ მხოლოდ თებერვალში ჩინეთში 8 მილიონმა ადამიანმა დაკარგა სამსახური, ეს მაჩვენებელი არ უნდა გაგვიკვირდეს. მომხმარებლების მსგავსი ქცევა შეინიშნება დიდი ოცეულის სხვა ქვეყნებშიც. მაგალითად, ავსტრალიაში ფინანსური ასისტენტების ცენტრებში მიმართვიანობა 8-ჯერაა გაზრდილი. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, მომხმარებლების საკრედიტო ვალდებულებები $930 მილიარდამდეა ასული, რაც უპრეცედენტო მაჩვენებელია. უმუშევართა დახმარება ყველაზე მდიდარ სახელმწიფოში თებერვალში 3,28 მილიონმა ადამიანმა ითხოვა, რაც 4-ჯერ აღემატება წინა მაჩვენებელს. სად არის გამოსავალი? სხვადასხვა მთავრობებმა თუ მსხვილმა კომპანიებმა უკვე ხმამაღლა განაცხადეს იმ გეგმების შესახებ, რითიც ეკონომიკის სტიმულირებას შეეცდებიან. მხოლოდ ამერიკის $2 ტრილიონი რადღირს, რომელიც ბიზნესის წასახალისებლად და სესხების გადასავადებლად დაიხარჯება. მიუხედავად მსხვილი დახმარებებისა, რომელიც მომავალში კიდევ გაიზრდება, შესაძლოა ეს ყველაფერი გლობალური სამომხმარებლო დეფოლტის დასაწყისი იყოს. თუ ადამიანები მასობრივად ვეღარ შეძლებენ ვალდებულებების გასტუმრებას, შესაძლოა მისი გადავადება ან საერთოდ გაუქმება გახდეს საჭირო.
ამასობაში როგორ აგრძელებს საქართველოს საფონდო ბირჟა და ლონდონში დალისტული ქართული კომპანიები მუშაობას, რა გარიგებები იდება და რა მდგომარეობაშია კომპანიების აქციები. ლევან თაღიაშვილი გვერდება ტრადიციული მიმოხილვით და ის მოგვაწვის განახლებულ ინფორმაციას ლევან დილამშვიდობის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. ანა, ამ კვირას ნამდვილად თითქმის გაჩერებული იყო ბირჟა. ერთადერთი გარიგება, რომელიც ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით განხორციელდა, გასული ერთი კვირის განმავლობაში საოჭრო სესიების დროს გაყიდული საქართველოს ბანკის 42 აქცია იყო. გარიგების ღირებულებამ კი 1890 ლარი შეადგინა ესაა და ეს. სამაგიეროდ საინტერესო ამბები ჰქონდა ლონდონში, დაიწყოთ სახელმწიფო კომპანიების ფასიანი ქაღალდებით. სამწუხაროდ ორივე კომპანიის მაჩვენებლები თითქმის ყველა ჭრილში მინუსებშია. ამჟამად საქართველოს რკინიგზის ობლიგაციები 99.9 დოლარი ღირს, ნავთობისა და გაზის კორპორაციის კი 96 დოლარი და 70 ცენტი. ერთი წლის ჭრილში მათი ღირებულება შესაბამისად 6.93 და 6.82%-აა გაუფასურებული. კარგია რომ დადებითი თქმა შეგვიძლია ამ კვირაში მაინც 4 ქართულ კომპანიაზე, რომელიც ლონდონის საფონდო ბირჟაზეა დალისტული, 3 მათგანი პლუსში წავიდა. საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის აქციები 0.8%-ით გაუფასურდა ერთი კვირის განმავლობაში. ჯამში საქართველოს ბანკის 571,000 აქცია გასხვისდა 5.14 მილიონი ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 194,572 ფუნტად, 229,000 აქცია გაიყიდა საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის შემთხვევაში, რაც ეხება TBC ბანკს 652,000 გარიგება აქციაზე დაიდო გარიგება 4.7 მილიონად. ერთი წლის ჭრილში 4-ვე მათგანს დიდი კლება აქვს სამწუხაროდ, შესაბამისად 42, 60, 61 და 11%-ით გაუფასურდა მათი აქციები, კონკრეტულ რიცხვებს უკვე ეკრანზეც ხედავთ. ყველაზე ძვირად ღირებულ ქართულ კომპანიად ლონდონის საფონდო ბირჟაზე საქართველოს ბანკი გოლვინება 474 მილიონით, TBC ბანკი 408 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 173 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 100 მილიონი ფუნტ სტერლინგი. დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი კლების შემდეგ არ შეცვლილა, GSX-ი ამჟამად ისევ 76 პუნქტისგან შედგება, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ. რაც შეეხება საბაზრო კაპიტალიზაციას, ახალი მონაცემები უკვე მომავალი მიმოხილვის დროს გვექნება, 2 თებერვლის მონაცემებით კი ეს რიცხვი 1.946 მილიონი ლარია. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, არ გემშვიდობებით, ცოტა მოგვიანებით კიდევ დაგებრუნდებით და გადავხედავთ ნავთობის ბირჟაზე არსებულ მდგომარეობას და ბაზარზე გავლენასაც. კორონავირუსის გავლენით შეჩერებული ბიზნეს პროცესები კი კიდევ უფრო დიდ დარტყმად რომ არ იქცეს ეკონომიკისათვის კერძო სექტორის დასახმარებლად. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით ბიზნესების ციფრული ადაპტაციის პროგრამა ადაპტერი ამუშავდა. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ადაპტერი, რა ფორმით შეიძლება ის სხვა ბიზნესებისათვის იყოს დამხმარე? ჩვენი სტუმარი ექსტრაჯის მაგალითზე მოგიყვებით, თამნა ბუაძე ექსტრაჯის აღმასრულებელი დირექტორი რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება. კორონავირუსული ინფექციის გავრცელების შესაჩერებლად მიღებული ზომების გათვალისწინებით და იმ რეალობაში, სადაც ვართ, ბიზნესები მაქსიმალურად ადაპტირებას ცდილობენ. სიახლე შეთავაზება საქართველოს ბანკმა მომხმარებელსაც მოუმზადა. ეს არის პროგრამა ბიზნესების ციფრული ადაპტაციისათვის, ადაპტერი. ამ პროექტის მიზანია დახმარება გაუწიოს ბიზნესებს, რათა მათ ხელი შეეწყოთ რთული ვითარების გათვალისწინებით საქმიანობის გასაგრძელებლად. ადაპტერი ბიზნესებს გაუმარტივებს ბიზნეს პროცესებს, პროდუქტებისა თუ მომსახურებების გაციფრულებას, ონლაინ სივრცეში განთავსებას და მიწოდებას, რაც მნიშვნელოვნად დაეხმარება მათ, რომ არ შეაჩერონ ეკონომიკური საქმიანობა. უფრო კონკრეტულად, რას გულისხმობს ადაპტერი, რა ფორმით შეიძლება ის სხვა ბიზნესებისათვის იყოს დამხმარე? ჩვენი სტუმარი ექსტრაჯის მაგალითზე მოგიყვებით, თამნა ბუაძე, ექსტრაჯის აღმასრულებელი დირექტორი გვერდება საქმიანი ტიპის ეთერში. თამნა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ დილიდან ჩვენთან ხაზზე. რას წარმოადგენს ადაპტერი? თქვენთვის რა დამხმარე აღმოჩნდა ის ექსტრაჯის მაგალითზე, მინდა რომ მოგიყვეთ ამის შესახებ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ადაპტერი ეს არის ციფრული ადაპტაციის პროგრამა, რომელიც შეიქმნა საქართველოს ბანკის მხარდაჭერით. ანუ მისი მიზანი არის ხელი შეუწყობს ქართული ბიზნესების სწრაფ ციფრულ ადაპტაციას, რომ მათ ამ მოცემულ პირობაშიც კი შეუფერხებლად განაგრძონ თავისი ეკონომიკური საქმიანობა. დღეისათვის ადაპტერში ჩართული არის კომპანიები უკვე ციფრული გადაწყვეტებით, რაც ხელს უწყობს ვაჭრობის პროცესის სრულად და უმტკივნევლად ადაპტაციას. ეს გადაწყვეტები არის მრავალფეროვანი ციფრული გადახდის მეთოდები საქართველოს ბანკისგან. ეს არის მულტივენდორული ციფრული სავაჭრო პლატფორმა, როგორც გაყიდვების არხი ექსტრაჯი და მარაგების და გაყიდვების მართვის ციფრული ხელსაწყო ოპტიმა.
თამუნა, რო გითხრათ, რა ტიპის ბიზნესებისთვის არის ის კონკრეტულად დამხმარე და რატომ შეიძლება იყოს ადაპტერის გამოყენება თქვენთვის? ხომ ისედაც ონლაინ შოპინგზე ხართ ორიენტირებული, სულ რამდენიმე კვირის წინ გქონდა პატივი, რომ სტუდიაში გვემასპინძლა თქვენთვის. ესე იგი, ადაპტერი არის იმ კომპანიებისთვის, ვინც არის ვაჭრობის სექტორში, ანუ პროდუქტის რეალიზაციას ვინც აკეთებს. ამ დროისათვის ჩვენ გადავაწყოთ ჩვენი ონლაინ შოპინგი. ისედაც ექსტრაჯი მულტივენდორული ციფრული მარკეტპლეისი არის, რაც ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა კატეგორიაში ვაჭრობის სექტორში არსებული ბიზნესები იყვნენ ჩვენი მომხმარებლები ერთის მხრიდან მეორის მხრივ ჩვეულებრივი საცალო მყიდველი მომხმარებელი. თუმცა მიმდინარე პროცესების ფონზე ჩვენ ძალიან სწრაფად დავაკავშირეთ ოპტიმო, როგორც მარაგების აღრიცხვის ხელსაწყო და ექსტრაჯი როგორც გაყიდვების არხი და შესაბამისად შეიქმნა, როგორც ვთქვათ, ესეთი შეკრული პროცესი, ანუ ბიზნეს შეუძლია ძალიან მარტივად ხელმისაწვდომად ჰქონდეს როგორც მარაგების აღრიცხვა, ისე გაყიდვის არხი და ექსტრაჯი ბიზნეს ასევე თავისი ლოჯისტიკური სერვისებითაც მხარდაჭერას უწყადებს, რაც ნიშნავს იმას, რომ ანუ აღრიცხული მარაგებიდან გაყიდი მივც ექსტრაჯის დახმარებით, რომელიც რეალურად მარაგში გაქვს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, მომხმარებელს მივა პირდაპირ ინფორმაცია მთელი საქართველოს მასშტაბით. თამუნა, იმ რეალობის გათვალისწინებთ, რომ პრაქტიკულად ყველა გასაყიდი ობიექტი, როცა ვთქვათ, იგივე იქნება ეს ნებისმიერი მაღაზიები, რომლებიც არ ყიდიან სასურსათო პროდუქტს, დღეს შეზღუდულად ფუნქციონირებენ, უბრალოდ ვერ ფუნქციონირებენ საერთოდ და მხოლოდ რამდენიმე მათგანისგან იყო მცდელობა, რომ ონლაინ შეეთავაზებინათ ან SMS-ების სახით შეეთავაზებინათ მომხმარებლისათვის რაღაცა ფორმით საკუთარი პროდუქტი. აი, რა ვადაში შეუძლიათ მათ, რომ მოახერხონ დაკავშირება და ადაპტაცია ამ ყველაფერთან? მით უმეტეს რომ დღეს გვაქვს რეალობა, როცა თითოეული დღე ბიზნესებისათვის არის მნიშვნელოვანი. მადლობა. ანუ პროცესი არის ესეთი. საძიებელში უნდა მოვძებნოთ ადაპტერ G და შემდგომ გამოგვიგზავნოთ რეგისტრაციის წერილი. მაქსიმალურად ჩქარა, ანუ ჩვენი პასუხი მაგაზე არის მაქსიმალურად ჩქარა. რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებული არის ბიზნესის სომაზე, მასშტაბებზე, რომელსაც უნდა ადაპტირდეს ქართვა, თუმცა ჩვენი ტექნიკური გუნდი მართლა 24/7-ზე მუშაობს და უკვე ძალიან ბევრი განაცხადია შემოსული და თანმიმდევრულად ვუკავშირდებით და ვეხმარებით ანუ ბევრი კომპანია ბოლო რამდენიმე დღეში უკვე გაჩნდა ექსტრაჯიზე. იმ ფონზე რომ ბრენდული მაღაზიებისათვის შეიძლება უფრო მარტივი იყოს, ვთქვათ, პროდუქციის ვიზუალიზაცია, შემოთავაზება და ასე შემდეგ, მაგრამ არსებობს პატარა მაღაზიები, რომლებსაც ეს შანსი შესაძლოა არის ძალიან კარგი საშუალება აღმოჩნდეს, რომ მათ მინიმალურად მაინც მოახერხონ კომპენსირება ამ ვითარებიდან გამომდინარე. მათგან რა რესურსი არის საჭირო? ეს იქნება, ვთქვათ, ადგილზე მისვლა საკუთარ ოფისებში, სავაჭრო ცენტრებში თუ ასე შემდეგ. აი, როგორ დაჭირდებათ მათ თქვენთვის ინფორმაციის მოწოდება, რა ინფორმაცია უნდა მოგაწოდონ დამატებით? კი ბატონო, ანუ პირველ რიგში აღნიშნავ, რომ დიდი და მცირე კომპანიები ჩვენთვის ანუ ყველა გვეთანამშრომლება ამ პერიოდის განმავლობაში, რაც შეეხება პროცესს, ბიზნეს ჭირდება, რომ გვეთანამშრომლოს თავისი საოფისე კომპიუტერისგან, ანუ გვჭირდება ჩვენ მასალა მათი პროდუქტის შესახებ, იმისათვის რომ შემდგომ ესენი გავაციფრულოთ. იდეაში არ აქვს მნიშვნელობა ქონდეთ ვერე ბიზნეს კომპეტენციები ელექტრონული ვაჭრობის წარმოების, ანუ ჩვენთან დაკავშირება უკვე ნიშნავს იმას, რომ კომპეტენციების ნაწილსაც ჩვენ თავზე ავიღებთ. ჩვენ ჯერ პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ ოპტიმოს და ექსტრას ციფრული გადაწყვეტა აბსოლუტურად საკმარისია, ანუ ბიზნეს დამატებით არაფერი არ სჭირდება, რომ შეიძინოს ან უზრუნველყოს. და მეორე რიგში ის, რომ ჩვენ გვჭირდება მხოლოდ ანუ ინფორმაცია, რომელიც ეყრდნობა მათ ანუ რეალურად მათ მარაგებს. გვჭირდება პროდუქტის აღწერილობა და პროდუქტის მარაგები, რომელსაც შემდგომ ჩვენ გავაციფრულებთ. ციფრულად აღვწერთ და შემდგომ უკვე ექსტრაზე გამოვიტანთ როგორც გასაყიდ პროდუქტს. იმედი მაქვს, რომ რაც შეიძლება მეტი ბიზნესი ჩაერთვება ამ პროცესში და რაც შეიძლება მეტი კერძო კომპანია დაინტერესდება და გამოიყენებს ამ შანსს, მით უმეტეს რომ ყველა წესი, მათ შორის დღევანდელ ვითარებაში დაცული არის, რომელიც კორონავირუსიდან გამომდინარე გვიწევს რომ დავიცოთ, წარმატებას გისურვებ და წარმატებას უსურვებ ყველა იმ კომპანიას, რომელიც ამ პლატფორმით სარგებლობას გადაწყვეტს და დარწმუნებულია რომ ბევრი იქნება. ასეთი თამუნა ბუაძე ექსტრაჯის აღმასრულებელი დირექტორი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა ამას კიდევ ერთხელ ჩართვისათვის დილიდან საქმიანი დილის ფორმატში. ახლა უკვე ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ნავთობის ბირჟების მიმოხილვით. რუბრიკის წარმდგენია GeForce.
Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. საქართველოში ბენზინი კვლავ გაიაფთა, მიუხედავად იმისა, რომ ლარის კურსი უფასურდება და იმპორტი გვიძვირდება, საერთაშორისო ფასები 2003 წლის მინიმუმზეა, რაც კომპანიებს აძლევს საშუალებას, რომ უფრო დაბალი ფასები შესთავაზონ მომხმარებელს. კონკრეტულად რამდენით გაიაფთა საწვავი და რა ხდება საერთაშორისო ბირჟებზე, ამას როგორც დაგკვირდით, ლევანი გვეტყვის ტრადიციულად, გვერდება მიმოხილვით, ლევან გისმენთ. ნავთობი კვლავ უფასურდება ნამდვილად. ნიუ-იორკშიც უკვე მიუახლოვდა $20 ნიშნულს და ბოლო ვაჭრობის შედეგად $21.51 ღირს. როგორც იცით, მისი კლება ჯერ კიდევ 6-7 იანვარს დაიწყო და მუდმივად უფასურდება. ჯამში სამჯერაა შემცირებული ეგრეთ წოდებული შავი ოქროს ღირებულება. ტრენდი იგივე იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი გვაქვს და ფასიც მაღალია შესაბამისად. $2 გაუფასურდა ერთი კვირის განმავლობაში ბარელი ნავთობის ფასი ლონდონშიც. თითქმის გათანაბრებულია ორივე ფიუჩერსის ინდექსი და ორ ბირჟას შორის სხვაობა $3 მხოლოდ. აქ ბარელი ნავთობი $24.93 ღირს. რაც ეხება პროგნოზებს, საერთაშორისო ენერგეტიკული სააგენტო ნავთობზე მოთხოვნის 20%-ით შემცირებას პროგნოზირებს. ვიდეო ბრიფინგის დროს ნათქვამი იყო, რომ დღეს დაახლოებით 3 მილიარდ ადამიანს არ შეუძლია გადაადგილება კორონავირუსის გამო, რაც სერიოზულად ამცირებს ნავთობზე მოთხოვნას. ალბათ ამან განაპირობა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების 2 ტრილიონიან გეგმას, რომელიც ეკონომიკას წაახალისებს, დიდი ზეგავლენა არ ქონია ნავთობის ფასზე და მიუხედავად მასშტაბური პროგრამის ანონსისა, ფიუჩერსი არ გაზრდილა. როგორც როიტერსი წერს, გასულ წელს ნავთობ კომპანიებმა მსოფლიოს მასშტაბით $25 მილიარდი ვალდებულებები დაიმატეს და ფინანსურად საკმაოდ რთულ მდგომარეობაში არიან. მათი გადაწყვეტილებით ვალის კიდევ უფრო მეტად გაზრდა არ მოხდება და საკუთარი დივიდენდების მოკლების ხარჯზე ეცდებიან სიტუაციიდან გამოზრომას. მოკლედ, რთული დრო უდას ნამდვილად ნავთობის ინდუსტრიას. კარგია, რომ საქართველოში ლარის გაუფასურების მიუხედავად იაფდება საწვავი მომხმარებლებისთვის. ცხადია, ერთი კვირის განმავლობაში თითქმის 5 ნავთობ კომპანიაში 10 თეთრით გაიაფთა ბენზინი, რაც ჩვენთვის ძალიან დიდი შეღავათია. იმასაც თუ დავუმატებთ, რომ ზოგიერთ ნავთობ კომპანიას 20 თეთრიანი ფასდაკლების ბარათი აქვს საგანგებო მდგომარეობის დროს, გამოდის, რომ მძღოლებს ნამდვილად საკმაოდ ისეთი კარგი ბენეფიტები გვაქვს. All News-ის ინფორმაციით ყველაზე ზვირად ბენზინი კვლავ ვისოლს აქვს პრემიუმის კატეგორიაში $2.45 ღირს 1 ლიტრი ბენზინი, რეგულარში კი ვისოლსა და გალფს, სადაც მისი ფასი $2.95-ია. ყველაზე იაფი ფასით პოზიციონირებს ლუკოილი და ორივე საფასო კატეგორიაში ნამდვილად ადგილს არავის უთმობს. შეგახსენებთ, რომ საერთაშორისო ფასების გარდა ლარის კურსიც უდიდეს გავლენას ახდენს ბენზინის ფასზე და იმედია შოკი, რომელიც მთელმა მსოფლიომ მიიღო, მალე გადაივლის და ეკონომიკა ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს მუშაობას. რუბრიკის წარმდგენია G-Force. Euro 5-ის სტანდარტის საწვავის საქართველოში. სოფლიო კი ჯერ ისევ კორონავირუსის შეჩერების, გავრცელების შეჩერების წინაშე სხვადასხვა ღონისძიებებისათვის არის სამზადისში. ჩინეთისგან განსხვავებით, მაგალითად სამხრეთ კორეამ უარი თქვა იმ ქალაქების დახურვაზე, სადაც COVID-19 გავრცელდა. ამის ნაცვლად სამხრეთ კორეის ხელისუფლებამ დანერგა მოდელი, სადაც ინფორმაცია მაქსიმალურად ღიაა. ვირუსის გავრცელებასთან ბრძოლაში მაქსიმალურად არის ჩართული საზოგადოება და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხდება, ეს არის აქტიური ტესტირების პროცესი. შესაბამისად, აქ ყოველდღიურად კორონავირუსის დაახლოებით 20,000 ადამიანს უკეთებენ. ამისთვის ქვეყანაში გახსნილია საველე ლაბორატორიები, სადაც სპეციალისტები 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ. რატომ არის ყველაზე ეფექტიანი გზა მათთვის კორონავირუსის წინააღმდეგ სწრაფი ტესტები და როგორ გადაარჩინა სამხრეთ კორეამ ათასობით სიცოცხლე? BBC-ის ინფორმაციაზე დაყრდნობით მარიამ ადამიანმა მოგვიმზადა სიუჟეტი და მოდით ერთად ნახოთ. სეულში საავადმყოფოს უკან მდებარე პარკინგზე გაჩერდა ავტომანქანა მძღოლი 45 წლის რეიჩელ კიმია, რომელიც გასულ კვირას სამხრეთ კორეის ყველაზე დაინფიცირებულ ქალაქში დეგუში მოგზაურობდა და შესაძლოა იყოს ინფიცირებულთა რიცხვშიც. ამიტომ ჩამოუშვა ფანჯარა და COVID-19-ის წინააღმდეგ სწრაფ ტესტს პირდაპირ მანქანაში უტარებენ. ამისთვის კი სპეციალურ უნიფორმაში ჩაცმული ადამიანები ეხმარებიან. პროცესი უსიამოვნოა, თუმცა სულ რამდენიმე წუთი გრძელდება. შემდეგ ხურავს ფანჯარას და აგრძელებს გზას, რადგან ინფორმაციას პასუხის შესახებ ტელეფონის მეშვეობით შეიტყობს. ანუ თუ კი ის დადებითია, დაურეკავენ და დაიბარებენ კლინიკაში, უარყოფით პასუხზე კი ტექსტურ შეტყობინებას აგზავნიან. ჩატარებული ტესტი მომენტალურად გადაეცემა ახლო მდებარე ლაბორატორიას, სადაც პერსონალი შედეგების დასამუშავებლად 24 საათის განმავლობაში ადგილზეა. ასე მუშაობს სამხრეთ კორეა, სადაც მსგავს ტესტს ყოველდღიურად დაახლოებით 20,000 ადამიანი იტარებს, ხოლო პასუხის მისაღებად პროცესს მთლიანობაში 5-6 საათი სჭირდება. რაც შეეხება საველე ლაბორატორიებს, მთავრობამ ზუსტად 17 დღეში 96 საჯარო და კერძო ლაბორატორია შექმნა, თუმცა რეალურად
მათ ჰქონდათ გამოცდილება და კარგად ახსოვთ წინა ვირუსის პერიოდი, მერსის მწარე გაკვეთილი, როდესაც პირველად შეეჯახდნენ ახალი ინფექციის რისკსა და მის შედეგებს. სწორედ ამ დაავადებამ აიძულა მთავრობა გადაეხედა ინფექციური დაავადებების მიმართ მიდგომებისთვის და შეიძლება ითქვას, რომ კორონავირუსსაც მომზადებული დახვდნენ. დღევანდელი მდგომარეობით სამხრეთ კორეაში 4 კომპანია აწარმოებს სწრაფ ტესტს და არ არსებობს მათი დეფიციტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანას აქვს შესაძლებლობა კვირაში 150,000 ადამიანი შეამოწმოს, ხოლო ტესტის სიზუსტე 98%-ით არის შეფასებული. ჯანდაცვის ოფიციალური პირები ფიქრობენ, რომ ეს მიდგომა ყველაზე ეფექტიანია და ათასობით სიცოცხლის გადარჩენის საშუალებაა, ამიტომაც სამხრეთ კორეაში კორონავირუსით გარდაცვლილთა მაჩვენებელი 0.7%-ია. ანუ პაციენტების ადრეულმა დიაგნოსტიკამ და შემდეგ იზოლაციამ შეამცირა სიკვდილიანობა და ვირუსის გავრცელება. თუმცა სანამ აქამდე მივიდოდნენ, იყო შეცდომებიც და იყო მსხვერპლიც. მაგალითად, ქვეყანაში პირველი რეაქცია იყო ვირუსით დაავადებული ყველა ადამიანის საავადმყოფოში განთავსება, რომლის რაოდენობაც ბევრი იყო და ყველას ჰოსპიტალიზაცია ვერ მოხერხდა. მაგრამ ახლა ექიმებმა ისწავლეს მსუბუქი სიმპტომების მქონე პაციენტთა მკურნალობა საცხოვრებელ ცენტრებში და კლინიკური საწოლების დატოვება მათთვის, ვინც საჭიროებს კრიტიკულ მკურნალობას. ასე შეცვალეს სტრატეგია და ამ გზამ გაამართლა. პრევენციული ზომები კი სამხრეთ კორეაში არ ითვალისწინებს ქალაქების ბლოკირებას, დახურვას ან გადაადგილების შეზღუდვას, თუმცა რა თქმა უნდა, სკოლები დახურულია, ოფისების თანამშრომლებს დისტანციურად მუშაობის რეკომენდაციას აძლევენ. მასობრივი შეკრებები აკრძალულია, გადაიდო კონცერტები, თუმცა ყველა ეს ზომა სამოქალაქო საზოგადოების ჩართულობით ხდება. მოქალაქეების უმეტესობა ნიღაბს ატარებს. შენობების დიდი ნაწილის შესასვლელში თერმული კამერები დგას, რომელიც მოქალაქეების ტემპერატურას აკონტროლებს. ლიფტებში არის სადეზინფექციო ხსნარები, მეტროებში კი არიან ადამიანები, რომლებიც მუდამ ახსენებენ მოქალაქეებს ხელების დაბანის აუცილებლობას. 5 მილიონიანი პროგრამა და პროექტი TBC-მ დაიწყო. TBC შენთვის COVID-19-ის მიერ მიყენებული ზიანის შესამცირებლად ყველა პროექტს გააერთიანებს და ყველა მათგანი უძირითად კომპონენტზე იქნება დაფუძნებული. საქმიანის ეთერში შენთვის ნიკა კურდიანი, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე და პაატა ღაძაძე, TBC დაზღვევის გენერალური დირექტორი დისტანციურად შემოგვიერთებიან რამდენიმე წუთში. ბიზნესმენს ვისაც შეუძლია შექმნას ადგილობრივი წარმოება, პირადად მე და მთავრობა დავუდგებით გვერდში, ამბობს საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარიამ და აღნიშნავს, რომ დღეს ქვეყანაში არის ეპიდემია, მსოფლიო გლობალური გამოწვევა, რომელსაც მნიშვნელოვანია, რომ ყველა ერთდროულად გავამკლავდეთ. ვიცე-პრემიერი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი მაია ცვიტიშვილი კი მოადგილეებთან ერთად მსხვილი სამშენებლო კომპანიებისა და ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ხელმძღვანელებს შეხვდა. სამინისტროს ინფორმაციით, ამ შეხვედრაზე მთავარი სასაუბრო თემა ის გამოწვევები იყო, რაც პანდემიის პირობებში შესაძლოა პროექტების განხორციელებისათვის შემაფერხებელი ფაქტორი აღმოჩნდეს. პირველი კვარტალის მონაცემებით 400 მილიონზე მეტი პროექტის დაფინანსებაა მოხერხებული. მთავრობის გადაწყვეტილებით და ლიბერტი ბანკთან აქტიური თანამშრომლობით კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით ქვეყანაში ყველა ასაკის პენსიის მიღებ პირზე აპრილის თვეში პენსიები წინასწარ ჩაერიცხება. პრემიერის პრესსამსახურის ინფორმაციით შესაბამისი თანხა მთავრობამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყო.
საქართველოს ბანკი COVID-19 გავრცელების საწინააღმდეგო ზომების ფარგლებში ჯანდაცვის სამინისტროსათვის ამ ეტაპზე ყველაზე საჭირო სამედიცინო ნივთებს, ლაბორატორიულ ტესტებს, სასუნთქ აპარატებს, ხელთათმანებსა და პირბადეებს შეიძენს. ბანკის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ 20,000 ლაბორატორიული ტესტი, 10 სასუნთქი აპარატი, 50,000-მდე პირბადე და 60,000 ხელთათმანი ერთ კვირაში საქართველოში იქნება და ის ვირუსთან ბრძოლის ეფექტიანად გასაგრძელებლად მთლიანად ჯანდაცვის სამინისტროს გადაეცემა. ახალი ვირუსის ინფექციის გამო ჯანდაცვის სამინისტრომ და დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულმა ცენტრმა სტომატოლოგიური კლინიკებისათვის სპეციალური რეკომენდაციები შეიმუშავეს, რომლითაც სავალდებულოა, რომ 1 მაისამდე კლინიკები გეგმიურ სტომატოლოგიურ მომსახურებას არ გაწევდნენ. ახალი ვირუსის გავრცელების შემდეგ 23 მარტიდან ჯანდაცვის მინისტრის ბრძანების საფუძველზე საქართველოსთან სამედიცინო პროდუქციის ექსპორტი შეიზღუდა. ამ დროისათვის მედიკამენტების და სამედიცინო აღჭურვილობის ექსპორტზე უარი დაახლოებით 8 კომპანიას ეთქვა. შინაგან საქმეთა სამინისტროს გუშინდელი ინფორმაციით ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით ყველა რეგიონში საგანგებო რეჟიმის დარღვევის 125 ფაქტია გამოვლენილი, 3 იურიდიული და 8 ფიზიკური პირია დაჯარიმებული ეკონომიკურ საქმიანობასთან დაკავშირებული შეზღუდვების დარღვევის გამო. მიკროავტობუსებით მგზავრთა საქალაქთაშორისო გადაყვანის ფაქტზე 5 პირი დაჯარიმდა, ხოლო იზოლაციისა და კარანტინის წესის დარღვევისათვის 13 მოქალაქე. 96 მოქალაქის შემთხვევაში ჯარიმა საჯარო სივრცეში 10-ზე მეტი პირის შეკრების გამო დაიწერა. საგანგებო რეჟიმით გათვალისწინებული შეზღუდვის დარღვევა ფიზიკური პირის შემთხვევაში 3,000 ლარიანი და იურიდიული პირის შემთხვევაში 15,000 ლარიანი ჯარიმას ითვალისწინებს. განმეორებით ჩადენის შემთხვევაში კი 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთის ვადას გულისხმობს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით და საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებითვე საგზაო სატრანსპორტო სფეროში ჩადენილი სამართალდარღვევებისათვის ჯარიმის და საურავის გადახდის ვადებმა გადაიწია. ამ დრომდე ან საგანგებო მდგომარეობის განმავლობაში დაკისრებული ჯარიმის და საურავის გადახდის ვალდებულება მოქალაქეებს დაეკისრებათ მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის დასრულების შემდეგ. მთავრობის მიერ დადგენილი საშეღავათო პერიოდი ეხება როგორც გამოწერილი ჯარიმების გადახდას, ასევე გადაუხდელ ჯარიმებზე საურავების დარიცხვას. ვიცე-პრემიერი მოადგილეებთან ერთად მსხვილი სამშენებლო კომპანიების და ინფრასტრუქტურის მშენებელთა ასოციაციის ხელმძღვანელებს შეხვდა და ამ შეხვედრაზე საუბარი კორონავირუსის გავლენაზე იყო, რა თქმა უნდა, იმ ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით, რაც ამ დროისთვის მიმდინარეობს ან დაგეგმილია. მინისტრის განცხადებით, COVID-19 ფონზე ვალუტის გაუფასურების გავლენით არსებული რისკების გადაზღვევისათვის სამშენებლო მასალებზე ფასის ცვლილების გათვალისწინებით სატენდერო წინადადებებში მთავრობა ინდექსაციის მეთოდს გამოიყენებს. სქიტიშვილის თქმით, პირველი კვარტლის მონაცემებით 400 მილიონზე მეტის პროექტი დაფინანსდა. წლის განმავლობაში დამატებით 300 მილიონი ლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტების ინიციატივაა დაფიქსირებული და ამ ეტაპზე 400-ზე მეტი პროექტის ტენდერი მიმდინარეობს. მიუხედავად საგანგებო ვითარებისა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენ არ გაგვიჩერებია ინფრასტრუქტურული პროექტები, გარდა მარნეულის და ბოლნისის მუნიციპალიტეტებისა, სადაც უფრო მკაცრი საკარანტინო პირობები მოქმედებს. ერთ-ერთი ის მოსაზრება, რომელიც მშენებელ ორგანიზაციებს ჰქონდა, რა თქმა უნდა, ეხებოდა სამშენებლო მასალების შესაძლო გაძვირებას დოლარის კურსის გამო. ამ თვალსაზრისით ჩვენ შევთავაზეთ სექტორს ფასების ინდექსაცია, მასალების ფასების ინდექსაცია, თუ დავინახავთ სამუშაოების ბოლოს, რომ ამას ქონდა გავლენა მათ ღირებულებაზე. ძირითადად იყო საუბარი იმ პრობლემაზე, რომელიც დოლარის ლართან მიმართებით გასვლით კურსიდან გამომდინარე შეეხო მშენებლებს, რაც აისახა მასალების და სხვა, ასე ვთქვათ, საღარჯი მიმართულებების ფასში. ეს შეხვედრა ძალიან კარგი იყო, პოზიტიურია. ასეთი შეხვედრები განსაკუთრებით კრიზისულ პერიოდში უფრო ხშირად უნდა იყოს აზრთა გაცვლა, გამოცვლა დამკვეთსა და შესრულებელს შორის. ჩვენ როგორც ჩვევია და როგორც ყოველთვის დღესაც სრულად ვასრულებთ ყველა კონტრაქტის იმ ტემპში, რომელიც მიღებული ჰქონდა. ერთადერთი რაც მივიღეთ დღევანდელი შეხვედრის შემდეგ გარანტიები, რომ დოლარის კურსთან მიმართებაში იქნება კომპენსაციები. დღევანდელი შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ისევე როგორც იმ კომპანიებისთვის, რომლებიც მუშაობენ და აგრძელებენ მუშაობას არსებული სიტუაციიდან გამომდინარე გართულებულ პირობებში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ვინარჩუნებთ სიმშვიდეს, ვითვალისწინებთ ყველა რეკომენდაციას, ვაგრძელებთ პროექტებს, დარწმუნებულები ვართ, რომ ეს პროექტები დათმობადებში დასრულდება.
როდის აღდგება კორონავირუსული ინფექციის შეზღუდვების გათვალისწინებით სასწავლო პროცესი ჯერ საბოლოოდ არ ვიცით, მიუხედავად იმისა, რომ მთავრობის განკარგულებით კონკრეტული თარიღი დასახელებულია. მოლოდინი რომ პროცესი კიდევ გადაიწევს არსებობს. ამ ფონზე ბავშვების განათლების უზრუნველსაყოფისათვის რამდენიმე საინტერესო იდეა სახელმწიფოს, ცალკეული მოქალაქეებისა და კერძო კომპანიების მხრიდან იყო. მათ შორის დისტანციური სწავლების პერიოდში სილქნეტის სრულად უფასოდ სთავაზობს ყველას თავის სასწავლო საგანმანათლებლო პროდუქტს. საშინაო სკოლა ეს არის პლატფორმა, რომელიც ხელმისაწვდომია როგორც Silk TV-ში, ასევე პორტალზე Silk School.gr და YouTube-ზე. მისი სარგებლობამ ნებისმიერს შეუძლია მეტი სიმარტივისათვის გაუქმდა რეგისტრაციის აუცილებლობა. საშინაო სკოლა მოიცავს 1-დან 12 კლასის ჩათვლით სასკოლო პროგრამის სალექციო სახით ვიდეო გაკვეთილებს ქართული ენისა და ლიტერატურის, ასევე მათემატიკის, გეოგრაფიის, ისტორიის, ბიოლოგიის, ფიზიკა-ქიმიის, ინგლისური ენის გაკვეთილების სრულ სასწავლო კურსს. ელექტრონულ სწავლებას ინტერნეტი სჭირდება და კომპანიის მხრიდან მნიშვნელოვანი იყო, რომ შექმნა 1 და 7 დღიანი პაკეტები, რომელთა გააქტიურებაც სწრაფად მოხდება და რაც მთავარია მარტივად. უფრო მეტი დეტალით, როგორ და რა რესურსებით შეიძლება სკოლის მოსწავლეებისათვის განათლების უწყვეტობის უზრუნველყოფა, თათია ჩაფეჩაძე გვერდება ახლა ეთერში. თათია, დილა მშვიდებისა. დილა მშვიდობისა. დიახ, კორონავირუსის გამო სკოლებში არდადეგები 2 მარტიდან გამოცხადდა და ამ დროის მონაცემებით 21 აპრილამდე გაგრძელდება, თუმცა ამადებთან დაკავშირებითაც როგორც უკვე აღნიშნა არსებობს გარკვეული ეჭვები. სხვადასხვა წყაროები BMG-სთან ამბობენ, რომ აქტიური საუბრები მიდის აკადემიურ წლად გამოცხადებასთან დაკავშირებითაც, თუმცა სამინისტრო ამ ეტაპზე აღნიშნულს არ ადასტურებს. ვნახოთ ყველაფერი დიაში აპრილში გამოჩნდება, როცა ქვეყანაში ეპიდაფეთქებას ვალოდებით, რაც შეეხება დისტანციური სწავლების გზებს, ამისთვის ელექტრონული და სატელევიზიო ფორმატები იქნა გამოყენებული. ერთ-ერთი ფორმატი პროექტი ტელესკოლაა, რომელიც პირველ რაუნდთან თანამშრომლობით დღეიდან დაიწყო. პროექტი ყველა მოსწავლეს საშუალებას აძლევს ნახოს საინტერესო გაკვეთილები ყველა საგანში. საეთერო ბადე ყველა კლასის საგანს მოიცავს ეროვნული სასწავლო პროგრამით გათვალისწინებულ ტელეგაკვეთილებს. სხვადასხვა საგნის გამოცდილი პედაგოგები ჩაატარებენ როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორიდან და მოსწავლეებს ტელესკოლის ფორმატს მორგებულ სასწავლო პროგრამას შესთავაზებენ. აღსანიშნავია ისიც, რომ ყველა გაკვეთილის თარგმნა ჟესტური ენის თარჯიმანიც უზრუნველყოფს. პროექტის პირველ ეტაპზე ეთნიკური უმცირესობებისათვის ჩატარდება ქართულის, როგორც მეორე ენის, აზერბაიჯანული და სომხური ენების ტელეგაკვეთილები, ეტაპობრივად კი აზერბაიჯანულ და სომხურ ენებზე სხვა საგნის გაკვეთილებიც დაემატება. გაკვეთილები ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით ჩატარდება და ყოველ დღე 9:30-ზე დაიწყება. პროექტი აბიტურიენტის საათის ჩატარებასაც ითვალისწინებს, სადაც შესაბამისი დარგის სპეციალისტები აბიტურიენტებს ეროვნული გამოცდებისთვის გაუწევენ კონსულტაციას. აქვე აბიტურიენტების საყურადღებოდ მინდა აღნიშნო, რომ შეფასებისა და გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელმა ჩვენთან გასულ კვირას თქვა, რომ მეორე სემესტრში გასავლელი მასალის ფაქტობრივი ნაწილი გამოცდებში ნაკლებად მოხვდება და აქცენტი ლოგიკურ აზროვნებაზე გაკეთდება. თათია, რამდენი ელექტრონული ფორმატი არსებობს ჯამში დისტანციური სწავლებისათვის და რაც ყველაზე მთავარია, რამდენი მოსწავლე და მასწავლებელი არის ან უნდა იყოს ამ პროგრამაში ჩართული? ანა, განათლების სამინისტრომ და განათლების მართვის საინფორმაციო სისტემამ სკოლებს დისტანციური სწავლების ხელშეწყობისთვის Microsoft-ის 15-ზე მეტი პროდუქტის გამოყენების შესაძლებლობა შესთავაზეს. სამინისტროს მონაცემებით საჯარო სკოლებისთვის შეიქმნა Microsoft Office 365-ის მომხმარებლის პროფილი, რომელიც 600,000-მდე მოსწავლეს და 55,000-მდე მასწავლებელს იტევს. გასული კვირის მონაცემებით სულ Office 365-ში აქტიური იუზერების რაოდენობა 82,694 იყო. პროგრამა Teams-ში 78,000 ახალი მომხმარებელი დარეგისტრირდა და ამჟამად ამ პროგრამით 109,352 ადამიანი სარგებლობს. ელფოსტის აქტიური მომხმარებელთა რაოდენობა 10,218-ში ადგას, ხოლო OneDrive-ში ამ დროისთვის რეგისტრირებულია 7,227 მომხმარებელი. განახლებულ მონაცემებს MSG დღეს გამოაქვეყნებს. აქვე გეტყვით, რომ საქართველოს ყველა რაიონში შეიქმნა ვირტუალური საკონსულტაციო სივრცეები, სადაც ახალი სკოლის მოდელის ტექნოლოგიების ექსპერტი მასწავლებლებს დისტანციური სწავლების დანერგვაში ეხმარებიან. კომპანია Microsoft-თან თანამშრომლობით უკვე ნათარგმნია Teams-ის სასწავლო მოკლე კურსი, ასევე მოლაპარაკებები მიმდინარეობს სხვადასხვა პლატფორმების თარგმნასთან დაკავშირებითაც. ტექნოლოგიების დანერგვაში სამინისტრო აქტიურად იყენებს ხელოვნურ ინტელექტსაც, კერძოდ მიმდინარეობს მუშაობა ჩატბოტის შექმნაზე, რომელიც შესაძლებელს გახდეს მომხმარებელთან კომუნიკაცია უფრო სწრაფი და ეფექტური გახდეს. აღსანიშნავია, სამინისტროს თანამშრომლობა კერძო სექტორთანაც ინტერნეტ პროვაიდერებთან ჩატარდა სამუშაო შეხვედრა, სადაც საუბარი შეეხო დისტანციური სწავლების გამოწვევებს და ტექნიკურ საჭიროებებს. განხილულ იქნა მასწავლებლებისა და მოსწავლეებისათვის მათ საჭიროებაზე მორგებული ინტერნეტ პაკეტების შეთავაზების საკითხებიც. ამ ეტაპზე მიმდინარეობს თანამშრომლობა კერძო სექტორთან კომპიუტერულ მოწყობილობებზე ხელმისაწვდომობის უზრუნველსაყოფად. აქვე გეტყვით, რომ გამომცემლებმა გარკვეული ვადით მასწავლებლებსა და მოსწავლეებს საკუთარი წიგნების ციფრულ ვერსიებზეც მისცეს უფასო წვდომა. მაგალითად, ელექტრონული წიგნების ინტერნეტ მაღაზია ლიჯიზე საქართველოს ყველა მოქალაქეს ერთი თვის განმავლობაში თავისუფალი წვდომა ეძლევა. ამ პლატფორმაზე განთავსებულ პალიტრაილისა
და ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის 2093 ელექტრონულ წიგნზე. მადლობა თათია საინტერესო მიმოხილვისათვის. მე მგონი კარგი შესაძლებლობები ჩნდება არა მხოლოდ სკოლის მოსწავლეებისათვის, სკოლებთან ერთად მithumetes კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით საქართველოს ყველა საგანმანათლებლო დაწესებულება ონლაინ სწავლების რეჟიმზე გადავიდა. შესაბამისად, სასწავლო პროცესში სრულფასოვანი ჩართულობა მხოლოდ ტექნოლოგიებთან და ინტერნეტთან წვდომის საშუალებით გახდა შესაძლებელი, რაც რეალისტები რომ ვიყოთ, ადვილად მისაღწევი პროცესი მთლად ყველასთვის არ არის და არსებული რეალობის გათვალისწინებით TBC-მ გასულ კვირას მხარდასაჭერი პროექტის TBC-ის შენთვის ერთ-ერთი მიმართულების განათლებაზე ხელმისაწვდომობის ფარგლებში 161 სტუდენტი შეარჩია, რომელთა ოჯახებიც ოფიციალური მონაცემებით არც ერთ კომპიუტერს არ ფლობდნენ და რომელთა სასწავლო პროცესიც ამ მიზეზის გამო შეფერხების წინაშე იყო. შესაბამისად, მათ კომპიუტერები გადაეცათ. ეს მხოლოდ ნაწილია პროექტისა TBC-ის შენთვის, რომლის ფარგლებშიც კომპანიამ რამდენიმე მიმართულებაზე აქტიური დახმარებისათვის 5 მილიონზე მეტის დახარჯვა გადაწყვიტა. როგორ ნაწილდება ეს ამ პროექტით გათვალისწინებული თანხები, რა მიმართულებებს ირჩევს გუნდი იმისათვის, რომ ამ რეალობაში დახმარება გაუწიონ როგორც ცალკეულ ადამიანებს, ასევე კომპანიებს. ნიკა ქურდიანი, TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე და პაატა ღაძაძე, TBC-ის დაზღვევის გენერალური დირექტორი გვერდებიან საქმიანი ეთერში. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ნიკა, ჩვენთან საუბრით დავიწყებ და ამ პროექტზე უფრო მეტი ინფორმაციის მოკითხვით. ვიცით, რომ არის ორი ძირითადი კომპონენტი, მაგრამ რა კრიტერიუმებით აირჩა ეს ორი ძირითადი კომპონენტი? თქვენგან მინდა რომ მოვისმინო და არგუმენტები, როდესაც ეს პროექტი დაიგეგმა, რაზე აკეთებდით აქცენტს? პირველ რიგში დილამშვიდობისა, მოგესალმებით სახლიდან, რაც მნიშვნელოვანია მე მგონი ყველასთვის. და ესე იგი ორი კომპონენტია მართალია, როგორც აღნიშნეთ, ერთი არის 2 მილიონი ლარი, რომელიც გამოვიყენებთ სოციალური ნიშნით შერჩეული პროექტებით, სადაც იქნება აი თუნდაც ეს კომპიუტერების მაგალითი და ბევრი მსგავსი. და მეორე 3 მილიონი არის, სადაც გამოვიყენებთ თანხებს იმისთვის, რომ მოხმარებლებს იქნება ეს ფიზიკური და იურიდიული პირები ბიზნესები, მათ დავეხმაროთ, რომ შეუმცირებლოთ საკომისიო გადასახადები და ამიდან გამოწვეული გასავალი, ქეშის გასავალი, ამიტომ კრიტიკულია, რომ ეს ორი კომპონენტი ის გავაბალანსოთ, რომ იქაც გამოვიყენოთ და აქაც. რაც შეეხება 2 მილიონს, რომელიც სოციალურ პროექტებში ხდება, იქ არის მრავალი იდეა, მათივე ვთქვათ, ძალიან ბევრი იდეა, ძალიან მაგარია, რომ ხალხი ეგრე ჩართულია და ყველა ფიქრობს იმაზე, თუ როგორ შეიძლება ერთმანეთს დავეხმაროთ. ჩვენ თქვით სამი მიმართულება, ერთი არის გაციფრულება მომსახურების, მეორე არის მოხუცების თანხში შესული ხალხის დახმარება და მესამე არის დისტანციური განათლება, ციფრული განათლება და უკვე ამ მიმართულებით დავიწყეთ პირველი რაც გავაცხადეთ იყო სწორედ ეს კომპიუტერების პროგრამა რამოდენიმე უნივერსიტეტთან. დღეს თუ არ ვთები გაცხადდება ასევე ბავშვების პროგრამა იგივე შინაარსით, ოღონდ ზარიგდება უკვე ბავშვებზე ძალიან ბევრი კომპიუტერი და ასე შემდეგ. ამიტომ შინაარსობრივად ეს პროცესი ახლა ვითარდება. ჩვენ არანაირი ესე ვთქვათ შეზღუდვა თქვათ იმისა, რომ იდეები მარტო TBC-დან უნდა წამოდეს არ გავიკეთებია, იდეები მოდის ყველა მხრიდან, ჩვენი მომხმარებლები გვწერენ, რა ვიცი, სხვა პროგრამისტები. ანუ რეალურად ეს პროექტი გულისხმობს იმას, რომ პროცესში კიდევ შეიძლება გამოჩნდეს ახალი მიმართულებები და ეხა იდეების დამუშავება მიდის და არ არის გაწერილი გეგმა, სადაც უბრალოდ აღნიშვნის ნიშანი დაჯდება, რომ აი ჩვენ ეს შევასრულეთ. ანუ იდეების დამუშავება, რა თქმა უნდა, მიდის და არ არის გაწერილი, მაგრამ პარალელურად მიდის ძალიან სწრაფი იმპლემენტაცია. აქ მნიშვნელობა დროს ძალიან დიდი აქვს, იმიტომ რომ კრიტიკულია, რომ ჩვენ არ გადავდოთ დამუშავებაზე, ბევრი დრო არ დავხარჯოთ, იმიტომ რომ ეხლა არის დახმარება საჭირო და რა ვიცი, ჩვენ ესე ვთქვით, რომ კვირაში რამოდენიმე კონკრეტული პროექტი უნდა განვახორციელოთ, ამიტომ ტემპი ძალიან დიდია და მიუხედავად იმისა, რომ ყველა მუშაობთ სახლიდან, ამის იმპლემენტაციის უნარი მაინც ძალიან მაღალი გვაქვს და ამიტომ ძალიან ბევრს მუშაობთ, იმიტომ რომ კვირაში რამოდენიმე პროექტი დაიდოს და გაეშვას. და ჩვენ კიდე გადაცემის ამ პროექტების ნიკა პაატა დილომშვიდობის, მიხარია რომ ტელესოცქსელ ხიდი შედგა თქვენ შორისაც, ეხა მოდი პაატა ღაძაძისკენ გადავინაცვლოთ, რომ TBC დაზღვევასაც აქვს თავისი სიახლეები, მოქმედი, ასე ვთქვათ, იდეები და გადაწყვეტილებები, რითაც აპირებს ჩაერთოს COVID-19-ის წინააღმდეგ არა მხოლოდ ბრძოლაში, არამედ კონკრეტული პროექტებით და კონკრეტული გადაწყვეტილებებით. პაატა, გისმენთ ყურადღებით, რა ასთავაზობს TBC დაზღვევა საზოგადოებას და რა არის მისი კონტრიბუცია? ხო, ანუ პაატა როგორც კი კავშირზე დაბრუნდება, მაშინ
გვექნება შესაძლებლობა განვაცხადოთ. თუმცა მე წინასწარ ვიტყვი, რომ ეს არის იმ ადამიანების დაფასებაზე მიმართული, ტიბის დაზღვევაზე საუბრობ? ტიბის დაზღვევაზე, ვინც უპირველეს დარტყმას იღებენ სწორედ იმ ადამიანების ჯანმრთელობის შესანიშნავად, ვინც არიან რისკის ქვეშ. ეს ყველაზე მისი კუდი არის ძალიან კარგი მაგალითი იმისა, როგორ მოხდა ძალიან სწრაფად რეაგირება ამ ჩვენ გამოცხადებულ პროგრამაზე, იმიტომ რომ როგორც კი გამოაცხადეთ, ბატონო, რომ ჩვენგან რელევანტური ჩვენთვის რელევანტური და ჩვენი მომხმარებლის რელევანტური მომსახურებით შემოვალ პროგრამაში და არ მინდა ეხა დავასპოილერო ბატას კომპონენტი, მაგრამ მე მგონი რომ ძალიან მაგარი რაღაცა და შინაარსობრივად, მაგრამ შემიძლია ასევე ვილაპარაკოთ თუ ის ნაწილი, რაზეც მოდი ჯერ TBC-სთან დაკავშირებით, ვიდრე დაგვიდასტურებენ პაატასთან კავშირს, ის ნაწილი, რაზეც შეგვიძლია TBC-სთან საუბარი. სუფთა აი სამუშაო თვალსაზრისით, flow, ანუ გამოვა, რომ TBC-ს ამ კონკრეტული პროექტებიდან გამომდინარე, რაზეც ნაბიჯელი აქვს და რაზეც ფიქრობთ, ანუ ამას საზოგადოების წინაშე პერიოდულად გამოიტანთ და იტყვით, რომ აი ეს გადაწყვეტილება მიღებულია, ეს პროექტი ჩაუშვით და აი ამ პროექტისთვის გვაქვს სწორად გავიგე ნიკა სამუშაო ზუსტად ეგრე არის და ჩვენ რა ვიცი, ჩვენ სოციალურ მედიაში გვაქვს უზარმაზარი ისა რა ქვია, მედია არხი ესე რომ თქვა 700-მდე ჩვენი მომხმარებელი რა ვიცი, ფანი ესე რომ თქვა ბრენდის არის იქ და ამიტომ იქ ვაცხადებთ ხოლმე და რაც შეიძლება სწრაფად გავიტანთ ამას, იმიტომ რომ რა ვიცი, რა კრიტიკული ამ კვირაში თქვით, გუშინ მქონდა კვირას არჩევნებთან, CSR-ის გუნდთან, რომელმაც თქვა რომ ამ კვირაში 3 აქტივობას განვახორციელებთ, გავიარეთ კონკრეტული მიმართულებები, არ მინდა წინასწარ დავაცხადო, ერთ-ერთი დღეს თუ ასწრები გამოვა სიახლე, სადაც რეგიონებში ბავშვებს დისტანციური განათლებისთვის დაურიგდებათ კომპიუტერები და აღჭურვილობა იმისთვის, რომ მან შეძლონ დისტანციურად მუშაობა და კიდე ძალიან ბევრია, მაგრამ ეს არის კრიტიკული, რომ 3 მიმართულება თქვით, ერთი არის დისტანციური განათლება, მეორე არის მოხუცების ხელშეწყობა ამ გაჭირვებულ დროს და მესამე არის გაციფრულების მიმართულება. კარგი, მოდი, როგორ გვაზღვევს ამ სიტუაციაში TBC დაზღვევა და პაატა ღაძაძე, ეხლა მან გვითხრას, მით უმეტეს პაატა ძალიან გაგიმართლა, რომ ჩემი და ანას გარდა დღეს აი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში მზა ტელეეწამყვანი და ნებისმიერი თემის მოდერატორი ნიკა კურდიანის სახით შესანიშნავი შესავალი გააკეთა. მცდელობა სამივეს ჰქონდა დასპოილერების, მაგრამ გავჩერდით და ამიტომ დილამშვიდობის და გისმენთ ყურადღებით TBC დაზღვევის კონტრიბუციასთან დაკავშირებით. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა. ნიკამ ძალიან კარგად მოიხილა ეს ინიციატივები და ერთი მინდა ვთქვა, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ აღმოვაჩინოთ ყველაზე ესე თუ ვთქვით, მოწყვეტილ და ამავე დროს ყველაზე კრიტიკული მოცულობის პროექტები და რომელიც დღეს ძალიან სწრაფად საჭიროებს გადაწყვეტილებების მიღებას. ერთ-ერთი ასეთი პროექტი არის სამედიცინო მიმართულებით, უბრალოდ ექიმებისა და ექთნების მიმართულებით, ის ხალხი კონკრეტულად, რომელიც ამ სფეროში არის დაკავებული, ან კერძოდ კორონავირუსთან ბრძოლის საქმეში, ძალიან შეიძლება ითქვას, რომ ჯარისკაცები არიან ფრონტის ხაზზე. და აი სწორედ ამ კატეგორია ხალხისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ფინანსური შეღავათები არსებობდეს და არ ვიცით ზუსტად კარგად ვერ ვერქვევით რა შეიძლება იყოს მათი სახელმწიფოებრივი დახმარება გარდა ფინანსური ნაწილისა და აქ შემოვიდა ელემენტი ესე ვთქვათ სადაზღვევო პროდუქტის მსგავსი, რომელიც სრულიად უფასოა, მაგრამ ის კატეგორია ექიმები და ექთნები, რომლებიც ასეთ წინახაზზე ვთქვათ დაზარალდებიან ჯამურად 300,000-ნა გამოყოფილი, არ ვიცით, მათ დაზარალდებიან, ანუ რომელიც შეიძენენ ამ ვირუსს და მათ შორის ყველა გრადაციაში, თქვათ, იგივე ჰოსპიტალიზაციის პროცესში, მერე გართულების პროცესში და თქვათ, ბოლოს რაც უნდა სამწუხარო ფაქტი იყოს, მისი ჩათვლით, ყველა ამ ეტაპზე TBC დაზღვევა კომპენსაციებს გასცემს სხვადასხვა თანხების სახით. ჯამურად ეს გახლავთ 300,000, შევხედავთ რამდენად ავწევთ სხვა პროექტებს. მე ვფიქრობ, რომ ეხლა სწორედ ეს ხალხი საჭიროებს თანადგომას. რო ვიცოდით ეხლა რიცხვებში დაახლოებით იტალიის მსგავსი მაგალითი ღმერთმა გვაშოროს, მაგრამ დაახლოებით 5-დან 10%-მდე დაავადებულების არიან სწორედ
აი ამ ფრონტის ხაზზე სხვადასხვა ქვეყნების მიხედვით ფრონტის ხაზზე ყოფი ექიმები და სამედიცინო პერსონალი და ისინი განსაკუთრებულ ყურადღებას საჭიროებენ. ამითი დავიწყებთ, ასაჭიროელია შეიძლება აღმოჩნდეს კიდე სხვა ან ამავე ნაწილში გაფართოების შესაძლებლობა იმის და მიხედვით როგორ წარიმართება საქმე. მე თქვენ უკრას ვთქვათ ეს ფაზა იყოს ძალიან ასე ვთქვათ პიკური მაღალი მე ვფიქრობ რომ შევძლებთ ამის გადალახვას, რა ვიცი. ბატონო, ვისთან გაქვთ თქვენ კომუნიკაცია, როგორ ხდება ამ ყველაფრის ორგანიზება და რა ფორმით თანამშრომლობთ იგივე დაავადებათა კონტროლის ცენტრთან ან სხვა საავადმყოფოებთან, ვინც ამ ყველაფრის ავანგარდში არიან და დღეს მენეჯმენტს უწევენ ამ პროცესს. მე ვისურვებთ, რომ თქვენ არ დაგჭირდეთ არც ერთი ვაუჩერის გაცემა თუ კომპენსაციის გაცემა და არც ერთი მედიკოსი არ დადგეს ასეთი რისკის წინაშე და მათ არ მოუწიოთ შემდეგ მკურნალობა თავად, მაგრამ თუ მაინც დადგება ასეთი თქვათ ფაქტი, აი როგორ ხდება ეს კომუნიკაცია, არის თუ არა რაიმე საჭიროება დამატებით? იცით რა, ეს აი ძალიან ისე მოვიდა ერთ დღეში მოვიდა ეს იდეა პარასკევს ხუთშაბათ საღამოს უცბად პარასკევს შევიდრებეთ გადავწყვიტეთ დარწმუნებული ვარ კოორდინაცია რა თქმა უნდა მოხდება როგორც დაავადების ცენტრთან ასევე ჯანდაცვის სამინისტროსთანაც რა თქმა უნდა მივაწვდით ჩვენს იდეას ვაუჩერებით არა ალბათ პირდაპირ ინფორმაციის გაცვლით იქნება იმ ფაქტებზე რა ფაქტების დაფიქსირდება. იცით მე ვფიქრობ რომ ახლა დეტალების ჩაღრმავების დრო არ არის მარტივი ის არის თუ დაფიქსირდება ეს მინდა მივიღოთ ინფორმაცია და მყისიერად ხდება ფაქტების გაცემა. არაფერი რთული არ არის აქ ერთადერთი არის რომ უნდა ანუ ვთქვათ ექიმი რო წარმოვიდგინოთ ექიმი უნდა იყოს იმ ხაზზე, სადაც ის ებრძვის კორონავირუსს და არა უბრალოდ სამოგზაუროდ იყო და ჩამოვიდა, აი ესეთი თემა არ უნდა მოხდეს. დანარჩენი ყველაფერი ძალიან მარტივად ხდება, ტექნიკურად ეს მარტივი არის. ამ ექიმების და სამედიცინო პერსონალის ფარგლებში კიდევ დამატებით რაღაც პროექტებს ვამუშავებთ და როგორც კი დავასრულებთ ამას მივაწვდით ალბათ უფრო სამინისტროსთან ერთად შესაბამისად საფუძვლიანი ეჭვი მაქვს იმის რომ კიდევ დაგჭირდება მსგავსი შეკრება თუნდაც დისტანციურად იმისათვის რომ TBC-ის პროექტების განახლების ფარგლებში და TBC დაზღვევის მსიახლეებთან ერთად კიდევ მეტი მოუყვეთ ჩვენს მაყურებლებს წარმატება მინდა გისურვოთ და მადლობა ნიკაბაა და მადლობა წარმატებები ბედნიერი დღე და კვირეულობისათვის რომელიც თქვენგან არის წარმოდგენილი და ჩვენის მხრიდან კიდევ გაუზიარებთ მაყურებელს ყოველჯერზე და ჩვენს მკითხველებს ასეთ ძალიან კარგ ამბებს. ნიკა ქურდიანი TBC-ის გენერალური დირექტორის მოადგილე და პაატა ხაძაძე TBC-ის დაზღვევის გენერალური დირექტორი იყვნენ საქმიანი დილის სტუმრები. მადლობა მათ კიდევ ერთხელ ჩართვისათვის და საინტერესო ინიციატივებისათვის. კორონავირუსი და ქართული ლარი იქნება ჩვენი შემდეგი ფოკუსის თემა. ეროვნული ვალუტის ბოლო კვირების ანტირეკორდები ვირუსული ინფექციით და მისი თანმდევი პროცესების გავლენა დისკუსიის საგანი რამდენჯერმე გახდა. 18 მარტიდან მოყოლებული ლარი დოლართან მიმართებით გასული კვირის ბოლომდე დაახლოებით 20%-იან გაუფასურებას აჩვენებდა, რაც იმაზე მეტია, ვიდრე ნებისმიერი სხვა ვალუტის შემთხვევაში. ამავე დღის პარასკევს, ამავე კვირის პარასკევს დღეს ეროვნული ვალუტა 20 თეთრით გამყარდა, ლარის კურსის ცვლილება და მიზეზები რამდენიმე წუთში არჩილ მესტურიშვილთან, სების ვიცე-პრეზიდენტთან ერთად დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. არის თუ არა გასულ კვირაში ლარი მსოფლიოს 160-მდე ვალუტას შორის ყველაზე მეტად გაუფასურებული ვალუტა. რუსეთის გარდა საქართველოს მეზობლების ვალუტებს შორის 1 მარტიდან 24 მარტამდე არც ერთი ვალუტა არ გაიაფებულა 3.17%-ზე მეტი და ეს მონაცემი თურქული ლირას მდგომარეობას ასახავს. ამავე დროს ეს ლარის გაუფასურების მაჩვენებელზე 5-ჯერ ნაკლებია. რამ გაამყარა პარასკევის ვაჭრობის შემდეგ ეროვნული ვალუტა და რატომ დააკარგა გასულ კვირაში პოზიციები რეკორდული სისწრაფით ჩვენმა ლარმა არჩილ მესტურიშვილი საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი გვერდება საქმიანი დილის ეთერში.
მე მივესალმები ბატონ არჩილს, საქართველოს ეროვნული ბანკის პირველ ვიცე-პრეზიდენტს დილა მშვიდობის. მადლობა მას და ეროვნული ბანკის კომუნიკაციების გუნდს ოპერატიული გამოხმაურებისთვის ინტერვიუზე და ვიდრე ანას მიერ ჩამოთვლილ კითხვებს დავუმატებთ კიდევ ერთს, ჩვენი კითხვები ლარის კურსთან დაკავშირებით ასევე გვექნება რეფინანსირების აუქციონთან მიმართებაში. საუბრობ გასული კვირის განმავლობაში ეროვნულმა ბანკმა 100 მილიონი დოლარი გაყიდა რეზერვებიდან, ანუ მიმოქცევიდან ამოიღო დაახლოებით 350 მილიონი ლარი, თუმცა იმავე კვირის განმავლობაში მიმოქცევაში რეფინანსირების ესხის სახით იყო გაშვებული 2 მილიარდ 420 მილიონი 2 მილიონ 420 2.5 მილიარდ ბოდიში ვიხდი ლარი, ეს მორიგი ჩემი ასე ვთქვათ სუფლიორული გადაცდომა. მოკლედ რეფინანსირების ესხებზე იქნება ჩვენი მეორე კითხვა, მაგრამ მანამდე ბატონ არჩილთან ერთად მინდა ვნახო და მოვისმინო პასუხი კითხვაზე, რომელიც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა სხვა ეთერებში გასცა, ქართული ლარი ყველაზე გაუფასურებული ვალუტა იყო თუ არა დროის კონკრეტულ მონაკვეთებში, სად მანიპულირებს სტატისტიკით და რა თარიღებზეა კონკრეტული მინიშნებები, მოდი მოვუსმინოთ ეროვნული ბანკის პრეზიდენტს, მან შესაბამისი ჩართვები ტელეკომპანია იმედის და ფორმულას ეთერებით გააკეთა. როდესაც ვამბობთ, რომ ვალუტები გაუფასურდა და ქართული ლარი ყველაზე მეტად, ეს არ არის სწორი, რადგანაც არიან ვალუტები, რომლებიც უფრო მეტად გაუფასურდნენ ქართულ ვალუტაზე, მაგალითად ლათინური ამერიკის ქვეყნებიც არის, ჩვენს რეგიონშიც არის, მაგალითად რუსეთის, ბელარუსის ვალუტები უფრო მეტად გაუფასურდნენ წლის დასაწყისიდან, ვიდრე ქართული ვალუტა, არის ვალუტები, რომლებიც უფრო ნაკლებად გაუფასურდნენ, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ შედარება განვითარებადი ქვეყნების ვალუტების გაუფასურებისა წლის დასაწყისიდან და ამის მიხედვით ჩვენ საშუალოდ ზუსტად ისე ვართ გაუფასურები, როგორც განვითარებადი ქვეყნების ვალუტები. არის ვალუტები, რომელიც უფრო მეტად გაუფასურდა ლარზე, ვალუტები, რომელიც უფრო ნაკლებად გაუფასურდა ლარზე, მაგრამ ჩვენ ჯამში შევხედეთ საშუალო მაჩვენებელს განვითარებადი ჩვენს რეგიონში ადგილობრივი ვალუტების გაუფასურების დინამიკის გათვალისწინებით მე მგონი მართლაც ცუდი მაჩვენებელი არა არის ასეთი. ასე თქვათ იგივე ჩვენ სამოზებლოს თუ ავიღებთ, რუსეთში უფრო მეტად უფრო გაუფასურდა და ბელარუსში უფრო მეტად გაუფასურდა. მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არ არის მნიშვნელოვანი, ხო? მნიშვნელოვანი არის ის, რომ თქვათ რომ შევხედოთ საშუალო მაჩვენებელს დაახლოებით განვითარებადი ქვეყნები ჩვენაირად არის გაუფასურებული დოლარის მიმართ. კიდევ ერთხელ მადლობა არჩილ მესტვრის სტუმრობისთვის. ჩვენს მაყურებელს და მას ყველას უსურვებ ბედნიერ დღეს. მადლობა მას და ჩემი პირველი კითხვა ბატონ არჩილ არის ის თემატიკა, რაზეც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი საუბრობდა. არის თუ არა ლარი როგორც ყველაზე გაუფასურებული ვალუტა კონკრეტულ დროში და სივრცეში, მოდით ავიღოთ თუნდაც წლის დასაწყისიდან, როცა მაინც საუბარია ეხა ზამბიურ ქვაჩას და კოლუმბიურ პესოს შორის მე-11 ადგილზე, ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს ასევე იქ მინიშნებას ვაკეთებთ რუსეთსა და ბელორუსეთთან დაკავშირებით, რომელიც ცხადია ამ 11-ში მოიაზრება. მაგრამ თვლით თუ არა, რომ ეს მე-11 ადგილი საამაყოა ქართული ეროვნული ვალუტისთვის, თან იმის გათვალისწინებით, რომ არც 10-ში, არც 20-ში და არც 30-ში ჩვენი სხვა უშუალო მეზობლები, სომხეთი, აზერბაიჯანი, ან იგივე თურქეთი არ არის და არის მხოლოდ თქვათ რუსეთის ფედერაცია და ბელორუსეთი, რომელიც ასევე გარკვეული დათქმით არის რეგიონად მოხსენიებული. გისმენთ ბატონ არჩილ. მოგესალმებით გიორგი, ანა, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. რაც შეეხება თვითონ ვალუტის უბას და მის ცვალებადობას, ჩვენ ახლა ვართ ამ ვირუსის და შოკის გარკვეულ პროცესში. ამიტომ დღეს შედარება თუ რამდენად გაუფასურდა ლარი თუნდაც სხვა ვალუტები ცოტა ნაადრევი არის. ჯობია რამდენიმე თვის შემდეგ რაც ეს პიკი გადაივლის, შევედაროთ ჩვენ სად ვიქნები და ჩვენი მეზობელი ქვეყნები თუნდაც ან სხვა ვალუტები სად იქნებიან, რომელი ვალუტა ამ კრიზისს როგორ გადაიტანს. ბატონ არჩილ, ბრძანეთ, დაამთავრეთ აზრი და შემდეგ. ანუ განსხვავებულ ქვეყანას, განსხვავებული სავალუტო რეჟიმი აქვს, ზოგ ქვეყანაში უფრო მეტად მოქნილი არის ვალუტა, ზოგ ქვეყანაში უფრო ნაკლებად არის მოქნილი, ასევე სხვადასხვა ციკლები აქვს, თქვათ შოკების. 2014-2015 წლის თუ შევადარებთ, მაშინაც იყო საუბარი, რომ ლარი უფრო ნაკლებად, უფრო
მეტად იყო გაუფასურებული, ვიდრე ზოგიერთი ჩვენ რეგიონის ქვეყანა, მაგრამ დრო რო გავიდა, სამწუხაროდ ამ ქვეყნებმა მნიშვნელოვნად გადაგვაცეს. ამიტომ ჩვენ ასევე შევხედავთ მერყეობას და მერყეობების შედარებას, პიკების შედარებას გავაკეთებთ, მაგალითად რო ავიღოთ დაახლოებით 2 კვირის წინ რუბლი დღის განმავლობაში დაახლოებით 12%-ით გაუფასურდა. და საკმაოდ დიდი გაუფასურება იყო, მაგრამ შემდეგ დღის განმავლობაშიც და მას შემდეგ მყარდება. ანუ ჩვენ თუ ავიღებთ ამის შემდგომ პერიოდს, ჩვენ ვიტყვით, რომ რუბლი მყარდება, მაგრამ სიამბლეში გაუფასურებული. ამიტომ ეხლა ამ დეტალურ სტატისტიკაში მე მგონი, შევალთ, თავარია შევხედოთ ფართო სურათი რა არის. ლარი არის მოქნილი ვალუტა, ასევე 2014-2015-ის და 2008-ის კრიზისით და ბევრი სხვა ქვეყნის გამოცდილებას უჩვენებს, რომ რაც უფრო მოქნილი არის ვალუტა, მით უფრო ნაკლები არის მისი საბოლოო გაუფასურების საჭიროება და საბოლოო ჯამში ის უფრო მეტად სტაბილური არის. ამიტომ ჩვენ გვაქვს ურავი გაცვლითი კურსი, რაც დაგვეხმარება და გვეხმარება იმაში, რომ შოკი ჩვენ მინიმალური დანაკარგით გადავიტანოთ. ეს თავისთავად ნიშნავს, რომ ხანდახან გვექნება ცვალებადობა, მერყეობა, რომელიც არავის არ მოგწონს, მაგრამ ეს არის სავალუტო ბაზრის დამახასიათებელი თვისება. კი ბატონო, ისევე როგორც სრულად პანიკური ვითარებიდან იყო, მე მოყვები თქვენ აბსოლუტურად ლოგიკაში. უბრალოდ მინდა თემის ამოწურვა გამომდინარე იქიდან, რომ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა ის გათვლები, რომელიც BMG-ს ჰქონდა კონკრეტულ დროის მონაკვეთთან დაკავშირებით წარმოდგენილი, მოდი ესე ვიტყვი, ანალოგიურად თქვენი დათქმებისა და საკუთარისა, მაგრამ მაინც კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენა. მე ვსაუბრობ ერთ თემაზე, რომ გაცვლითი კურსის რეჟიმიდან გამომდინარე, იყო კონკრეტული მომენტი, როცა 7 მარტიდან მოყოლებული, როცა 7 მარტს ლარი ურთულეს 2020 წელს ფანვარჩილ იყო ყველაზე გამყარებული ვალუტა, ანუ ამ დროის პერიოდში ვგულისხმობ მიმდინარე წელს, შემდგომ იწყებს გაუფასურებას. მე უბრალოდ მაინტერესებს ის, რაც დადო BMG-მ გათვლები, როცა კონკრეტულად იმ ორკვირიან მონაკვეთში საუბარია, დავაზუსტებ 11 მარტის და 25 მარტის გაცვლითი კურსებიდან გამომდინარე. იმ პერიოდში გაცვლითი კურსებიდან გამომდინარე, იყო თუ არა ლარის გაუფასურება ამ შემთხვევაში გამორჩეული და ესე ვთქვათ ანტირეკორდი სხვა ვალუტებს, სხვა ანალოგიურ რეჟიმებს შორის მსგავსი. ეხლა კონკრეტული ციფრები მე არ ვიცი თქვენ რას გულისხმობთ, მაგრამ ეს არის საჯარო ინფორმაცია და ყველასთვის ხელმისაწვდომი და არ ამგონია BMG-ს ამ ციფრებში შეცდომა დაეშვა. სავარაუდოდ ესეც იყო, მაგრამ ჩემი მესიჯი არის, რომ ჩვენ არ უნდა ვეძებოთ ეს ამ კონკრეტულ პერიოდებს, არ უნდა გამოვეკიდოთ, ხო? ჩვენ შეგვიძლია ეს რომ ვიყოთ კონკრეტული პერიოდი, როდესაც ლარი არის ყველაზე მეტად გაუფასურებული, ასევე შეგვიძლია ვიყოთ კონკრეტული პერიოდი, როდესაც ლარი არის ყველაზე მეტად მისაღებია, მიღებულია, ბატონო არჩილ, მიღებულია. თავარია ცოტა ფართოდ შევხედოთ, კი არა მნიშვნელოვანი რა იყო კურსი, თქვათ, გუშინ, ის არის მნიშვნელოვანი თუ რა იქნება კურსი შემდეგი 2 თვის, 3 თვის და თუნდაც მე მივიღე პასუხი კითხვაზე, ბატონო არჩილ, მიღებულია. გადავდივარ შემდეგ კითხვაზე, რომელიც გარკვეული ტექნიკური წუნე იყო ამ ჩვენი დისტანციური კავშირიდან გამომდინარე. გამოითქვა მოსაზრებები გასული კვირის ბოლოსკენ. ეს ეხება ძველ თემას, რომელზეც ეროვნულ ბანკთან არაერთხელ ქონია საუბარი. ფაქტია, რომ ინტერვენციამ იმუშავა, გულისხმობ ჯამურად 100 მილიონიდან გამომდინარე და პირველი ტალღა პანიკის და შოკის მოხსნილია და ეს დაადასტურა კვირის ბოლოს ლარის კურსის შედარებით გამყარებამ. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდგომში. გამოითქვა მოსაზრება, რომ ამის პარალელურად მოხდა ასევე ძალიან მაღალი ხარისხით, ერთგვარად რეკორდულადაც რეფინანსირების სესხებით დაფინანსება, მათ შორის ამას იგივე პერიოდში, როცა 100 მილიონი დოლარის შესყიდვა მოხდა, ჯამურად საუბარია დაახლოებით 2 მილიარდზე მეც, 2 მილიარდ 400 მილიონი, თუ მეშლება გამისწორეთ, ბატონო არჩილ, რომლითაც მოხდა კომერციულ ბანკებზე სესხების გაცემა. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში. ხომ არ იყო ეს პერიოდი, როცა ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს და ეკონომიკურ გუნდს დასჭირდა წასვლა იმ ნაბიჯზე, რომ ლარი შედარებით გაუფასურებული იყო, მაგრამ მიწოდებული იყო შესაბამისი ლარის ოდენობა კომერციულ ბანკებზე, რადგან არსებობდა პანიკის გარკვეული ტალღა, ხდებოდა გადოლარება ამ ყველაფრისა
დეპოზიტებისა და ამ მხრივ ხო არ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რადგან ცოტა პრობლემური თემა არის, როცა ერთის მხრივ ყიდულობთ 350 მილიონის ლარის, ანუ 100 მილიონ დოლარს ყიდულობთ და მეორეს მხრივ 2 მილიარდზე მეტად ვაფინანსებთ კომერციულ ბანკებს. მადლობთ ამ კითხვისთვის. თვითონ რეფინანსირების ცესხის ფუნქცია განსხვავებულია და სავალუტო აუქციონების ფუნქცია განსხვავებული არის. ეს ჩვენ წინა წლებშიც განსაკუთრებით ბევრჯერ გვაქვს ეს თემა გავლილი, მაგრამ სავარაუდოდ კიდე დადგება ხოლმე დღის წესრიგში. თვითონ რაც შეეხება რეფინანსირების ცესხებს, ეს არის ლიკვიდობის მართვის ინსტრუმენტი და თუ საბანკო სისტემას იმ მომენტში ჭირდება ერთი ლიკვიდური აქტივის, თქვათ, ფასიანი ქაღალდის გადაქცევა, მეორე ლიკვიდურ აქტივად, რომელიც არის, თქვათ, ფული, ამისთვის იყენებს რეფინანსირების ცესხებს და მისი დანიშნულება არის, რომ ლიკვიდობა საბანკო სექტორში იყოს ყოველთვის საჭირო, ყოველთვის საკმარისი. კონკრეტულად ამ შემთხვევაში იყო გაიზარდა იმის გამო, რომ ჩვენთან არის პანდემიის პროცესი, გაიზარდა ნახტფულზე მოთხოვნა, დაახლოებით 300 მილიონი ლარით გაიზარდა ნაღდი ფული, რამაც რა თქმა უნდა გამოიწვია რეფინანსირების ცესხებზე ზრდა, მოთხოვნის ზრდა. ასევე ჩვენი ინტერვენციებით ნიშნავს, რომ ჩვენ ლიკვიდობას, როცა ჩვენ დოლარს ვყიდით, ჩვენ ლიკვიდობას ვამცირებთ საბანკო სექტორში, რაც სხვა წყაროთი ამას დეტალებში სტერილიზაცია ქვია, რომ სხვა წყაროთი მოხდეს ამის დაბალანსება. ასევე დაემთხვა პერიოდი, როდესაც გადასახადები იყო ამოღებული მთავრობის მხრიდან და ყველაფერი ჯამურად, რა თქმა უნდა, იწვევს მოთხოვნას, მაგრამ ჩვენი მთავარი გზავნილი რაც არის და ჩვენ ბანკებთან და მიკროსაფინანსოებთანაც ახლა დავიწყებთ ამაზე მუშაობას, რომ ლიკვიდობის პრობლემა ეროვნული ვალუტით სისტემაში არ შეიქმნება, ეს არ უნდა იყოს შემაფერხებელი დაკრედიტებისათვის და დაკრედიტებას ყოველ შემთხვევაში საბანკო სექტორიდან და მიკროსაფინანსო კომპანიების მხრიდან პრობლემები არ უნდა შეექმნას. რა თქმა უნდა, ზოგი სექტორი იქნება, რომელსაც პრობლემები ექნება და შეიძლება იქ შენელდეს დაკრედიტება, მაგრამ ასევე სექტორი იქნება, რომელიც ამ პიკს რო გადავივლით, დიდი ალბათობით ექნება ზრდა და შესაბამისად ფინანსური რესურსების მიწოდება ეკონომიკისათვის არ უნდა შეფერხდეს ფინანსური სექტორის მხრიდან და აქ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ეროვნულ ბანკს, რომ ლიკვიდობის პრობლემები არ შეიქმნას. იგივე როგორც სხვა ქვეყნებს ყველა ბატონო არჩილ, თუ სწორად გაგიგეთ, ანუ ლიკვიდობის პრობლემებიდან გამომდინარე, ის რაც ამ შემთხვევაში ნახტფულზე მოთხოვნა გაიზარდა, გასაგებია და ეს ბუნებრივია, უნდა გამოირიცხოს თუ არა თქვენი ლოგიკით, ექსპერტული შეფასებებისას თუნდაც პირდაპირი კავშირი, ანუ არსებობს თუ არა რაიმე ტიპის კორელაცია, ან თქვენ გამორიცხავთ თუ არა ამ წინააღმდეგობას, რომ ერთის მხრივ რეფინანსირების ცესხებით დაფინანსება კომერციული ბანკებისა და მეორეს მხრივ ამ შემთხვევაში ის ინტერვენცია, რასაც ეროვნული ბანკი 100 მილიონის ოდენობით განახორციელა, ეს ამ შემთხვევაში წინააღმდეგობაში ერთმანეთთან არ მოდის? არ მოდის, იმიტომ რომ ამ ორ ინსტრუმენტს აქვს განსხვავებული ფუნქცია და ჩვენ ეს ბევრჯერ გაგვივლია და ამაზე პუბლიკაციებიც გვაქვს ადრე გამოქვეყნებული. ჩვენ შეგვიძლია ვიპოვოთ პერიოდი, როდესაც რეფინანსირების ცესხები იზრდებოდა და ვალუტა პარდებოდა, ასევე შეგვიძლია ვიპოვოთ პერიოდები, როცა რეფინანსირების ცესხები მცირდებოდა და ვალუტა უფასურდებოდა. შესაბამისად, აქ პირდაპირი კავშირი არ არის. პირდაპირი კავშირი არის ჩვენ ინტერვენციებსა და რეფინანსირების ცესხებზე მოთხოვნას შორის, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ ვზდით ინტერვენციებს, ჩვენ ამითი ვქნით დამატებით მოთხოვნას, ანუ სისტემიდან მოგვაქვს ლარი, მაგრამ გარდა ამისა, სისტემიდან საბანკო სექტორიდან როდესაც ლარის ნახტფულზე მოთხოვნა იზრდება, ეს საბანკო სექტორს უქმნის დამატებით მოთხოვნას ლარზე, როდესაც დაკრედიტება იზრდება, ეს დამატებით მოთხოვნას ქმნის ლარზე, როდესაც ლარის დეპოზიტები იზრდება, ეს დამატებით მოთხოვნას ქმნის ლარზე, იმიტომ რომ ისი ნაწილი ეროვნულ ბანკში უნდა იყოს განთავსებული. როდესაც მთავრობა გადასახადებს იღებს, იმ მომენტში ეს დამატებით მოთხოვნას ქმნის. კარგი, ბატონო არჩილ, ორად ორი კითხვა დამრჩა. ვიცი რომ მთავრობა ეროვნულ ბანკთან ერთად საკმაოდ აქტიურ კავშირზეა ბოლო 2 კვირის განმავლობაში საერთაშორისო დონორებთან, იქნება ეს სავალუტო ფონდი თუ სხვები. მე პირველ რიგში მაინტერესებს სტატუსი მოლაპარაკებისა, მესმის ბანკის პრეზიდენტმაც გააკეთა განცხადება, რომ ერთობლივი განცხადება იქნება მთავრობის და თქვენი ამ თემასთან დაკავშირებით, მაგრამ როგორ მიდის მოლაპარაკებები, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც მაინტერესებს იმ ვალდებულებებთან დაკავშირებით საგარეო ვალდებულებების რესტრუქტურიზაციას და მათ დაგრძელ ვადებიანობას ვგულისხმობ. ბატონო არჩილ, არსებობს თუ არა რაიმე მიმართება ჩვენი, იმიტომ რომ
ჩვენ გვიწევს გარკვეული ვალდებულებების გადახდა უახლოეს მომავალში და განიხილება თუ არა ეს სცენარი, რომ ამის რესტრუქტურიზაციაც მოხდეს. კი ბატონო, რა შეეხება პირველ კითხვას დონორებთან ურთიერთობას, ამისი ქვაკუთხედი არის სავალუტო ფონდის პროგრამა და სავალუტო ფონდთან დაწყებული არის უკვე მისია და მოლაპარაკებები, ჩვენ შაბათ-კვირასაც გრძელდებოდა ეს კომუნიკაცია, მას შემდეგ რაც უკვე ცხადი იქნება ძირითადი მონახაზი, სავარაუდოდ მოხდება ამაზე განცხადების გაკეთება, მაგრამ ეს პროცესი მიმდინარეობს. დონორების მხრიდან დახმარება იქნება მნიშვნელოვანი და იქნება საჭიროებიდან გამომდინარე. რაც იქნება საჭიროება, იმდენი იქნება დახმარებაც. რაც შეეხება თვითონ საჭიროებას, ამაზეც შეიძლება განსხვავებით წინა კრიზისებისა შეიძლება ნაკლები იყოს ეს ამის საჭიროება, მაგრამ მაინც არის, რადგან ჩვენ ეკონომიკის შიდა სტიმულირების ინსტრუმენტები სამწუხაროდ არ გვაქვს, მცირე გვაქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ეკონომიკის დოლარიზაცია მართალია შემცირდა, მაგრამ მაინც მაღალი არის, ამიტომ ჩვენ იძულებული ვართ, რომ ეკონომიკის აღდგენისათვის, დახმარებისათვის რესურსები გარედან მოვიძიოთ, მაგრამ ამისი კარგი წინაპირობა გვაქვს, რომ ეკონომიკური პოლიტიკა იყო სტაბილური, მდგრადი, რაც დადებითად იყო შეფასებული, როგორც სავალუტო ფონდის მხრიდან, ასევე სხვა დონორების მხრიდან, რაც ახლა საშუალებას გვაძლევს, რომ მათგან სწრაფად უმკვნეულოთ და საჭიროების შესაბამისი დახმარება მიიღოთ წელს და მომავალ წელს გამოვიდა. გასაგებია. ბატონო არჩილ, ერთი ესეთი ბოლო კითხვა თქვენ ჩემთვის ეროვნული ბანკიდან წარმოადგენთ ნამდვილად ერთ-ერთ ავტორიტეტს მთელი წლების განმავლობაში და ვაკვირდები სხვადასხვა ქვეყნებს მთელი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებული დაკვირვება მათ შორის გვაქვს ერთ-ერთ ჩვენს მეზობელ ქვეყანასთან სომხეთს გულისხმობ, რომელიც ბოლო 3 წლის განმავლობაში მისი მთლიანი შიდა პროდუქტი სტაბილურად უფრო სწრაფად იზრდება ვიდრე საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტი. და მეორეს მხრივ ვუყურებ, რომ ლარი რომ დაადარო სომხურ ტრამს, ამ შემთხვევაში გაუფასურება ლარისა არის ამ 3 წლის განმავლობაში 80%-იანი, სომხური დრამის კი 20%-იანი. მართლა ვერ გავიგეთ, თუ ჩვენზე იმ რეფინანსირების არ იყო, რაზეც მივიღეთ თქვენგან პასუხი, ანუ რისი ლოგიკაც ვერ დავიჭირე. აქ მართლა ვერ გავიგე ერთი რამ, თუ ამ შემთხვევაში უფასურდება, თუ მეტად უფასურდება, ხო რეალურად უფრო მეტად უნდა ვიზრდებოდეს ჩვენი ეკონომიკა, საქართველოს ეკონომიკა სომხეთთან მიმართებაში და თუ რაღაცა ისეთი უფრო მაგარი მთავრობა ყავს სომხეთს და ნავთობი აღმოაჩინეს სომხეთში და მე გამორჩა ეგ ამბავი და მე მგონი თქვენც ბატონო არჩილ. ჩვენ ეროვნული ბანკი ისე ნავთობი აღარ ფასობს ბატონო არჩილ, რაღაცა სხვა ოქროს მარაგი უნდა აღმოაჩინოს, სხვა შანსი არ არის. ჩვენთვის ნავთობი არის ტურიზმი. რაც შეეხება თვითონ მეზობელ ქვეყნებზე, ჩვენ ვიცით რომ არ ვაკეთებთ ზოგადად არ არის მიღებული რომ არც პოზიტიურად, არც ნეგატიურად საუბარი სხვა ქვეყნებზე, ერთი ქვეყნის წარმომადგენლებს, არც ერთი ცენტრალური ბანკი სხვა ცენტრალურ ბანკებზე არ საუბრობს, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ ყველა ქვეყანას გააჩნია თავისებურება, აქვს განვითარების სხვადასხვა ეტაპზე, აქვს სხვადასხვანაირი გამოწვევები და შესაბამისად სხვადასხვა რეჟიმი არის, მათ შორის სავალუტო და კურსის დინამიკაც განსხვავებული იქნება. ასევე სომხეთი არ არის ჩვენი ყველაზე დიდი სავაჭრო პარტნიორი, სავაჭრო პარტნიორი არის თურქეთი და მაგალითად დაახლოებით რამდენიმე 2013-ში თუ ზუსტად მახსოვს, ლირა და ლარი ერთთან იყო. კი, არა, ეს ფაქტებიც ნამდვილად ესეა, დიახ. კი ბატონო, ამიტომ მე ჩემი სომხი კოლეგებისგანაც ვიცი, როცა ჩვენთან კურსი წლის დასაწყისიდან მყარდებოდა, იქ იყო კრიტიკა, რომ აი საქართველოში კურსი მყარდება, ჩვენთან რატო არ მყარდება. ჩვენ ვაქცევთ სხვა ქვეყნებს, როდესაც ჩვენთან არის რაღაცა მერყეობა და დაძაბულობა და ისინი პირიქით სხვა პერიოდებს უყურებენ. ამიტომ მოდი ჩვენ კონცენტრირდეთ ჩვენ გამოწვევებზე, თქვენ ძალიან კარგი შესავალი გააკეთეთ, წევან და ძალიან კარგი მესიჯები იყო. ვეცადოთ, რომ ჩვენ ეს შოკი ისე გადავიტანოთ, რომ იყოს მინიმალური დანაკარგები და ამისათვის კარგად ვართ მომზადებული, ფინანსური სექტორი მდგრადი არის, ძლიერი არის დახმარება ამ შოკის გადატანაში. ასევე იქნება დონორთა მხარდაჭერა. ის გააქტიურებული კომუნიკაცია, რომელსაც ნამდვილად გიწონებთ, გულისხმობ ამ შემთხვევაში როგორც რეგულატორს, იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება ამ და სხვა
ნებისმიერ პლატფორმებზე თქვენი კომუნიკაცია უმნიშვნელოვანესია და მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ და თქვენ გუნდს რომ ოპერატიულად გამოგვეხმაურეთ წარმატებულ და მშვიდობიან კვირეულს გისურვებთ. არჩილ მესპირიშვილი საქართველოს ეროვნული ბანკის პირველი ვიცე-პრეზიდენტი გსტუმრობდა. მადლობა მას ჩართვისთვის. სხვათაშორის ჩვენ კიდევ ბევრჯერ გვექნება ამ თემებზე საუბარი, როგორც ჩანს მოგვიწევს, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ საქართველოს გამოწვევა. კორონავირუსის პანდემიის ფონზე არაერთმა ქვეყანამ უკვე ჩაკეტა საზღვრები, გამოცხადა каранტინი და უფრო მეტიც შემთხვევების მატების კვალდაკვალ კაცრდება შეზღუდვები. სიზღუდება ეკონომიკური საქმიანობა, შესაბამისად კეთდება პროგნოზები, რომ არაერთ ქვეყანას თუ რეგიონს კორონავირუსის შემდეგ მნიშვნელოვანი ეკონომიკური გამოწვევების წინაშე მოუწევს ყოფნა. ეკონომის ინტელიგენციის იუნიტის ანალიტიკოსების გათხრებით, მსოფლიო ეკონომიკა წელს 2.2%-ით შემცირდება. კონკრეტული ქვეყნების ეკონომიკურ მდგომარეობას და პროგნოზებზე კი უფრო მეც და ჩაშლილად ანუკა ჯოხაძე გვეტყვის ახლა, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ანუკა, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა. ეკონომის ინტელიგენციის იუნიტის ანალიტიკოსებმა ის პროგნოზები, რომელიც კორონავირუსის პანდემიამდე გაკეთდა, რამდენიმე დღის წინ დააკორექტირეს. როგორც აღმოჩნდა, G20-ის ქვეყნებში გარდა ჩინეთისა, ინდონეზიისა და ინდოეთისა ყველგან დაფიქსირდება რეცესია. თუმცა აქვე ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ეკონომიკური ზრდის პროგნოზები ამ ქვეყნებში შემცირებულია. მაგალითად, ინდოეთში 2020 წელს პანდემიამდე 6%-იან ზრდას ელოდებოდნენ, თუმცა პანდემიის შემდეგ ეს რიცხვი 2.1%-მდე არის შემცირებული. ანალოგიურად ინდონეზიაში ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 5.1%-დან 1%-მდე შემცირდა. ახლა კი რაც შეეხება ჩინეთის ეკონომიკას, ანალიტიკოსების აზრით COVID-19-ის ნეგატიური ეკონომიკური ეფექტი ბევრად უფრო მძიმე იქნება, ვიდრე სხვა ვირუსების შემთხვევაში იყო. ამ დროის მონაცემებით, როცა ჩინეთში ყოველდღიურად უკვე იკლებს ინფიცირებულთა რიცხვი, ეკონომისტები ამბობენ, რომ ჩინეთში 1%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდება. პროგნოზი კი კორონავირუსამდე 5.9% იყო. გასულ წელსაც რომ გადავავლოთ თვალი 2019 წელს ჩინეთში 6.1%-იანი ზრდა დაფიქსირდა. ანუ როგორი არის მოლოდინები ამასობაში და როდიდან დაიწყებს კონკრეტულად ჩინეთის შემთხვევაში ეკონომიკა გაჯანსაღებას, რას ამბობს ეს პროგნოზი? ანალიტიკოსებს თუ დაუჯერებთ, ყველაზე მეტად ეკონომიკური დაღმასვლა თვალხილული პირველ და მეორე კვარტალში იქნება, ხოლო წლის მეორე ნახევრიდან დაიწყება ზრდა. რადგან სწორედ ამ დროს ახერხებს ჩინეთი ყველაზე მეტი მთლიანი შიდა პროდუქტის გამომუშავებას. ეს რაც შეეხება ჩინეთს, ამერიკას კი მიმდინარე წელს 2.8%-იან ეკონომიკურ ვარდნას უწინასწარმეტყველებენ. პანდემიამდე კი ამერიკის ეკონომიკური ზრდის პროგნოზი 1.7% იყო. ინფიცირებულთა მზარდი რაოდენობის კვალდაკვალ ყველას გვახსოვს საუდის არაბეთსა და რუსეთს შორის ნავთობის წარმოების შემცირებაზე შეთანხმება რომ ვერ შედგა, რამაც ნავთობის ბაზარზე ფასების მკვეთრი ვარდნა გამოიწვია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ამ მიმართულებით წელს ინვესტიციები მკვეთრად შემცირდება, განსაკუთრებით კი ენერგეტიკის სექტორში. არანაკლებ დაზარალდა ევროზონაც. მიმდინარე წლის განმავლობაში საერთო ჯამში ევროზონის ეკონომიკა 5.9%-ით შემცირდება. ქვეყნების მიხედვით კი რომ ჩავშალოთ, აუცილებლად უნდა გამოვყოთ სამი ქვეყანა, რომელიც ამ ეტაპზე კორონავირუსით ყველაზე მეტად არის დაზარალებული. ესენია გერმანია, სადაც 6.8%-იან, საფრანგეთი, სადაც 5%-ია, ხოლო იტალია 7%-იან ეკონომიკურ ვარდნას ელოდებიან. და რა ხდება ლათინური ამერიკის ქვეყნებში, რაც ვიცით, ამ ქვეყნებზეც გაკეთდა წინასწარი პროგნოზები, სადელოდებიან ყველაზე მძიმე ნეგატიურ ეკონომიკურ ეფექტს. ანა, ეკონომიკური ზრდის პროგნოზები განსაკუთრებით ნეგატიური სწორედ ლათინური ამერიკის ქვეყნებშია. კონკრეტულ ქვეყნებში რეცესიის მოლოდინიცაა. წელს არგენტინაში 6.7%-იან, ბრაზილიაში 5.9%-იან, ხოლო მექსიკაში 5.14%-იან ეკონომიკურ ვარდნას ელოდებიან. მექსიკა განსაკუთრებულად არის დამოკიდებული ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკაზე, ამიტომ თუ ზრდა ამერიკაში შენელდება, ამ პროცესებში მოყვება მექსიკაც. ორი სიტყვა ვთქვათ საქართველოზე, სადაც მსოფლიოს მსგავსად უკვე კეთდება წინასწარი პროგნოზები. გალტენტაგარდი კორონავირუსის მიერ საქართველოს ეკონომიკაზე ზემოქმედების მასშტაბის სამ სხვა სცენარს, ოპტიმისტურს, შუალედურსა და პესიმისტურს განიხილავს. პირველი სცენარის მიხედვით მაისში ვითარება გაუმჯობესდება და კონტროლის მექანიზმი შერბილდება. ამ დაშვებით მარტი-მაისის პერიოდში ქვეყანაში ეკონომიკური ვარდნა იქნება, ივნისიდან კი ეკონომიკური ვითარება გაუმჯობესდება. ამ შემთხვევაში 2020 წლის განმავლობაში საქართველოს ეკონომიკური ზრდა განახევდება და ის 2.1% იქნება. ოპტიმისტური სცენარის განვითარების ალბათობად გალტენტაგარდი მხოლოდ 10% აქვს მითითებული. რაც შეეხება ეკონომიკური ზრდის პროგნოზის მეორე შუალედურ სცენარს, მისი მიხედვით უახლოეს თვეებში ვირუსის გავრცელება შეჩერებული იქნება, შემოდგომაზე კი მისი მეორე ხელახალი ტალღაა მოსალოდნელი. ამ პროგნოზის ალბათობა გალტენტაგარდის
შეფასებით 40%-ია და მისი დადგომის შემთხვევაში ქვეყანაში რეცესია და 2.7%-იანი ეკონომიკური ვარდნა არის მოსალოდნელი. და ბოლოს გალტენტაგარტის მომზადებული მესამე და ყველაზე მძიმე სცენარი 2020 წლის ბოლომდე ვითარება არ გაუმჯობესდება. ამ შემთხვევაში ქვეყანაში 6%-იანი ეკონომიკური ვარდნა არის მოსალოდნელი. იმედია რომ მხოლოდ ოპტიმისტური სცენარი არის ჩვენთვის მოსალოდნელი, თუმცა დანარჩენებიც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ყველა ის გათვლა, რომელსაც შესაბამისი და კომპეტენტური ანალიტიკის ავტორები გვთავაზობენ. მადლობა ანუკას მიმოხილვისათვის. რამდენიმე წუთში უკვე საქმიანი დილის ეთერში ბექაბაციკაძე და მისი სტუმრები განაგრძობენ თქვენთვის საინტერესო ამბების გაზიარებას. კორონავირუსი, ავიაცია, მედიცინა, სამართალი, ყველა მიმართულებაზე სასაუბრო თემატიკა მაინც ერთს უკავშირდება. არსენ გვენეტაძე, გიორგი მოლოდინეშვილი, მარიამ ხვიუშვილი, კრისტინე ბაგრატიონ-მუხრანელი, დავით კლდიაშვილი და ზაქარია შველიძე საქმიანი დილის 10 საათიან ბლოკში საინტერესო ამბებს გაგვიზიარებენ. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ განაცხადა, რომ ახალი ვირუსი, რომელიც COVID-19-ის დაავადებას იწვევს, აერით არ გადადის. ჯანმოწერს, რომ ახალი კორონავირუსი ძირითადად გადადის დაინფიცირებული ადამიანისგან, მაშინ, როდესაც ეს ადამიანი ახველებს, აცემინებს ან ლაპარაკობს, რაც ვირუსის წვეთები გამოიყოფა. ამერიკული სამედიცინო მოწყობილობების კომპანია Abbott Laboratories 1 აპრილიდან კორონავირუსის ტესტების წარმოებას იწყებს, რომელიცაც დაავადება 5 წუთში გამოვლინდება. მოწყობილობა პატარა და პორტატულია, მისი გამოყენება თითქმის ყველა სამედიცინო დაწესებულებაში ცხელ წერტილებშია შესაძლებელი. 13-დან 17 მარტამდე პერიოდში რუსეთის ცენტრალური ბანკის საერთაშორისო რეზერვები 29.8 მილიარდი დოლარით შემცირდა, რაც 2008 წლის გლობალური ფინანსური კრიზისის შემდეგ რეკორდული მაჩვენებელი, ასევე უფრო ნაკლებად შემცირდა რეზერვები 2014 წელს ყირიმის ანექსიის შემდეგ. ჩვენ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი ოდენობის თანხას მოვიზიდავთ სავალუტო ფონდისგან, მაგრამ კიდევ უფრო მეტი და უფრო მნიშვნელოვანი თანხები იქნება მოზიდული სხვა დონორებისგანაც, განაცხადა საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა BMG-სთან. ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს $1.1 მილიონ ჯანდაცვის სფეროს დასახმარებლად გადაცემს. ინფორმაციას ამის შესახებ საქართველოში ამერიკის საელჩო ავრცელებს. სოფლიო ბანკის აღმასრულებელ დირექტორთა საბჭომ საქართველოში ეკონომიკური მართვის და კონკურენტუნარიანობის განვითარების პოლიტიკის ღონისძიებებისთვის 45 მილიონი ევროს ოდენობის დაფინანსება დაამტკიცა. საქართველოს ბანკი COVID-19-ის გავრცელების საწინააღმდეგო ზომების მიღების ფარგლებში და პანდემიასთან საბრძოლველად ჯანდაცვის სამინისტროსთვის ამ ეტაპზე ყველაზე საჭირო სამედიცინო ნივთებს, ლაბორატორიულ ტესტებს, სასუნთქო აპარატს, ხელთათმანებსა და პირბადე შეიძენს. 20,000 ლაბორატორიული ტესტი, 10 სასუნთქი აპარატი, 50,000 პირბადე და 60,000 ხელთათმანი ერთ კვირაში უკვე საქართველოში იქნება და ის ვირუსთან ბრძოლის ეფექტურად გასაგრძელებლად მთლიანად გადაეცემა ჯანდაცვის სამინისტროს. სულ რამოდენიმე დღეში 20,000 ტესტი გადაეცემა ჯანდაცვის სამინისტროს. ასევე შეძენილი იქნა და უკვე გადაეცა ჯანდაცვის სამინისტროს დღეს არსებული საჭირო სამედიცინო ნივთები, როგორიც არის პირბადეები, ერთჯერადი ხელთათმანები, ასევე ხელოვნური სუნთქვის აპარატები. ჩვენ გვჯერა, რომ ერთიანი ძალისხმევით ჩვენ დავამარცხებთ აღნიშნულ ვირუსს. მშვიდობის იზოლაციის წესების დაცვასთან ერთად იმისთვის, რომ ვირუსული ინფექციის გავრცელების სწრაფი ზრდა, ეგრეთ წოდებული აფეთქება არ მოხდეს და საავადმყოფოების გადატვირთვა, რაც დაავადების მატარებელთა ეფექტური მკურნალობის ერთ-ერთი მთავარი ხელისშემშლელი იქნება, ჰიგიენის ნორმების ზედმიწევნით დაცვა აუცილებელი. ხელთათმანი ნუგიქმით ყალბი დაცულობის გზნობას განაცხადა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე პაატა იმნაძემ საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე. ინფექციონისტმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ მხოლოდ ხელთათმანის გაკეთება არ არის პრევენცია, თუ ადამიანმა დაარღვია ელემენტარული უსაფრთხოების წესები და ნორმები. უნდა ვატაროთ თუ არა პირბადე ყველამ და ყველგან. ამ საკითხზეც კი შეთანხმება გვიჭირს როგორც ლოკალურად, ისე გლობალურად. რჩევები და აუცილებელი წესების დაცვის გამეორება ზედმეტი არასოდეს არის და საქმიან ეთერშიც კიდევ ერთხელ პრევენციულ ღონისძიებებზე ვისაუბრებთ არსენ გვენეტაძესთან. ზურაბ საბახტარიშვილის კლინიკის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონო არსენ, დილა მშვიდობის, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი.
დილა ბედნიერების, როგორც დიდი ხანია ვესალმებით ერთმანეთს ადამიანები ბედნიერების აკადემიიდან, იკითხავთ პირდაპირ რა დროს ბედნიერებაო, რასაც მე ხშირად ვამბობ, ბედნიერებისათვის ხვალზე გარ არსებობს ან გუშინ წინ ახლა, რაც შეგვიძლია, ის რომ მე ცოცხალი ვარ, ვზივარ აქ ჯანმრთელი და თქვენ ცოცხლებს და ჯანმრთელებს გესაუბრებით, ვფიქრობ უკვე არის ბედნიერება. კი ბატონო, ბატონო, პირველ რიგში სანამ გადავიდოდეთ იმაზე, თქვა თქვენი კლინიკის უშუალოდ თქვენი კლინიკა როგორ ახდენს ამ სიტუაციაში, ასე თქვა, საქმიანობის განხორციელებას. მე მინდა დასაწყისში კითხოთ, ორსულებთან დაკავშირებით, არიან თუ არა ორსული ქალბატონები დღეს განსაკუთრებულ რისკ ჯგუფში, არის თუ არა მათთვის რამის განსაკუთრებული ზომები მისაღები ამ პერიოდის განმავლობაში? იცით, მე ეპიდემიოლოგიის ექსპერტი არ გახლავართ, მაგრამ ვარ პირველ რიგში მოქალაქე და მეორე რიგში ექიმი. ზომები, რომლებიც პრევენციის მიზნით არის საჭირო ჩემთვის, თქვენთვის და სხვისთვის, რა თქმა უნდა, ორსული ქალებისთვისაც არის, რაიმე განსაკუთრებული, რომელიც შეეძლოს მათ გააკეთონ, გარდა იმისა, რომ იყვნენ რაც შეიძლება დისტანცირებული, რაც შეიძლება ნაკლებ კონტაქტში, მსგავსი რეკომენდაცია არ მომისმენია. და საერთოდ ერთ კარგ რამეს ვიტყვი, სულ რამოდენიმე 2 თვის უკან დეკემბერში ერთ-ერთ სოფლიო კონგრესზე გამოდიოდი ორსულთა და უშველობის თემებს ეხებოდა და იქ ძალიან კარგი დეფინიცია ის რაც ცნობილია. ორსული ქალია, ჯანმრთელი ქალია, ის ავადმყოფი ქალი არ არის. ის ბედნიერებისთვის ემზადება და ნუ დავაშინებ ზედმეტად ადამიანებს იმით, რაც ქმედების ჩატარება ეს არის მნიშვნელოვანი რამ. პრევენცია, მნიშვნელოვანი რამ. დისტანცირება ამ შემთხვევაში და ვირუსზე თქვენი საუბრეთ პირბადე, როდისა გადამდები, როდის არის ვირუსი და სხვა, როგორი გზით. ამდენად ვფიქრობ, ზედმეტი შიში ან პანიკური ქმედებები მხოლოდ დააზიანებს ადამიანისა და მით უმეტეს ორსულის ფსიქიკას, რომელმაც არა მარტო უნდა გააჩინოს ბავშვი, არამედ ჯანმრთელი ბავშვი უნდა გააჩინოს, რამდენადაც ეს მასზეა დამოკიდებული. დიახ, კი ბატონო, ბატონარზე, როგორ მუშაობს თქვენი კლინიკა აი ამ პერიოდში, როდესაც არის საგანგებო მდგომარეობა, როდესაც არის ასეთი, ასე ვთქვათ, ზომები, გასაგებია, რომ იქამდეც არის ზომები, რომელსაც ამ შემთხვევაში კლინიკები იცავენ და ატარებენ, მათ შორის ჰიგიენურს და ამას აკეთებენ მაღალ დონეზე, მაგრამ აი ამ პერიოდში როგორ გადაეწყვეთ, რა ტიპის, ასე ვთქვათ, შეზღუდვები ან რეგულაციები გაქვთ შიდა? კი ბატონო, ძალიან ნათლად და მკაფიოდ გეტყვით და ბოლოს ერთი, ასე ვთქვათ, ასევე სასიამოვნო სიურპრიზით დავასრულებ ამ ნაწილს. პირველი, ჩვენ იმ ყველა რეკომენდაციაც რაც არის, რომ არ იყოს სივრცეში ბევრი ადამიანი ერთად, მათ შორის 10 და 10-ზე მეტი. პატრონები პაციენტებისა ძალიან დიდი გაგებით ეკიდებიან ამას და პირდაპირ კლინიკის შემოსასვლელში საცახელის დამუშავება ხდება, სპეციალურად მისი მომზადება, ისინი იქვე რჩებიან გარეთ, ასე ვთქვათ, კლინიკის სივრცისა და მით უმეტეს ჩვენი პაციენტები არიან ჯანმრთელი ახალგაზრდა ქალები უმეტეს შემთხვევაში და უხშირესად და შესაბამისად ფსიქოემოციურად სწორად მიწოდებული ინფორმაციის და პრევენციის პირობებში ძალიან წყნარად და ძალიან მშვიდად მუშაობთ. ყველაფერს აქვს თავისი დადებითი. ამ შემთხვევაშიც ჩაწერა საათების მიხედვით უფრო გაიშალა, ანუ პაციენტების რაოდენობა არ არის დიდი ნაკადად, ასე ვთქვათ, მომართული და შესაბამისად ნახავდნენ თქვენი ოპერატორები ძალიან მშვიდად და წყნარად ზიან პაციენტები და ელოდებიან თავის რიგს. უფრო სწორად პრაქტიკულად ექიმი ელოდება იმ დროს, როცა პაციენტი მოდის და მას რაიმე რიგში დგომა არ სჭირდება. ეს ერთი. მეორე, შესაბამისად, როდესაც გვაქვს საჭირო ოპერაციები, იმიტომ რომ იცით, ჩვენ ახლა მოგვიანებით რამოდენიმე ფრაზით ვისაუბრებ, ჩვენი კლინიკა გარდა ჩვეულებრივი სტანდარტული ჩვენი ფორმებისას მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის ფარგლებში, უფრო სწორად ევროპული სერტიფიცირების ფარგლებში ორგზის ერთხელ 2016 წელს, რომელიც 3 წლით იყო ეს სერტიფიცირება და 2019 წელს სულ
რამოდენიმე თვის უკან რესერტიფიცირება, ანუ ხელმეორედ ევროპული სტანდარტის ყველა ფორმა შემოწმებული იქნა, ჩამოდიან ექსპერტები ამაზე, ეს თვეობით მიდის წინასწარი მუშაობა და ამით იმის თქმა მინდა, რომ ყველა ფორმა სტერილიზაციის, თანამედროვე ტექნოლოგიის და არა მარტო სტერილიზაცია, განსაკუთრებით ჯანმრთელ პაციენტებზე როცა ვსაუბრობთ, ჩვენთან მოდიან პაციენტები უშვილობის პრობლემით უმეტესწილად, სხვა თემებიც არის, მათ შორის ენდომეტრიოზი ერთ-ერთი მსოფლიო გამოწვევა და მე აუცილებლად ვიტყვი რამოდენიმე სიტყვას თუ მომეცემა საშუალება, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ვთქვათ ვიზიტი განახორციელონ ან დაავადებული, არამედ ჯანმრთელი ადამიანი, რათაც სჭირდება მაღალი კვალიფიკაციის, თანამედროვე ტექნოლოგიისა და ცოდნის სწორი სინთეზი, რაც არის წარმატების საშუალება და მე ორიოდე მცირე კრებული მაქვს აქ თქვენს თვალწინ, არ ვიცი ჩანს თუ არა, ალბათ უნდა ჩანდეს, ეს არის ევროპის კონგრესებზე შარშან 2019-ში, 18-ში, 17-ში ზედიზედ სამგზის საუკეთესოთა შორის ჩვენი სამეცნიერო პრაქტიკული ნაშრომი ენდომეტრიოზი და უშვილობა ახალგაზრდა ქალებში, რომელმაც 50%-მდე 47-58%-მდე ორსულობის დადგომა ასეთი ოპერაციების შემდეგ, ლაპარასკოპიული ოპერაციის ენდომეტრიოზული მკურნალობის შემდეგ აჩვენა. რაც ხლა იცით რა, არათუ საქართველოში საერთოდ ცოტაა პრეცედენტი ერთი და იგივე ცენტრის, თუ გინდაც ევროპული იყოს. 3 წელი ზედიზედ დაკავშირებით ჩვენ მათ შორის არაერთხელ გვისაუბრია საქმიანი დილაში. მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს. მე მინდა რომ ჯანმრთელობა გისურვოთ თქვენს პაციენტებს კლინიკაში, ვინც ამჟამად იმყოფებიან და ეროდებიან მათ შორის თავის რიგსაც. არსენ გვენეტაძე იყო საქმიანი დილის სტუმარი, ზურაბ კლინიკის ხელმძღვანელი. მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის და სულ რამდენიმე წუთში, რამდენიმე წამში უბრალოდ საავიაციო რუბრიკით გიორგი მოლოდინაშვილთან ერთად გიბრუნდებით. გიორგი მოლოდინაშვილთან ერთად ვაგრძელებთ საუბარს ავიაციო საკონსულტაციო ჯგუფის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილს ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მასპინძლობს და გასაკვირი არ იქნება რომ კორონავირუსს ვერც აკავწდებით. გიორგი დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექა, ნამდვილად დღეს კვლავ საუბრობთ კორონავირუსთან დაკავშირებით. ქვეყანაში კორონავირუსთან ეფექტური ბრძოლის გამო დამატებითი საკარანტინო ზონების შექმნა გახდა საჭირო, რომლის კოორდინაცია და ორგანიზება დაევალა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას და ეს პროცესი აქტიურ ფაზაშია შესული. ამ პროცესთან დაკავშირებით უფრო მეც გვეტყვის ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი მარიამ ქრივიშვილი, რომელიც ჩემი სტუმარია დღეს. მე მივესალმები მარიამს. მარიამ, მოგესალმები. მოგესალმები გიორგი, მივესალმები თქვენ მაყურებელს. დიდი მადლობა ჩართვისთვის. მარიამ, მოდი გითხარი რა პროცესი მიმდინარეობს და ყოველივე ეს რას ემსახურება? გიორგი, როგორც მოგეხსენებათ, საქართველოს პრემიერ-მინისტრის დავალებით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას დაევალა საქართველოში საკარანტინო სივრცეების მოწყობა, ორგანიზება და შემდგომი მართვა. აქვე განმარტავ, რომ საკარანტინო სივრცეები ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია იმ ბრძოლაში, რომელიც ეხება საქართველოში კორონავირუსის პრევენციას. და ჩვენ მეორეს მხრივ ძალიან ამაყები ვართ, როგორც ადმინისტრაცია, ტურიზმის ადმინისტრაცია, რომ ჩვენ გავხდით ის უწყება, რომელსაც ჩაბარდა ასეთი საპასუხისმგებლო და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი. ნამდვილად ჩვენ ვადევნებთ თვალს, რამდენად აქტიურად შრომობ შენ და შენი გუნდი ამ საკითხთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს ბოლო პერიოდში ჩვენ აქტიურად ვადევნებთ თვალს საჯარო და კერძო სექტორის ძალიან საინტერესო თანამშრომლობას, მე ვიტყოდი უპრეცედენტო თანამშრომლობას. ჩვენ ვხედავთ ვაჭარ ჯგუფმა და მისმა ფანტასტიკურმა გუნდმა გადმოგცათ თქვენ ჰოლიდეინი, საკარანტინო ზონის მოსაწყობად, ასევე შირატონ მეტეხი პალასი და სხვა სასტუმროები. მოდი, მოგვიყევ იმ თემაზე, როგორ მოხდა ამ ძალების კონსოლიდაცია და ამ დონეზე თანამშრომლობა.
გიორგი, როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად საკარანტინო სივრცეები საკმაოდ კომპლექსური პროექტია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ეხება ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების განთავსებას მათთვის ცოტა ჩვეულ გარემოში, რაც გულისხმობს 14 დღიან სავალდებულო თვითიზოლაციას. ზოგადად პროცესი ალბათ მაყურებლებისთვის ცოტა კიდევ უფრო მეტად რომ განმარტოთ, პროცესი არის ამდაგვარი, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც გადმოკვეთავს საქართველოს საზღვარს, აგერ უკვე დაახლოებით 10 დღეზე მეტია, დაუყოვნებლივ ეხება 14 დღიანი სავალდებულო კარანტინი. ეს გულისხმობს იმას, რომ აეროპორტიდან თუ ნებისმიერი საქართველოს სახმელეთო საზღვარიდან ჩვენ როგორც ტურიზმის ადმინისტრაციას გვევალება მუდმივად მობილიზებული ვყავდეს ტრანსპორტი, რომელიც არის საკმაოდ კომფორტული, საკმაოდ მაღალი დონის ტრანსპორტი და ბუნებრივია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტანდარტებით ჩვენ უზრუნველყოფთ ადამიანების ტრანსპორტირებას იმ კუთხით, რაც გულისხმობს მათ ჭადრაკისებურად ეგრეთ წოდებული 1 მეტრიანი რადიუსის საშუალებით განთავსებას. მას მერე რაც ადამიანები გადაყვავს უკვე ეგრეთ წოდებულ საკარანტინო სივრცეში და საკარანტინო სივრცეები, როგორც მოგეხსენებათ, არის ყველა ის სასტუმრო, რომელმაც ერთის მხრივ გამოიჩინა კეთილსინდისიერება, გამოიჩინა სოციალური პასუხისმგებლობა და პირველ რიგში გადაწყვიტა რომ ყოფილიყო ამ პროექტის წევრი და მეორე მხრივ რა თქმა უნდა გამოვყო ყველა იმ სასტუმროს, რომელმაც განსაკუთრებული სოციალური პასუხისმგებლობა გამოიჩინა და ძალიან დაბალი ტარიფით ან უშუალოდ უსასყიდლოდ გადმოსცა მთავრობას სასტუმრო, რომელშიც შემდგომ ერთობლივი ძალებით მოხდა საკარანტინო სივრცის ორგანიზება. ზოგადად კარანტინის სიტყვა ჩვენ ვაკვირდებით პროცესებს და რა თქმა უნდა ხვდებით რომ საკმაოდ ისეთია დამსგუნველი სიტყვა, მაგრამ განსაკუთრებით ამ გარემოში რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით. თუმცა მე ალბათ მეორეს მხრივ სიამაყით ვიტყოდი რომ დღევანდელ დღეს ამ წუთისთვის ჩვენ ვმასპინძლობთ 4800-ზე მეტ ადამიანს კარანტინში და მე ძალიან მოხარული და ამაყი ვარ მეორეს მხრივ რომ ჩვენ ყოველდღურად ვკითხულობთ ხოლმე ამ ადამიანების ძალიან პოზიტიურ შეფასებებს თუ რა კარგ პირობებში იმყოფებიან, როგორც მოგეხსენებათ საქართველოს მთავრობა სახელმწიფო ბიუჯეტით უზრუნველყოფს მთელი საკარანტინო პროექტის ფინანსურ უზრუნველყოფას, ეს ეხება ადამიანების ამჯერად ყვებას, ტრანსპორტირებას, ისევე როგორც ბუნებრივია განთავსებას და შესაბამისად ეს ყველაფერი ყველას ერთად გვეხმარება იმაში, რომ ადამიანები, რომლებიც საქართველოში არიან, ან ჩამოდიან სამშობლოში და ბრუნდებიან, ჩვენ თავრესად ჩვენ ქვეყანაში მყოფ ადამიანებს დავეხმაროთ, რომ არ იყვნენ უნებლიე ვირუსის გამავრცელებლები. მარიამ, მე შეკითხვა მაქვს რაოდენობასთან, ოთახების რაოდენობასთან და იმ სასტუმროებთან თუ სხვა სივრცეებთან დაკავშირებით, რამდენი ადამიანის განთავსების საშუალება გვაქვს ამ ეტაპზე? ყოველ შემთხვევაში თქვენს მიერ ორგანიზებული. ამ ეტაპისთვის ჩვენ ოფიციალური პარტნიორობა და თანამშრომლობა გვაქვს 72 სასტუმროსთან, რაც გულისხმობს საკმაოდ დიდ რაოდენობა ოთახებს, როგორც უკვე განმარტე, 4800-ზე მეტი ადამიანია ამ წუთისთვის განთავსებული საკარანტინო სივრცეებში. ჩვენ ბუნებრივია პრემიერ-მინისტრის დავალებით მუდმივად ვზრუნავთ იმაზე, რომ ჩვენი რაოდენობრივი შესაძლებლობები ოთახების კუთხით მუდმივად ვქონდეს მობილიზებული, მუდმივად ვზრდით მარაგებს, იქიდან გამომდინარე, რომ გვინდა სრულებით ყველას, ვინც გეგმავს საქართველოში ჩამოსვლას, ან იმყოფება საქართველოში და მათ არ აქვს თვითიზოლაციის საშუალება, ჰქონდეს ჩვენი საკარანტინო სივრცის გამოყენების საშუალება. აქედან გამომდინარე, ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მზად ვართ, უმას გითხოთ კიდევ უფრო მეტ საჭიროების შემთხვევაში ნაკად საკარანტინო სივრცეებში თქვენ კითხვა დასვით, რადგან ალბათ უფრო მეტად განმარტავდი, რომ ნამდვილად ჩვენი თანამშრომლობა კერძო ბიზნესთან აბსოლუტურად ახალ ეტაპზე გადავიდა და ჩვენ ყოველთვის ვამაყობდით ხოლმე, როგორც ტურიზმის ინდუსტრია, რომ ჩვენი და კერძო სექტორის ურთიერთობა გამორჩეულად ძლიერია, მაგრამ COVID-19-თან ბრძოლაში ალბათ ტურიზმის ინდუსტრიამ ყველაზე მეტად სუბიექტური ვიქნებით გამოიჩინა ის სულგრძელობა, რაც ნამდვილად გამოიღებს იმ შედეგს, რომელიც იქნება უმთავრესად. ნამდვილად ასეა, მე დაგეთანხმები მაგ საკითხში. კიდე ერთ შეკითხვა მაქვს საკარანტინო ზონებთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს თქვენ უზრუნველყოფთ ტრანსპორტირებას, ყვებას და ასე შემდეგ, მაგრამ ვინ უზრუნველყოფს საკარანტინო ზონებზე ზედამხედველობას, რომ ის ადამიანები, რომელიც განთავსდებიან ამ საკარანტინო ზონაში, არ დატოვონ მათ ეს ზონები?
გიორგი, აქ რამდენიმე მიმართულებაა ზოგადად, რამ ბევრი უწყებაა ჩართული იმაში, რომ საკარანტინე სივრცეები იყოს სრულ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის სტანდარტებთან სიზუსტეში და სიახლოვეში. ჩვენ ალბათ ვიტყოდით, რომ ის ყველა უწყება, რომელიც ადგილზე არის, უზრუნველყოფს თავისი მიმართულებით კურირებას იმ მიმართულებების, რაც მნიშვნელოვანია, მათ შორის როგორიც არის უსაფრთხოებაზე პასუხისმგებელი არის სახელმწიფო დასვით პოლიცია, აბსოლუტურად ყველა ტერიტორიაზე, ყველა ობიექტზე იმყოფება უშუალოდ ამ ორგანიზაციის და უწყების თანამშრომლები, რომლებიც ერთის მხრივ უზრუნველყოფენ უსაფრთხოებას შიდა, ისევე როგორც გარე პერიმეტრზე. რაც შეეხება უშუალოდ ჯანდაცვის წარმომადგენლებს, ადგილზე ყოველ საკარანტინე ზონაში უკვლებლივ იმყოფება ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები, რომლებიც მუდმივ რეჟიმში 24 საათიან რეჟიმში უზრუნველყოფენ პირდაპირ კონტაქტს და კომუნიკაციას იმ ადამიანებთან, რომლებიც იმყოფებიან იზოლაციაში. ეს გულისხმობს, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პროცედურას, ეს გულისხმობს იმას, რომ მუდმივად იმყოფებიან ეს ადამიანები ობის რეჟიმში იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოფთ ადამიანების ჯანმრთელობა. რაც შეეხება ჩვენ როლს და იმისა, რომ რა თქმა უნდა ჩვენ უზრუნველყოფთ იქ მიმდინარე პროცესებს, ეს არის კვება, სერვისი, მემართულება, ტურიზმის ადმინისტრაციიდან ყოველთვის არის ამ 72-ვე სასტუმროზე მუდმივად ერთი კოორდინატორი, რომელიც ამავდროულად ყოველდღიურ რეჟიმში იმყოფება პირდაპირ კონტაქტზე. ჩვენ ხედავთ, რომ თქვენი გუნდის ყველა წევრი ჩართულია ამ პროცესებში და ძალიან ნამდვილად საამაყოა ის, რასაც აკეთებს ტურიზმის ადმინისტრაცია. მარიამ, და ბოლოს მინდა კითხო, ძალიან ძნელია, რა თქმა უნდა, რაღაცა პროგნოზის გაკეთება, თუმცა მაინტერესებს შენი ხედვა სამომავლოდ მოვლენების განვითარების შესახებ და იქნებ რამე დამაიმედებელი გითხრა შენ. სიმართლე გითხრათ, ჩვენ საკმაოდ პოზიტიურად ვართ განწყობილი, დამაიმედებელ და ბევრად უფრო პოზიტიურად, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ყველა ერთობლივად ველოდებით იმას, რომ ეს არის დროებითი გამოწვევა, ზოგადად ალბათ ტურიზმის ინდუსტრია გამოირჩევა სიძლიერით, ბევრი წელი გავიდა მას, მაგრამ რაც კერძო სექტორი საჯარო უწყებებთან ერთად წლიდან წლამდე ძლიერდება და იზრდება, ჩვენ გვახსოვს რთული გასული წელი, რომელიც ძალიან წარმატებით და საამაყოდ გადავიარეთ ერთობლივად ჩვენ კერძო სექტორთან ერთად. ბუნებრივია რეალისტურად რომ შევხედოთ, ველოდებით რომ მარტის თვე, აპრილის და მაისის თვე იქნება გამოწვევებით სავსე, თუმცა მოლოდინი გვაქვს რომ უკვე კონკრეტული პერიოდის მერე, როგორც ყველგან სხვაგან მსოფლიოს მასშტაბით საქართველოს არ იქნება გამონაკლისი, უბრალოდ საქართველოს დღეს გამონაკლისია იმ წარმატებული აქტივობებით, რომელსაც ანხორციელებს COVID-19-ის წინააღმდეგ. შესაბამისად, ჩვენი მოლოდინების ზუსტად რომ ასეთია პოზიტიური, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფომ უკვე შეძლო და ამ საერთო ნეგატიურ ფონზე დაამკვიდრა პოზიცია, რომ ძალიან ეფექტურად მომუშავე ქვეყანა უსაფრთხოების და ამ შემთხვევაში უკვე ჯანდაცვის კუთხით. სამწუხაროდ ჩვენ დროში შეზღუდულები ვართ. მოდი ამ პოზიტიურ ნოტაზე დავასრულოთ დღევანდელი ჩვენ რუბრიკა. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და მე მინდა წარმატება გისურვო შენ და შენ გუნდს. მე დაწმუნებული ვარ, რომ წარმატებით გაუძღვებით ამ პროცესსაც, როგორც არაერთხელ ეს გაგიხორციელებიათ ადრე. დიდი მადლობა და გემშვიდობებით. დიდი მადლობა გიორგი, გისურვებთ ჯანმრთელობას. ასევე მადლობა გიორგის და მადლობა მარიამ შართვისთვის. არ გემშვიდობებით, კიდევ ერთ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით რამდენიმე წამში. გავრცელებული კორონავირუსის შედეგად საზღვარგარეთ ფინანსური საშუალებების გარეშე დარჩენილი საქართველოს მოქალაქეების მხარდასაჭერ რადიო ბაგრატიონ მუხრანელის ინიციატივით მის მიერ დაარსებული საქველმოქმედო ფონდი ქართული ფონდი იწყებს საზოგადოებრივ კამპანიას თანხის შესაგროვებლად, რათა მოხდეს იმ ქართველების დახმარება, რომლებსაც არ აქვს საკმარისი ფინანსური სახსრები სამშობლოში დასაბრუნებლად. ქართული ფონდის თანადამფუძნებელი ქრისტინე ბაგრატიონ მუხრანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. გიორგი მოლოდინაშვილი არის ასევე ჩვენთან ერთად და ვაგრძელებთ ქრისტიანს ერთად საუბარს. დილა მშვიდობის.
მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვისვენთ საეთეროზე. დილა მშვიდობის ქრისტინე, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და დიდი მადლობა პირველ რიგში ამ ძალიან სასიკეთო წამოწყებისთვის და მე ბედნიერი ვარ, რომ ამის შესახებ ჩვენს რუბრიკაში გვექნება საუბარი. პირველ რიგში მინდა რომ უფრო დეტალურად მოუყვეთ ამ ფონდის შესახებ, რა აქტიურობით ხართ დაკავებული და როგორ მიმდინარეობს თანხების შეგროვება და იმ დონაციების, რომელსაც თქვენ აქტიურად აგროვებთ. დიდი მადლობა. ჩვენი საქველმოქმედო ფონდი, რომელსაც ქვია ქართული ფონდი, ჩვენ დავაარსეთ 2014 წელს, თუმცა ძირითადად აქამდე დაკავებული ვიყავით საგანმანათლებლო და კულტურული პროექტებით, რომელიც რამდენიმე წარმატებით განახორციელეთ. მოგეხსენებათ მსოფლიოში შექმნილი კრიზისის შესაბამისად, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი თანამოქალაქეები საზღვარგარეთ მოხდა ისე, რომ ზოგმა ადამიანმა ვერ ჩამოასწრო, ზოგი იყო ტურისტული მიზეზით, ან ზოგმა დაკარგა სამსახური და ახლა არიან ისეთ მდგომარეობაში, რომ მათ ასე ვთქვათ, ნამდვილად დახმარება ჭირდება. სამწუხაროდ ძალიან ბევრია ესეთი ადამიანი და ძალიან ბევრს ჭირდება დახმარება. ნამდვილად, თუმცა სხვა შორის უნდა ითქვას, რომ ეს მხოლოდ ბუნებრივია, მხოლოდ საქართველოს შემთხვევა არ არის. მსოფლიოში ყველა ქვეყანას ყავს პრინციპში ესეთი ადამიანები, რომელიღაც ქვეყანაში დარჩა და ყველას უნდა გვახსოვდეს ალბათ სამწუხაროდ ის, რომ ეს COVID-19 არის გლობალური კრიზისი, გლობალური პრობლემა და შესაბამისად დაახლოებით იგივე პრობლემები ყველა ქვეყანას აწუხებს. თუმცა ბუნებრივია ჩვენ მოვიფიქრეთ ასეთი რამ, რომ სახელმწიფოს მიერ დაანონსებულ ოფიციალურ ჩარტერებზე რამდენიმე ადამიანისთვის შეძლოთ დახმარება და მათთვის ბილეთის შეძენა. ბუნებრივია ჩვენ ქართული ფონდი ამ ყველაფერს მივყვებით ფეხთა ფეხ, რასაც ქვია, სახელმწიფოსთან სრული კოორდინირებით, ვინაიდან მოგეხსენებათ ჩვენს ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადებული, არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, ასევე სხვაგან და შესაძლოა ძალიან გინდოდეს ბევრი ადამიანის დახმარება, თუმცა ძალიან კომპლექსური პრობლემაა მოგეხსენებათ და ძალიან ბევრ რამესთან შეიძლება იყოს დაკავშირებული. ქრისტინე, მოდი სანამ გადავიდოდეთ ამ დეტალებზე, მაინტერესებს როგორ ხდება ამ ფონდში თანხების მობილიზება და ვინ არიან ძირითადი შემომწირველები ამ ფონდის? თუ შეიძლება ამ ინფორმაციის გაჟღერება ცხადია. რა თქმა უნდა, სიამოვნებით, იმიტომ რომ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ზუსტი გამჭვირვალობით გავაკეთოთ სრული კამპანია. ჩვენ დავიწყეთ კამპანია ჰაშტეგი დავეხმაროთ დაბრუნებაში. და ამ შემთხვევაში იოანემ თავისი დონაციის დასაწყის შემდეგ დაეკონტაქტა მის რამდენიმე მეგობარს ევროპის მასშტაბით და პრინციპში ჩვენს ფონდში შემოსული თანხების 95-97% დაახლოებით არის სწორედ ასე რომ ვთქვათ მისი მეგობრებისგან და ამას გარდა ბუნებრივია ჩვენ ვიღებთ იმ ადამიანებისგანაც დახმარებას, რომელსაც საერთოდ არ ვიცნობ. მეც მოუწოდებ ყველა ადამიანს, რომ ნამდვილად დაუდგეს ამ ფონდს გვერდში და ჩვენ რუბრიკა უერთდება ამ ფონდის სულისკვეთებას და ჩვენ ყველანაირად შეგიწყობთ ხელს, რომ მაქსიმალური თანხების მობილიზება მოხდეს. მაინტერესებს როგორ შეუძლია ადამიანებს, ახლა ბევრი ადამიანი გვიყურებს ჩვენ რუბრიკას და მაინტერესებს ადამიანებს როგორ შეუძლიათ, რომ ისარგებლონ ამ ფონდით და იმ სიკეთით, რაცაც თქვენ ქმნით. დიდი მადლობა. ჩვენ შექმნილი გვაქვს ბუნებრივია რამდენიმე პლატფორმა, ამისათვის ჩვენი ვებსაიტის გარდა ბუნებრივია Facebook პლატფორმები და იქ ყველა ინფორმაცია განთავსებული ქართული ფონდი Georgian Foundation თუ როგორ შეუძლია ადამიანებს განახორციელონ კონკრეტული დონაცია, ხოლო თუ შეიძლება თქვენის ნებართვით ვისაუბრებ ამ თანხების ხარჯის პროცესზე. ჩვენ ამ კამპანიას სანამ დავაანონსებდით, ჰქონდა სრული ასე ვთქვათ კომუნიკაცია საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, იმიტომ რომ კიდევ განმარტავ ეს დეტალს, რომ ძალიან ამ დროს, ამ რთულ მომენტში ძალიან მნიშვნელოვანია ყველაფერი გაკეთდეს ფეხ-და-ფეხ მიყორით, ასე ვთქვათ, სახელმწიფოსთან ერთად და ჩვენ ველოდებოდით ამ ასე ვთქვათ თანხების შეგროვის პროცესში, როდესაც ვიყავით, ველოდებოდით ოფიციალური ჩარტერული რეისების დაანონსებას, ვინაიდან მოგეხსენებათ სახელმწიფო ჩვენი მოქალაქეების დახმარებისთვის ახორციელებს რამოდენიმე ჩარტერს ბუნებრივია და ამ ყველაფერს აკეთებს ძალიან თანმიმდევრულად. მინდა გავმარტო ერთი საკითხი, რომ მე
ამ მომენტში მუშაობის შემთხვევაში დავინახე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი თქონდა თითქოს ცდილობენ, რომ უნდა სწრაფად დაბრუნება რაღაცა ყველაზე რა თქმა უნდა ქრისტინე, მოდი კონკრეტულად რომ მითხრა, თუ რამე კრიტერიუმი არის, რომ აკმაყოფილებდეს კონკრეტული მოქალაქე, ჩვენ თანამემამულე, რომ ისარგებლოს თქვენი, იმიტომ რომ დროშის შეზღუდულები ვართ და უნდა რა თქმა უნდა, სიამოვნებით შევეცდები უფრო სწრაფად გამმარტო. ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროსთან ვახდენთ ინფორმაციის გაცვლას და რა ხდება, როდესაც ადამიანი ჩვენს კონტაქტდება ჩვენ საინფორმაციო არხებით, ჩვენ ვაგროვებთ სრულ ინფორმაციას ამ პიროვნების შესახებ, რაც ჩვენთან შემოდის, ვაგზავნით საგარეო საქმეთა სამინისტროში, რათა შევამოწმოთ ამ ადამიანის სამართლებრივი და სოციალური სტატუსი. თქვენის ნებართვით ეს თუ დამითმობ, შევეცდები გავმარტო ვინაიდან სხვა ტელევიზიებში სამწუხაროდ ძალიან შეზღუდული ვართ დროში, მაგრამ სწრაფად ვიტყვით უფრო სამართლებრივი შემოწმება ნიშნავს, რომ ადამიანი ნამდვილად უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე, კონდეს აქტიურ ფაზაში ხო საქართველოს მოქალაქეობა, ვინაიდან საგანგებო მდგომარეობის გათვალისწინებით ის შესაძლოა, რომ არ შემოვიდეს საზღვარზე. ამას გარდა აუცილებლად უნდა გადამოწმდეს საელჩოების და მისი სოციალური მდგომარეობა, რომ რომელიმე ადამიანმა არ გამოიყენოს რა თქმა უნდა ჩვენი ფონდის სახსები, არც თუ ისე მიზანმიმართულად, როგორც შეიძლება თქვათ, ვიღაცას უფრო მეტად სჭირდებოდეს და ამ გაცვლის შემდეგ, რის შემდეგ როცა მივიწევს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, რომ ამანავიას ნამდვილად შეუძლია წამოწვა და სწორედ იმ ასე რომ ვთქვათ, ადამიანების ჯგუფს მიეკუთვნება, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ გვინდა რომ დავეხმაროთ, ამის შემდეგ უკვე ვახდენთ კომუნიკაციას ბუნებრივია ისევ ადამიანთან და პირდაპირ ვცდილობთ ონლაინ თავისუფალ რეჟიმში, ისე როგორც ნებისმიერი სხვა საქართველოს მოქალაქე გააკეთებდა, შევიძინოთ მათთვის ბილეთები, როგორც კი გაიხსნება. ძალიან კარგი. მე მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ ამ წამოწყებისთვის. წარმატება გისურვოთ ჩვენ და იოანეს და ჩემი თბილი მოკითხვა იოანეს და მე დარწმუნებული ვარ, რომ არაერთი ესეთი წამოწყება გექნება და არაერთ ადამიანს დაეხმარებით. ძალიან დიდი მადლობა და კარგად იყავით, დროებით გეჩვენებები. ისევ კორონავირუსი და რეალობა, რომელიც 2020 წლისთვის მთელ მსოფლიოშია, რა უფლებებს ანიჭებს ან ვალდებულებას აკისრებს დასაქმებულს და დამსაქმებელს დღევანდელი მდგომარეობა. დავით ლიაშვილი, იურისტი, ზაქარიაშვილიძეს, სამართლის დოქტორს, ადვოკატს, შრომის სამართლის ექსპერტს უმასპინძლებს რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში რა უფლებებს ანიჭებს ან ვალდებულებებს აკისრებს დასაქმებულებს და დამსაქმებლებს დღევანდელი მდგომარეობა, ანუ საგანგებო მდგომარეობა. დავით ლიაშვილი, იურისტი გვერდება პირდაპირ ეთერში, რომელიც მასპინძლობს ზაქარიაშვილიძეს, სამართლის დოქტორს, ადვოკატს, შრომის სამართლის ექსპერტს. დილამშვიდობის დავით. დილამშვიდობის ზექა. დღევანდელმა სიტუაციამ რა თქმა უნდა შრომით ბაზარზე ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა. როცა კომპანიამ გამომდინარე იქიდან რომ შეეზღუდა ოპერირება ბაზარზე ან შეწყვიტეს გარკვეული ფინანსური დანაკარგების განიცადეს და ამან რა თქმა უნდა გავლენა იქონია დასაქმებულებსაც. ხშირ შემთხვევაში ხდებით სიტუაციას, როდესაც საუბარია რომ შეწყვეტა შრომით ხელშეკრულების ან ხელფასის სამხრივად შემცირება და ასე შემდეგ.
დღეს გადავწყვიტეთ რომ ამ საკითხებზე ვისაუბროთ პროფესიონალთან, ბატონ ზაქარია შველიძესთან. დიდი მადლობა ბატონ ზაქარია მოგზაურობისათვის. დღემდე ძალიან ბევრ ურთიერთგამორიცხავ ინფორმაციას ვაწყდებით, რომ ზოგი ამბობს რომ საერთოდ არ შეუძლია შეწყვიტოს დამსახურებელთა შეყოლება, ზოგი ამბობს რომ პირიქით შეუძლია და ცალმხრივად შეუძლია უხელფასო შვებულებაში გაუშვას დასაქმებულები. თავიდან მოკლედ რომ ვისაუბროთ, ეს კონკრეტული სიტუაცია რა უფლება მოვალეობებს ანიჭებს როგორც დამსაქმებელს, ისე დასაქმებულს. მადლობა, მივესალმები თქვენს მაყურებელს. რასაკვირველია, ასეთ ვითარებაში ზოგადად არსებობდა ამის პროგნოზი, რომ ვირუსის გავრცელებას და მისგან გამომდინარე რთულ ეკონომიკურ მდგომარეობას შესაძლოა ჰქონოდა გარკვეული უარყოფითი შედეგები შრომით ურთიერთობაში, ჯერ კიდევ მაშინ, როდესაც პანდემია გამოაცხადა ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციამ, შრომის საერთაშორისო ორგანიზაციამ მიწინასწარმეტყველა გარკვეული პოზიტიური გავლენა და ასევე გარკვეული პესიმისტური შედეგები დაახლოებით 25 მილიონი ადამიანზე არის ესე რომ ვთქვათ გათვლა რომ სოფლიო მასშტაბით, მაგრამ თუ ჩვენ ვნახავთ წინა კვირაში შეერთებულ შტატებში მხოლოდ ერთ კვირაში რეკორდული მაჩვენებელი 3 მილიონი მეტზე ადამიანი დარეგისტრირდა უმუშევრად და ითხოვს უმუშევრობის შემწეობას. რაც ეხება საქართველოში რასაკვირველია ბიზნესისთვის რთული ვითარება არის, წარმოება შეჩერებული არის, იქიდან გამომდინარე რომ საგანგებო მდგომარეობა არის ქვეყანაში და პრეზიდენტის დეკრეტით და შესაბამისად მთავრობის დადგენილებით შეზღუდული არის გარკვეული აქტივობები და საქმიანობა. კონკრეტულად დამსაქმებლის პერსპექტივით რო შევხედოთ ამ სიტუაციას, რასაკვირველია დამსაქმებელს მოცემულ შემთხვევაში აქვს უფლება მოშალოს ხელშეკრულება დასაქმებულებთან გაათავისუფლოს ისინი სამსახურიდან, აღნიშნული საფუძველს ითვალისწინებს საქართველოს შრომის კოდექსი, კერძოდ ეკონომიკური, ტექნოლოგიური ან ორგანიზაციული ცვლილება, რომელიც აუცილებელს ხდის სამუშაო ძალის შემცირებას. ამ შემთხვევაში ეს ეკონომიკური, ტექნოლოგიური ან ორგანიზაციული ცვლილება შეიძლება სამივე ერთდროულად არსებობდეს, ჰიპოთეზურად არის ამ შესაძლებლობა, ან ერთ-ერთი უკვე საკმარისია იმისათვის, რომ ეს გარემოება გქონდეს. მაგალითად, ეკონომიკური არის თუ ბრუნვა აღარ აქვს, შემოსავლები კლებულობს, სიდუხჭირი არის ეკონომიკურად კომპანიისათვის. ტექნოლოგიური ცვლილება, მაგალითად, რესტორნის შემთხვევაში, როდესაც სხვა რეჟიმზე უწევს გადასვლა, ფუნქციონირებს რესტორანი, მაგრამ თქვათ აღარ ჭირდება მიმტანი, მაგრამ ჭირდება მარკეტინგის მენეჯერი, IT მენეჯერი, ან კიდევ მიმტანი დისტანციურ მიტანისწავლის გულისხმობ. რაც შეეხება ორგანიზაციულ ცვლილებას, შესაძლებელია რომ მაგალითად 5 ბუღალტერი აღარ იყოს საჭირო, 3 იურისტი აღარ იყოს საჭირო, ბრძოლი ამდენი აღარ იყოს საჭირო და შესაძლებელია მოხდეს შემცირება. ამ შემთხვევაში უკვე სასამართლოს პრაქტიკაც შემდგარია ზოგადად რეორგანიზაციასთან დაკავშირებით და როდესაც ხდება შემცირება, უნდა არსებობდეს ობიექტური კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც მოხდება შეფასება თუ ვინ უნდა დატოვოს სამსახური და ვინ უნდა დარჩეს. მაგალითისათვის ეს შეიძლება იყოს კვალიფიკაცია, გამოცდილება, საერთაშორისო შრომის სტანდარტის მიდგომა არის ეგრეთ წოდებული last in first out, ანუ ვინ შემოგვიერთა ბოლოს, ის უფრო სამართლიანია, რომ მან დატოვოს პირველი სამსახური. რასაკვირველია, მნიშვნელობა უნდა მიენიჭოს იმ ფაქტორს, თუ რა სამუშაოები, რა პროფესიები და ფუნქციები არის აუცილებელი საწარმოს ფუნქციონირებისათვის, შესაძლებელია აღარ იყოს აუცილებელი IT სამსახური პირობითად, მაგრამ აუცილებელი იყოს. პროცედურაზეც ვიტყვი ძალიან მოკლედ. კომპენსაციის მნიშვნელოვანია ძალიან. ორი ოპცია აქვს დამსაქმებელს. პირველი ეს არის 3 დღით ადრე გააფრთხილოს და გადაუხადოს 2 თვის კომპენსაცია ამ საფუძველზე, როდესაც ხდება ხელშეკრულების მოშლა, ან 1 თვე ამუშაოს და 1 თვის კომპენსაცია გადაუხადოს, ან 1 თვით ადრე გააფრთხილოს დასაქმებული. თუმცა ეს უკვე ნაკლებად რელევანტურია, იმიტომ რომ საკმაოდ რთულ ვითარებაში არის ამ შემთხვევაში. მაშინ დავაზუსტებ რას. გასაგებია დამსაქმებლის პოზიციაზე ვისაუბროთ. სამწუხაროდ უფრო სწორად ხდება ისეთი შემთხვევები, როდესაც გძანებით სამხრივად უშვებენ უხელფასო შვებულებაში. ანუ კი არა, ან თავისუფლებენ და კომპენსაციას არ აძლევენ, ამის უფლება რო აქვს ვისაუბროთ, უბრალოდ სამხრივად უხელფასო შვებულებაში, ან გარკვეულებად, ან გაურკვეულებად უშვებენ დასაქმებულს. ამის უფლება რამდენად აქვს დამსაქმებელს? შვებულება იქნება ეს ფასიანი თუ უფასო, ან ანაზღაურებადი თუ არა ანაზღაურებადი, ეს არის შრომითი ურთიერთობის შეჩერების საფუძველი. შრომითი ურთიერთობის შეჩერება შესაძლებელია მხოლოდ მხარეთა შეთანხმებით. ბუნებრივია, კლასიკურ შემთხვევებში დასაქმებული ითხოვს შრომითი ურთიერთობის შეჩერებას და დამსაქმებელი ეთანხმება. მაგალითად, გადის შვებულებაში, ან არ გახვიდიან გარკვეული ვითარების შემდგომ გავიდეთ. ანუ ეს მიდგომა მე საკმაოდ ფრთხილი ვარ ამ შემთხვევაში შეფასებაში, მაგრამ გარკვეულწილად გავს უკანა ეზოდან შესასვლელს იმისათვის, რომ თავიდან ავირიდოთ ხელშეკრულების მოშლა, გათავისუფლება, მათ შორის გაფრთხილება, კომპენსაცია და მოდით გავიდეთ შვებულებაში. რა ცალსახად მიუღებელი არის, კანონი პირდაპირ ითვალისწინებს შრომითი ურთიერთობის შეჩერებას, ანაზღაურებადი შვებულებით თუ არა ანაზღაურებადი შვებულებით, მხოლოდ მხარეთა შეთანხმებით. ეგ უფრო მეტიც შესაძლებელია დასაქმებული დათანხმდეს ბჭყალებში, მოუწეროს ხელი სამართლებრივად რომ ვთქვათ, შრომითი ურთიერთობის შეჩერებას ანაზღაურებად შვებულებაში გავს
გასვლას, მაგრამ არ გამოურიცხავ, იმიტომ რომ ამის პრაქტიკაც არსებობს, როცა დასაქმებულს გაუხდია სადავოდ მის მიერ გამოვლენილი ნება, მაგალითად დაუწერია განცხადება, მივდივარ სამსახურიდან, მაგრამ 3 თვის მერე მისულა სასამართლოში და მოუგია ეს პროცესი. ანუ ამის რისკით შესაძლებელი არსებობდეს და ამიტომ ფრთხილად უნდა მოეკიდოს ამ მიმართულებას დამსაქმებელი. კიდევ ერთი კითხვა მაქვს, რაც ძალიან აქტუალური გახდა ამ ბოლო პერიოდში და პირადად მე ბევრ ზარს და კითხვას ვიღებ ამასთან დაკავშირებით, თქვენი აზრი მინდა ამასთან დაკავშირებით, ბევრმა დამსაქმებელმა ჩათვალა შემდეგი პრინციპი. თქვათ მაგალითად მუშაობდა ადამიანი 40 საათის განმავლობაში და მაგალითად ხელფასი ჰქონდა 1000 ლარი. ვინაიდან შეუმცირდა მას სამუშაო დატვირთვა, ავტომატურად ჩაითვალოს, რომ თქვა თუ 50%-ით შეუმცირდა დატვირთვა, ავტომატურად 50%-ით შეუმცირდეს ხელფასი. ეს პრინციპი რამდენად მიესადაგება შრომის სამართლების ურთიერთობას, როცა ავტომატურად ნამუშევარ საათებზე დამოკიდებული იყოს შენი ანაზღაურება. მხარეთა შეთანხმებაზეა დამოკიდებული. მხარეთა შეთანხმება ჩავთვალოთ არ არსებობს. მაშინ ეს სამუშაო რეჟიმი გულისხმობს ზოგადად სამუშაოს მოცემულობა და მათ შორის სამუშაო დრო არის არსებითი პირობა. არსებითი პირობა საჭიროებს მხარეთა შეთანხმებას, რაც ამ შემთხვევაში არ იკვეთება. უკიდურესი რეჟიმი არის გათავისუფლება სამსახურიდან, მაგრამ არის ძალიან ბევრი კომპანია, მათ შორის საზოგადოების პრაქტიკის მიდგომა არის, რომ შესაძლებელია გარკვეული სოლიდარობის მექანიზმი შემსუბუქდეს, შემცირდეს ხელფასი, მაგრამ ეს დიალოგის რეჟიმში მხარეთა შეთანხმება არა, გამორიცხულია ეს ამას აღნიშნულს საქართველოს შრომის კოდექსი არ ითვალისწინებს. ერთს დავაზუსტებთ წეგან ხელშეკრულების მოშლის წესზე ვისაუბრეთ, ეს ზოგადი წესი გაფრთხილების ვალდებულება და კომპენსაცია არ მოქმედებს გამოსასწრელი ვადით დასაქმებულის შემთხვევაში, რომელიც 6 თვემდე არის დასაქმებული, ან კიდე ვადიანი ხელშეკრულება, როდესაც იწურება, ვადა იწურება, არის შესაძლებელი, რომ დამსაქმებელმა არ მოშალოს ვადამდე ხელშეკრულებას, დაელოდოს ვადის გასვლას და შეწყვიტოს ისე, რომ კომპენსაცია არ გადაიხადოს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ აუცილებლად დაუბრუნდებით ამ თემას უკვე შემდეგ, როდესაც ეს სიტუაცია გადაივლის და უფრო აქტუალური გახდება დავებით. ძალიან ბევრი იქნება. მომატებული არის ზოგადად განსაკუთრებით წლებში, მაგრამ ჩვენ აუცილებლად შევხვდეთ და უკვე ანალიზი გავაკეთოთ ჩვენი ეს პროგნოზები, როგორ მოხდა იმპლემენტაცია უკვე სასამართლო პრაქტიკაში. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა დავით კლდიაშვილს, სიურის, რომელიც ზაქარიაშვილიძე, სამართლის დოქტორს, ადვოკატს და შრომის სამართლის ექსპერტს მასპინძლობდა. საქმიანი დილას მათთან ერთად ვასრულებთ საქმის კურს ეთერებში შეხვდებით ერთმანეთს დღის განმავლობაში, იქამდე შეგიძლიათ სიახლეებს გაეცნოთ PM.gz პროექტს.